მშვიდობისა, საქმიანი 17 დეკემბრის დილა ტელეპიროლზე იწყება და რა თქმა უნდა BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად საინტერესო სტუმრები და თემები მოგიმზადეთ მომდევნო 3 საათნახევრის განმავლობაში. ვაცადოთ ინვესტორს დარჩენილი დღეები ღრმაწლოვანი პორტი საქართველოს როგორც ჰაერი ისე სჭირდება. ეს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავან ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის პროექტის შესახებ განაცხადა. მისი თქმით, ანაკლის პროექტი პრიორიტეტული და სტრატეგიულია. ეს განცხადება მინისტრმა გუშინ გააკეთა პრეზენტაციაზე, სადაც მთავრობა მომავალი 2 წლის საინვესტიციო სტრატეგიით წარსდგა. მინისტრის თქმით, ამ სტრატეგიის შედეგად ბევრ სხვა სიკეთესთან ერთად ყველაზე მაღალ ანაზღაურებად პერსპექტიულ დარგებში 3500 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება. ნათია თურნავა მოგვიწოდებს ინვესტიციების მოზიდვაზე ყურადღება გავამახვილოთ, სხვადასხვა პროექტების დასრულებით და შეფასებების საშუალო ბადიან ჭრილში გავაკეთოთ და აქ ინვესტიციების 35%-იან ზრდაზეც მიანიშნებს. გამოწვევა მიღებულია და ჩვენც მზად ვართ დავამუშაოთ ეს ინფორმაცია და შევაჯამოთ წელი რამდენიმე დღეში. ამასობაში საქსტატმა 2019 წლის ნოემბრისთვის საარსებო მინიმუმის მაჩვენებელი გამოაქვეყნა მათი ინფორმაციით 7%-იანი ინფლაციის ფონზე. მინიმალური თანხა, რაც ერთი თვის განმავლობაში ადამიანის არსებობისთვის არის აუცილებელი, რეკორდულ მაჩვენებელზე 195 ლარზე და 60 თეთრზე ავიდა. ეს სტატისტიკა ქვეყანაში ინფლაციის ფონზე ცხოვრების ღირებულების გაძვირებაზე მიანიშნებს. BMG-ს უყვარს ციფრები და რიცხვები, საიდანაც ყველაზე უტყუარი რეიტინგები დგება. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ინფორმაციით კი 2019 წლის 9 თვის განმავლობაში საქართველოს მოსახლეობამ მობილურ კავშირგაბმულობაში 369,200,000 ლარი დახარჯა და ეს 2018 წლის ამავე მაჩვენებელთან შედარებით 10,100,000-ით, ანუ 2,8%-ით მეტია. სულ მალე ბევრი სიახლეებით და რეიტინგებით სტუმრებით და სპიკერებით გვექნება შესაძლებლობა, რომ ვისაუბროთ ამ და სხვა არაერთ თემაზე. ახლა გადავხედოთ სტუმრების ჩამონათვალს, რომლებსაც საქმიანი დილის ეთერში უმასპინძლებს საინტერესო სპიკერებს ველით სტუდიაში და არ ვტოვებ არცეთ სფეროს ყურადღების მიღმა წარმოება. ავეჯის მაღაზიათა ქსელი ემბაბუდი მნიშვნელოვან ცვლილებებშია. კომპანიაში შეიცვალა მენეჯმენტი და ახალმა გუნდმა მრავალი რეფორმა გაატარა, როგორც წარმოების, ასევე მომსახურების მიმართულებით. გეგმები, გამოწვევები და 2019 წლის მონაგარი. სენან ომაროვი, ემბაბუდ საქართველოს გენერალური დირექტორი შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში სტუდიაში. განათლება, საქმიანი დილის ეთერში ველოდებით საქართველოს უნივერსიტეტის სამართლის სკოლის დირექტორს ანა ხურციძეს. კარგი ამბები აქვს ჩვენს პარტნიორებს. საქართველოს უნივერსიტეტმა სამართლის სფეროში საგანმანათლებლო მომსახურების განხორციელების დაგეგმვის და უზრუნველყოფის მხრივ საერთაშორისო სასერტიფიკატო ორგანოს TÜV-ს სერტიფიცირება ხარისხის მენეჯმენტის სტანდარტის ISO 9001-2015 სერტიფიკატი მიიღო. თბილისთან ახლო და ქალაქის ხმაურიან გარემოსგან მოშორებით საცხოვრებლის შერჩევა თუ გინდათ, აუცილებლად უნდა დაელოდოთ ძალიან საინტერესო პროექტის შესახებ დეტალებს ჩვენს ეთერში, რომელიც მომხმარებელს ეკოლოგიურად სუფთა, მწვანე და მშვიდ გარემოში მუდმივი საცხოვრებლის ან დასვენების შესაძლებლობას თავაზობს. გიორგი კალაძე ავენიუს დამფუძნებელი მოგვიყვება 12,500 კვადრატულ მეტრზე მშენებარე საცხოვრებელ კომპლექსზე საგურამოში. ახალი სახლი და გარემო შესაძლოა თქვენი სავიზიტო ბარათი ღვინოსთან ერთად სულ მალე გახდეს. თბილ ღვინო მსურველებს და გამორჩეულ წევრებს ღვინის კუთხე საუკეთესო მასპინძლობისათვის წარუდგენს. თუ თვლით, რომ კარგი მასპინძელი ხართ, მაშინ ჩვენი მასპინძლობაც უნდა შეაფასოთ და თქვენთვის საინტერესო ამბებისათვის ლაშა ლომაშვილს, თბილ ღვინოს პროდუქტების განვითარების ხელმძღვანელს და თინათინ ხაფავას ვინდფორსის პროექტის ხელმძღვანელს უნდა დაელოდოთ. ღვინო და სტუმარ მასპინძლობა ტურისტებისათვის შესათავაზებელი მთავარი ბრენდია. არც ტურიზმი გრჩება ყურადღებოთ და ახალ სასტუმროზე მოგიყვებით. წინა საახალწლოდ იანვრიდან გუდაურში ახალი სასტუმრო გუდაური ლოჯი გაიხსნება. სამთოს ათხილამურო კურორტში სასტუმრო პირველი საბაგიროს დასაწყისში მდებარეობს. ქართული კულინარიის, მეღვინეობის ტრადიციების პოპულარიზაცია და მსყიდველ უნარიანი ტურისტების ნაკადის მოზიდვა მათთვის საქართველოში უნიკალური გამოცდილების შექმნას უზრუნველყოფს, რაც საერთაშორისო მასშტაბით ქვეყნის პოპულარიზაცია უწყობს ხელს. ჯგუფის მიზნებზე მაია სიდამოინძესთან ერთად უფრო მეც ეკატერინე დუჩიძე, ამბერ ჯგუფის დირექტორი და ნათია ჭიაურელი, სასტუმრო გუდაური ოჯის გენერალური მენეჯერი მოგვიყვებიან. კი რაღაც ყველაფერს პროვოკაციის სუნი ազდის. ხომ იცოდა გაფრინდაშვილმა, რომ დააპატიმრებდნენ, რაღაც გადადიოდა იმ ხარეს. ხომ იცოდა ტატუნაშვილმა, რომ მოკლავდნენ. რაღაცომ გადაწყვიტა წასვლა. ანწუხელიძემ ხომ იცოდა რუსეთი რომ დიდია და მაგას ვერ მოერევი, რატომ არ დანებდა? ზვიად გამსახურდიამ ხომ იცოდა რომ მოკლავდნენ, რაღაც ბრუნდებოდა სამშობლოში. ხომ იცოდა მიხეილ ჯავახიშვილმა რომ აწამებდნენ და დახრეტდნენ.
და ილია ჭავჭავაძემ ხომ იცოდა გულში ტყვის დახლა რომ არის სამშობლოს გულით სიყვარულის ბოლო. დიმიტრი ყიფიანმაც ხომ იცოდა თევდორე მღვდელმა, ხომ იცოდა შუშანიკმა საპყრობილეში რომ ამოალპობდნენ. ანა მაბოს რაღარ ჯიდა. იცოდნენ და რომ იცოდნენ, იმიტომ ზიხართ ახლა თქვენ დამოუკიდებელი საქართველოს რომელიღაც ქალაქში, თბილ ოთახში და დიდი წვალებით, მაგრამ მაინც რუსული შრიფტით აწოდვილებთ ბრძნულ შეკითხვას, ხომ იცოდა? და მე გპასუხობთ, იცოდა. მასზე უკეთ ვერავინ უპასუხებს ბოლო პერიოდში მომრავლებულ მოაზროვნეებს, რომლებიც ჩემდა სამწუხაროდ ძირითადად მმართველი პარტიის მხარდამჭერებში არიან, მათ წარმოადგენენ სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებში. ეს პასუხი გიორგი კეკელიძისგან არის, თბილისის საკრებულოს წევრს კონკრეტულად ამ შემთხვევაში და შედარებით ალბათ განზოგადოებულათაც, მაგრამ ეკუთვნოდა ძირითადად ერეკლე კუხიანიძეს, რომელმაც გასულ კვირაში საზოგადოებას სამუდამოდ დაამახსოვრა თავი დამოკიდებულებით ვაჟა გაფრინდაშვილის დატუსაღებასთან დაკავშირებით. აქვს თუ არა უფლება საკრებულოს წევრს ასეთი დამოკიდებულება ჰქონდეს ექიმი ვაჟას და მისი პრობლემის მიმართ. რა თქმა უნდა აქვს. საქართველოში სიტყვის თავისუფლებაა და მეტიც არც არის საჭირო ასეთი დამოკიდებულებისთვის ჰქონდეს რაიმე სტატუსი, თუნდაც საკრებულოს წევრისა. ალბათ ეს ის ტვირთია, რითაც საკმაოდ დამძიმებული მივა მმართველი პარტია არჩევნებამდე. ამის ნიშნები და პიროვნებები კი აფობდნენ მათ რიგებში სხვადასხვა ქალაქებშიც. როცა მაგალითად ქუთაისის საკრებულოს წევრმა ნანა კოსტავამ მსგავსად ბატონი კუხიანიძესი არასაკრებულოს წევრისთვის, არამედ მოქალაქისთვის შეუფერებელი განცხადება გააკეთა სოციალურ ქსელში. საკრებულოში ასეთი პიროვნებების ყოფნას აქვს ორი დატვირთვა. ერთი დატვირთვა თქვენი, ანუ მათი ამ პიროვნებების წარმოდგენებისაა და ამ შემთხვევაში ეს ქართული ოცნებაა და აქ ნამდვილად არ ვერ გამოგადგებით მრჩევლად, როგორ უნდა ზიდოთ ეს ტვირთი, ამაზე პარტიაშივე ჩამოყალიბდებით. ერთი ცხადია, რომ რადგან ადამიანს ვინც თანამდებობრივი მწვერვალებისკენ გზას გიხსნით სამწუხაროდ ხალხის ხარჯზე ყოველთვის და მუდამ ეშლება არჩევანი, თითქმის ყველა დონეზე. იქნება ეს პრეზიდენტი თუ საკრებულოს წევრები, ეს ფაქტია უკვე. ეს ის ტვირთია, რომელიც თქვენ თავად უნდა ზიდოთ. და არსებობს მეორე პასუხისმგებლობა, რომელსაც წარმომადგენლობითი დატვირთვა აქვს. წარმოადგენს დედაქალაქს თუ ნებისმიერ საქართველოს სოფელს, რეგიონს, რაიონს, თუნდაც შუკას და ქვია საკრებულოს წევრი, მაინც იმაზე საზრუნი გაქვს, რომ ისედაც ყველანაირი მაგალითებისგან დაცლ საზოგადოებას შენი დროებით, თუმცა მაინც წარმომადგენლობითი სტატუსით და მის გარეშე არ უნდა მისცე ასეთი მაგალითი მიუხედავად იმისა, რომ თქვენი ხმა 21 საუკუნეში ამ ტექნოლოგიურ ერაში გაცილებით მეტად და წარმომადგენლობით ისმის კვლავ და კვლავ თქვენი მიმდინარე სტატუსიდან გამომდინარე. და მაშინ თუ ასეთ განცხადებას აკეთებ და სულაც ასე ფიქრობ, გონებს სწორია და ადეკვატურია ბოდიშის მოხთასთან ერთად არ იყოთ ამ მწვერვალზე ასულნი, რადგან ამით არა თქვენ პარტიას, ყველა პარტია რიონს და მტკვარს წაუღია, თუ ამის ფასი თქვენი დამოკიდებულება არის დატუსაღებული ვაჟა გაფრინდაშვილის და სალომე ბარკერის გარდაცვლილი დედმამიშვილის მიმართ. დღეს საქართველოში ბარბარობას აღნიშნავენ. ეს დიდი და გამორჩეული დღესასწაულია, გამორჩეული ქრისტიანული დღესასწაულია, რომელიც ლობიანების ტრადიციული მირთმევის გარდა პატარების ბავშვების მფარველი ანგელოზის დღეა, როცა ტაძრები ტრადიციულად ივსებოდა პატარებით და მათი ჯანმრთელობის და დღიგრძელობის ლოცვა კურთხევა ისმის, ხო და გავუმარჯოს ჩვენ შვილიშვილებს და პატარებს. გილოცავთ ყველას ბედნიერი ბარბარობა მათ, ჯანმრთელი და ღიმილიანი ცხოვრება მშობლებთან და ბებია ბაბუკებთან ერთად. არ მახსოვს ვისი კითხვა იყო ჩემს მიმართ, მგონი ლევან გომშიაშვილმა დამისვა ეს კითხვა თბილისის საკომუნიკაციო სკოლაში სტუმრობისას. ბეზოსი მიაღწევს პირველად მას თუ ილონ მასკი. ყარი პასუხი მქონდა ლევანთან სტუმრობისას, რომ ბეზოსი დაასწრებს ილონ მასკს. ამის კიდევ ერთი დასტური პირადად ჩემთვის 12 დეკემბერს ჯეფ ბეზოსის კუთვნილი კომპანია Blue Origin-ის სუბორბიტალური კოსმოსური აპარატის New Shepard-ის გამოცდა იყო.
რომელმაც რაკეტის დახმარებით 106 კილომეტრის სიმაღლეზე ავიდა, რის შემდეგაც სრულიად მშვიდობიანად და წარმატებულად დაშვება მოახდინა შესაბამისი საპარაშუტო სისტემით. სხვათა შორის ეს ნაწილი თავად ბეზოსმა აგერ პირადად დააპიარა ამ კოსმოსურ კაფსულაში რამდენიმე ათასი მისალოცი ბარათი იყო, რომელიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის ბავშვების მიერ არის გაფერადებული. ამითაც წაიტრაბახა პლანეტის უმდიდრესმა ადამიანმა. Blue Origin-ის გეგმებშია სხვათა შორის რომ სხვადასხვა საცდელი გაშვების შემდეგ სწორედ აი ამ კოსმოსური კაფსულის საშუალებით გაუშვებს კოსმოსში სამოგზაუროდ ტურისტებს და მერწმუნეთ მსურველთა რიგი კოსმოსში მოგზაურობისა საკმაოდ დიდია. ვიდრე ბეზოსი ამით არის დაკავებული, ჩვენს FDI-ს და ეკონომიკას დაუბრუნდეთ ბეზოსის სამშობლოში და იდეაში ყველგან სადაც მსოფლიოს სამყარო ბიზნეს ტელემედიის Bloomberg-ის არხი გადის, მილიონობით მაყურებელმა უკვე ნახა ჩვენზე, ანუ საქართველოზე ეს გამორჩეულად მაგარი და საქმიანი კლიპი. გუშინ მისი წარდგენა კიდევ ერთხელ მოხდა Invest in Georgia-ს ორწლიანი სტრატეგიის პრეზენტაციაზე, რომელიც ნათია თურნავამ და მიხეილ ხიდურელმა წარადგინეს. კლიპი მათ გაწერილ დღის წესრიგში ცოტა მოგვიანებით იყო, თუმცა მოდი ჯერ Bloomberg-ის კლიპით დავიწყოთ და შემდგომ უკვე თავად ღონისძიებაზე. The EBRD is a multilateral development bank. We're owned by 69 governments and the European Union and the European Investment Bank. Georgia's been one of the great. BPA has been in Georgia for 23 years and we transport hydrocarbons. We've enjoyed a stable and progressive relationship with the government. The key to that is the open dialogue, the collaboration with the government and the communities we pass through. გუშინ ბიზნეს მედიამ საკმაოდ აქტიურად გააშუქა ეს ღონისძიება და მისი მთავარი ფიგურანტები, ეკონომიკის მინისტრი, სტატისტიკური მიმოხილვის შემდეგ საკითხის შედარებით დეტალური პრეზენტაცია უკვე თავის თავზე მიხეილ ხიდურელმა აიღო. FDI არის ჩვენი ქვეყნის გამოწვევა, რაც არ უნდა პოლიტიკურ კონტექსტს ხედავდნენ მთავრობაში ჩემს ამ განცხადებაზე, ჩემს მედიაში ყოფნა მათგან განსხვავებით არ გასცდება ეკონომიკაზე და ბიზნესზე ზრუნვას. შესაბამისად, ყველა და ნებისმიერ გადაცნომაზე ძირითადი სტატისტიკური მაჩვენებლებიდან, რაც ასაზრდოებს ჩვენს ეკონომიკას, ჩვენი დამოკიდებულება ყოველთვის იქნება პრინციპული და მძაფრად მოკითხვადი. რადგან გუშინდელი სამოქმედო გეგმა იყო, ალბათ ის, რისი ნახვაც ყველას ვსურდა და გვაკლდა ბოლო წლების განმავლობაში, გვაკლდა სიტყვის და საქმის დონეზეც. საქმეში ეს აისახა ამ წლების განმავლობაში, ეს არის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების დრამატული კლება. მე არ შევალ ახლა არავისთან სტატისტიკურ პოლემიკაში, ამისთვის სხვა ეთერებიც არსებობს, თუმცა ის რომ დღეიდან პროფესიულ მედიას აქვს კონკრეტული პარამეტრები მოსაკითხი, რომელიც მიზნად დაისახა მთავრობამ მისაღწევად, ეს არის ნამდვილად კარგი. ადასტურებს რომ მთავრობა რთულად, მაგრამ გამოდის შედარებითი რუტინიდან და ვიტყობდი საღათეს ძილიდან. რა წარადგინა გუშინ მთავრობამ და რა გამოხმაურება მოყვა ამ პრეზენტაციას, მოდით BMG-ს რეპორტაჟში ვნახოთ. Bloomberg-ის აუდიტორიამ ევროპის საინვესტიციო ბანკის, British Petroleum-ის და კიდევ სხვა საერთაშორისო ფინანსური ჯგუფების ხელმძღვანელებისგან უკვე იცის, რომ საინვესტიციო პროექტებით დატვირთული ხალხისთვის საქართველო ჩვენს რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ქვეყანაა, სადაც მათ სტაბილური ბიზნეს ურთიერთობების აწყობა შეუძლიათ. ასეთი შინაარსით გაჯერებული გზავნილი აქვს ამ სარეკლამო ვიდეო რგოლს და იმ საინვესტიციო სტრატეგიას, რაც საზოგადოება სააგენტო მაწარმოებს საქართველოში Bloomberg-ისთვის მომზადებულ საინფორმაციო კამპანიასთან ერთად გააცნო. გეგმა ასეთია, მომდევნო 2 წლის განმავლობაში აწარმოოს საქართველომ 225 მილიონი დოლარის ინვესტიცია უნდა მოიზიდოს ისეთ სექტორებში, როგორიც არის სასტუმროები და უძრავი ქონება, ბიზნეს სერვისების აუთსორსინგი, ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის წარმოება, ასევე ელექტრონაწილების, ავტო და თვითმფრინავების ნაწილების წარმოება და ტრადიციული დარგები, ენერგეტიკა და ლოგისტიკა.
Invest in Georgia's ბრენდის ფარგლებში, რომელიც მოქმედებს აწარმოებს საქართველოში სააგენტოს ხოლგის ქვეშ, არის ერთი კონკრეტული გეგმა აღებული, რომელიც რა თქმა უნდა არ ნიშნავს მთლიანად ჩვენი ეკონომიკური გუნდის საინვესტიციო გეგმას, რომელიც გაცილებით ფართოა, მაგრამ მხოლოდ ამ კომპონენტში ჩვენ ველოდებით, რომ უახლოეს 2 წელიწადში დამატებით ახალი $200 მილიონი ინვესტიცია განხორციელდება, 3500 სამუშაო ადგილი შეიქმნება მაღალ ანაზღაურებად, მაღალ ტექნოლოგიურ და ტრადიციულ დარგებში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის, რა თქმა უნდა, რომ შემოვიდეს ქვეყანაში ისეთი ინვესტიციები, რომლებიც პირველ რიგში ქმნის მაღალანაზღაურებად სამუშაო ადგილებს, ტოვებს ქვეყანაში ცოდნას, შემოაქვს ტექნოლოგიები და არიან ექსპორტზე ორიენტირებული. შესაბამისად, ზუსტად ამ პრინციპებზე დაფუძნებით ჩვენ გვყავს შერჩეული საინვესტიციო კომპანიები, ჩვენ ზოგადად კომპანიის სახელებს არ ვასახელებთ ხოლმე, იმიტომ რომ ეს არის კონფიდენციალური ინფორმაცია და ზოგადად ესეთი პოლიტიკა აქვს კომპანიებს. უფრო მეტ კონკრეტიკას 2020 წლიდან უნდა ველოდოთ. მანამდე კი აწარმოეს საქართველოსთან თანამშრომლობის გამოცდილებაზე დაყრდნობით გეგმებს ერთ-ერთი მოქმედი ინვესტორი გვიზიარებს. ჩვენ კავკასიის რეგიონში მზის პანელების ერთადერთი მწარმოებლები ვართ და ქუთაისში ჩვენი ქარხნის საწარმოო სიმძლავრეების გაზრდას ვაპირებთ. დღეს წარმოდობა 500 მეგავატის სიმძლავრეა. 2021 წლამდე კი ამაჩვენებლის 800 მეგავატამდე გაზრდა გვინდა და ამ მიზნით აწარმოეს საქართველოსთან თანამშრომლობას ვგეგმავთ. აწარმოეს საქართველოში ინვესტორებს ერთი ფანჯრის პრინციპით მომსახურებას. შესაბამისად, სახელმწიფო უწყებებთან ბიუროკრატიული ბარიერების დაძლევაში დახმარებას პირდება. აღსანიშნავია, რომ სააგენტოს მიერ დღეს გაჟღერებული საინვესტიციო სტრატეგია კერძო სექტორთან ურთიერთობისთვის ერთადერთი ხაზი არ არის. ბიზნესმა უკვე იცის, რომ აწარმოეს საქართველოში მათ საკრედიტო საგარანტიო სქემას, ანუ სესხის აღებისას, კონკრეტული პირობებით გარანტორად გამოსვლას თავაზობს, თუმცა პროგრამას ბენეფიციარი მაინც არ ჰყავს. ჩვენი მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდან მექანიზმი არის ამუშავებული, ბანკებს ხელშეკრულება მოწერილი, ზუსტად იმის და გამო, რომ აქტივობა იყო დაბალი პირველ, ესე ვთქვათ, ამოქმედებიდან პირველი 4 თვის განმავლობაში. ეხლა მუშაობთ, რა თქმა უნდა, ბანკებთან და ასევე კერძო სექტორთან, რომ მოვიკლოთ ამის კონკრეტული მიზეზები და სახელმწიფო გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე მეტი კონკურსანტი ყავდეს ამ პროგრამას. საკრედიტო საგარანტიო სქემის შედეგებს წელს ალბათ ვეღარ დავითვლით. 2020-2021 წლებისთვის სააგენტოს საინვესტიციო სტრატეგია კი გვეუბნება, რომ დასახელებულ პერიოდში საქართველო 10-მდე მსხვილი და 20-მდე საშუალო ბიზნეს პროექტი უნდა ჩაიბაროს. ამ პრეზენტაციამდეც იყო ამბები და ეს იყო პრივატიზაციის გეგმის წარდგენა და განხილვა, რომელსაც ასევე მოყვა გარკვეული შედეგები. ბიზნესმენმა ბენო ქაშაკაშვილმა სხვადასხვა მიზეზების გამო ვარი თქვა საქართველოს პარლამენტის წევრობაზე. რა იყო ამის მიზეზი? მოდი მოვისმინოთ თავად კომპანია ვინოტელის დამფუძნებლის პოზიციაც. მე უბრალოდ ეს არგუმენტი მქონდა, რომ მე მხარს უჭერ ქვეყნის სტაბილობას. არანაირად არ ვარ დაინტერესებული რაღაცა პიკში კონსტიტუცია შეიცვალოს, იმიტომ რომ საზოგადოების გარკვეულ ნაწილმა ესე გადაწყვიტა და ეს მას მიაჩნია გამარჯვების ერთადერთი გზა, გამიგეთ, არ ვფიქრობ მაგას და ჩემი არგუმენტი ზუსტად ესეთი იყო, რომ მე მხარს უჭერ იმ მიმდინარე პროცესებს, რომელიც არის არ არის არანაირი ამბიცია, რომ პოლიტიკის გზით გავიუმჯობესოთ პირობები. ეს ისე მოხდა სპონტანურად, დაუგეგმავად გამიგეთ და ამიტომ ჩემი აზრით ძალიან კარგი არგუმენტი იყო იმ ადამიანებისთვის, ვისაც შემიესმის და მიგებს და ვისაც არასდროს არ ესმოდა და მაინც რაღაცა უმტკიცებდი, რომ ესე ჯობდა ქვეყნისთვის, იმათთვის უბრალოდ ეს იყო ბურთი პირში, მე მგონი, აი ესეთი ნაბიჯი. ო, მაგ არჩევანის განჯზე არის სასახად რთული, თუმცა ისიც ფაქტია, რომ ბიზნესმენმა ამ გადაწყვეტილებას მიაყოლა და დაადასტურა თავისი მიმდინარე ინტერესი მთლიანად ჰოსპიტალიტი სექტორის მიმართ და სხვა შორის მესტიაში მდებარე ობიექტთან დაკავშირებით, რომელიც პრეზიდენტის ყოფილი რეზიდენციის სახელით არის ცნობილი. საქართველოს პრეზიდენტის მესტიის ყოფილი რეზიდენციის შენობა საჯარო აუქციონის შედეგად 7.510.000 ლარად გაიყიდა და აუქციონზე დაფიქსირებული ფასი მის საწყის ღირებულებასთან შედარებით 308%-ზე მეტი დაფიქსირდა ფასი. საბოლოო, რადგან რამდენიმე საათის განმავლობაში 4 პოტენციური მყიდველი ერთმანეთს ობიექტზე შედარებით მაღალი ფასის დაფიქსირებაში ეჯიბრებოდა. საბოლოო აუქციონში გამარჯვება კომპანია ღვინის სახლმა მოიპოვა, რომელიც სწორედ ბენედიქტე, ანუ იგივე ბენო ქაშაკაშვილს ეკუთვნის. კარგი შეხიდება ეკონომიკურ ზრდას და პრივატიზაციას ჩემ მომზემ ბარაკა ბენო ქაშაკაშვილს
ამ გამარჯვებით კომპანია კი სრულობს ვალდებულებას 42 თვის ვადაში ადგილზე ფუნქციონირებადი სასტუმრო შექმნას, თანხის გადახდა კი 45 კალენდარულ დღეში უნდა მოხდეს. მოგეხსენება ცვანეთში უკვე ზამთარია, ტოპოგეგმაც კი პრობლემაა გააკეთო, პროექტი აზრში, იდეაში არსებობს ხოლოდ, ეს უნდა იყოს სასტუმრო, ეს არ იქნება რაღაც კორპუსი, რომელიც ამ ლამაზ ადგილს, ისტორიულ ადგილს არ შეესაბამება, შემიძლია გითხრათ, ეს იქნება არსებული შენობის ტიპის რაღაც ტაუნჰაუსი არის ახლა მოდაში ესეთი სიტყვა, იმ ტიპის სასტუმრო. განახლება რო დაჭირდება ფაქტია, ახლა 9 წელიწადი ესე ნახევრად იუმორით თქვი, მართლა არც პრეზიდენტი ყოფილა, მაგრამ არც არავის არ უცხოვრია შიგნით და გესმით ახლა ესეთი სვანური 9 ზამთრის მერე როგორი პრობლემები იქნება, მაგრამ ჩემი აზრით მზადა ვართ ამ პრობლემებისათვის ზაფხულიდან რომ მივხედოთ. წარმატებები მათ, საქმოთ არც სხვა ბიზნესმენები არიან ამასობაში და ისტორიული აბანოს სამეფო ამბასთუმანი 2021 წლის გაზაფხულზე უნდა გაიხსნას. ეს BMG-ს განახლებული ინფორმაციაა, რომელიც მან Redix-ში მიიღო. ბიზნესმენ ლაშა პაპაშვილს ეკუთვნის ეს ადგილი. კომპანიის ინფორმაციით Redix-მა ფართომასშტაბიანი სარეაბილიტაციო სამუშაოები 2018 წელს დაიწყო. პროექტის საინვესტიციო ღირებულება კი 12 მილიონი დოლარია. ამ ეტაპზე ადგილზე 25 ადამიანია დასაქმებული, ძირითადად ადგილობრივები არიან და გახსნის შემდეგ უკვე 35-მდე ადამიანის დასაქმება მოხდება. თავად Redix-ში განმარტავენ, რომ სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყების ეს გასათვალისწინებელი იყო ობიექტის უმძიმესი მდგომარეობა, კონსტრუქციული და საინჟინრო ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით და ამ ყველაფრის გადახედვა და მიხედვა მოხდა. ზოგადად პრივატიზების თემაზე და ამ ამბებზე საქმიანდილის მაყურებელმა უკვე მოისმინა, რომ 2 კვირის განმავლობაში 26 სხვადასხვა ობიექტი გასხვისდა და ამის წყარო იყო თავად ეკონომიკის სამინისტრო. თუმცა ძირითადი ყურადღება სწორედ მესტის რეზიდენციაზე გამახვილდა, რომელზეც ახლა ვსაუბრობდით. ამიტომ ლევან თაღიაშვილმა გადაწყვიტა, რომ სხვა მსხვილ პროექტებსაც არ მოკლებოდა ყურადღება და მათ შესახებ მოეყოლა თქვენთვის 8 სხვადასხვა არასასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობები შეარჩია მან და ის შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ლევან, საბოლოო ჯამში ამ გაყიდული ინფრასტრუქტურიდან თუ მიწის ნაკვეთებიდან რა სურათს ვიღებთ? კი ბატონო, დავიწყოთ ბათუმით. ტბეთის 52 ნომერში არსებული არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების ნაკვეთი 3.708.000 ლარად გაიყიდა. მისი ფართობი 42,000 კვადრატული მეტრია. ოფიციალური ვებგვერდის მიხედვით მისი შესაძლო მომავალი განვითარების პროფილი არის სამრეწველო სასაწყობე დანიშნულება. საინტერესოა ფაქტი, რომ ბიჯების რაოდენობა მხოლოდ ერთი იყო, შესაბამისად დიდი კონკურსი ამ კონკრეტულ მიწის ნაკვეთზე არ ყოფილა. უნდა გადავინაცვლოთ კვლავ ბათუმში. მეორე ობიექტი ავგიას 64 ნომერში მდებარეობს. მისი ფართობი 9,840 კვადრატული მეტრია. უნდა აღინიშნოს, რომ არც აქ იყო დიდი დაინტერესება, მხოლოდ ერთმა მსურველმა დადო ბიჯი და შეისყიდა კიდევაც 780,000 ლარად. წინა მიწის ნაკვეთისგან განსხვავებით ავგიას ქუჩაზე მდებარე ტერიტორია მშვენიერი ადგილია სასტუმრო სასაშენებლად და დიდი ალბათობით რამდენიმე წელიწადში აქ ამ ტიპის შენობას ვიხილავთ. სავარაუდოდ იდენტური დანიშნულებით გამოიყენებს მყიდველი ბახმაროში განთავსებულ მიწის ნაკვეთს, რომელიც ტურისტულ კომპლექსად და სასტუმროდ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ. 12,600 კვადრატულ მეტრზე არსებული ფართობი 2.528.000 ლარად გასხვისდა. საინტერესოა, რომ აქაც მხოლოდ ერთი მსურველი ყავდა განცხადებას. საინვესტიციო ვალდებულებაში წერია, რომ მყიდველი ვალდებულია ნასყიდობის ხელშეკრულების გაფორმებიდან არაუმეტეს 3 წლის ვადაში საპრივატიზებო უძრავ ქონებებზე ან მათ ნაწილზე არანაკლებ 35 ნომრის მქონე სასტუმრო შექმნას. გარდა ამისა, სასტუმროს აშენების მსურველმა არანაკლებ 3 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა ჩადოს ობიექტში და მინიმუმ 15 ადამიანი დაასაქმოს 2 წლის ვადით. კახეთისკენ უნდა გადმოვინაცვლოთ, კერძოდ სიღნაღში 72,000 ლარად გაყიდულ მიწის ნაკვეთს 3 სხვადასხვა მსურველი ყავდა, მასზე გამართული აუქციონი ძალიან აქტიურად მიმდინარეობდა. ამ მიწის რაიმე კონკრეტული საინვესტიციო ვალდებულება არ გვაქვს, თუმცა ოფიციალური ვებგვერდის მიხედვით მისი პროფილის განვითარების მომავალი კვლავ სასტუმროა. როგორც ჩანს, ძირითადი დაინტერესება სწორედ ტურიზმის სფეროზე მოდიოდა, ამიტომაც სიღნაღში არსებული 13,000 კვადრატული მეტრის შენობის დანიშნულებაც ეს იქნება. მისი საწყისი ფასი 282,000 ლარი იყო, თუმცა 119 ბიჯი დაიდო ამ შენობის
ხეობაზე და საბოლოო ღირებულებამ 520,000 ლარი შეადგინა. თბილისი ბოლოსკენ შემოვინახეთ, 3 ობიექტს გაჩვენებთ, აქედან 2 სასაწყობო სამრეწველო დანიშნულებისა, ერთი კი მრავალფუნქციური კომპლექსისთვის შეიძლება გამოიყენოს ინვესტორმა. დავიწყოთ გოძიაშვილის ქუჩაზე არსებული მიწის ნაკვეთით და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობებით. 13,761 მეტр კვადრატის ფართობი 3,085,000 ლარად გაიყიდა ჯამში. მომავალი მესაკუთრის მიერ მიწის ნაკვეთზე გათხრითი სამუშაოების განხორციელების შემთხვევაში უზრუნველყოფილი უნდა იყოს სამუშაო სამსახური პროექტის შეთანხმება ხაზოვანი ნაგებობების მესაკუთრესთან და აუცილებლობის შემთხვევაში გადატანილი იქნეს არსებული კომუნიკაციები ტერიტორიის საზღვრებს გარეთ ნათქვამია განცხადებაში. კასპის ქუჩაზეა არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთიც, მისი საბოლოო ფასი 2,505,000 ლარი იყო და მისით მხოლოდ ერთი მყიდველი დაინტერესდა. საინვესტიციო ვალდებულება არც ამ აქტივს აქვს, თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ ყველა ობიექტზე აუცილებელი იყო საგარანტიო თანხის 10%-ის წინასწარ გადახდა. და ბოლოს 10 მილიონად გაყიდული მიწის ნაკვეთები და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობები ხოშარაულის ქუჩაზე. ეს ყველაზე ძვირადღირებული აქტივია, რომელიც ჩვენ სიაში მოხდა. მისი შესაძლო განვითარების პროფილი მრავალფუნქციური კომპლექსია, ასე რომ შესაძლოა უახლოეს მომავალში რაიმე მოლიც ვიხილოთ. საინტერესოა, რომ 269 ბიჯი დაიდო ამ შენობა ნაგებობაზე და 4 სხვადასხვა მსურველი დაფიქსირდა. ეს იყო ჯერჯერობით ყველაზე მსხვილი ობიექტების ნუსხა, რისი ვიზუალიზაციაც საჭიროდ ჩავთვალეთ. შეგახსენებთ, რომ მთავრობის მიერ გამოცხადებული ინიციატივა 100 საინვესტიციო შესაძლებლობა ბიზნეს გრძელდება და სხვადასხვა შეთავაზების ნახვა e-აუქციონ ჯიზია შესაძლებელი. მადლობა ლევან, რა თქმა უნდა, ჩვენ მივადევნებთ თვალს იმ პროცესს, რომელიც სწორედ ამ ვებგვერდის საშუალებით ხელმისაწვდომი არის და ყველა იმ ობიექტს, რომელიც ინვესტორების დაინტერესებას გამოიწვევს. ეს იყო მხოლოდ ნაწილი იმ ობიექტებისა, ბოლო ობიექტი იყო ერთ-ერთი ყველაზე ძვირად შესყიდული, თუმცა მაინც ყველაზე მეტი, როგორც აღინიშნა, მესტის ეგრეთ წოდებულ საპრეზიდენტო სასახლეში გადაიხადეს. კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი გველდება დღევანდელი საქმიანი დილის ეთერში და ამისთვის სულ რამდენიმე წუთით უნდა დაგველოდოთ, იქამდე ამინდის პროგნოზს გადავხედოთ და დაგიბრუნდებით მალე. მასპინძლობა და უძრავი ქონების ინდუსტრია, ბიზნეს პროცესების აუთსორსინგი, ფეხსაცმელის და ტანსაცმლის ინდუსტრია, ელექტრონული მოწყობილობების წარმოება და ავტონაწილების და საჰაერო ნაწილების წარმოება, ლოჯისტიკა და ენერგეტიკა. სააგენტო აწარმოებს საქართველოში ამ სექტორების მიმართულებით ინვესტიციების მოსაზიდად მუშაობას აანონსებს. სააგენტოს ხელმძღვანელის მიხეილ ხიდურელის ინფორმაციით უცხოური კომპანიები საქართველოში ჰესის შეძენით არიან დაინტერესებული. ამასთან დაკავშირებით მან 2021 წლებში ინვესტიციების მოზიდვის სტრატეგიაზე და სამოქმედო გეგმაზე მედიასთან საუბრისას განაცხადა. კითხვაზე რა ხდება ენერგეტიკის სექტორში ინვესტიციების კუთხით, ის ასე პასუხობს კითხვას, საუბარი მიდის რამდენიმე უცხოური კომპანიის მხრიდან ჰესის შეძენაზე, სახელებს ვერ ვასახელებ, თუმცა მუშაობა არის. მესტიაჭალა ჰესის სარეაბილიტაციო სამუშაოების პირველი ნაწილი კი დასრულებულია. საქართველოს კაპიტალის ცნობით 30 მეგავატიანი ჰესი ექსპლუატაციაში უკვე გაეშვა, დარჩენილი 20 მეგავატი მეორე საფეხურის აღდგენა კი 2020 წლის ბოლომდე მოხდება. 2021 წლებში ინვესტიციების მოზიდვის სტრატეგიის ფარგლებში ეკონომიკის მინისტრის 3500 ახალი სამუშაო ადგილის შექმნას გვპირდება. მესამე კვარტალში ქვეყანას საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 91 ლარით და 60 თეთრით არის გაზრდილი. მან ჯამურად 1217 ლარი და 10 თეთრი შეადგინა. ბოლო 10 თვეში დასაკუთრებული ქონების 59% კერძო მევახშეების სასარგებლოდ გაიყიდა. საზოგადოება და ბანკების კვლევაში აღნიშნულია, რომ აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ რეალიზებული 1039 უძრავი ქონება 514 ან 59%
კერძო მევახშეების სასარგებლოდ, კომერციული ბანკების შემთხვევაში 40%-იანი წილია უძრავი ქონების, 114, ანუ 11% კრედიტორი მიკროსაფინანსო ორგანიზაციები იყვნენ. ძალიან საინტერესო საქმიანი 17 დეკემბერი დგას. ბოლო დროს ახლოვდება დიდი ამბები ყველგან და ჩვენც ფერხულს არ ჩამორჩებით. უკვე დაგიანოსეთ კიდეც, რომ დღეს გალტენ ტაგარტის ახალი პრეზენტაციის შედეგებს გავეცნობით. თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში მის დაწყებამდე და ვეცდებით საინტერესო დეტალების წინასწარ თქვენთვის გასიარება. მაინც მოვახერხოთ და რა თქმა უნდა საქმის კურსის ეთერებში არ მოგაკლებთ სრულ ინფორმაციას. ცოტა მოგვიანებით ეროვნული ბიბლიოთეკის ისტორიულ დარბაზში 16 კომპანიიდან 3 გამარჯვებული და 1 საპატიო ჯილდოს მფლობელის ვინაობა უნდა გაერკვეს მსოფლიო ბანკის მიერ ორგანიზებულ დაჯილდოებაზე. წლიური ანგარიშგების და გამჭვირვალობის ჯილდოს ნომინანტები კი ასე გამოიყურებიან. მსხვილი ფინანსური ინსტიტუციის ნომინაციაში TBC ბანკი, საქართველოს ბანკი, ლიბერთი ბანკი, VTB ბანკ ჯორჯია და კრისტალი არიან დასახელებული. მსხვილი არაფინანსური ინსტიტუტების ნომინაციაში სილქნეტი, თელასი და თეგეტა მოტორსი პოზიციონირებენ. რაც შეეხება მცირე კომპანიებს, ამ შემთხვევაში ქართული ლუდის კომპანია, სააქციო საზოგადოება ნინო, ბამბის ნართი, საქართველოს სალიზინგო კომპანია, თბილისის ჩაის საწონი ფაბრიკა, ლისელეიქ დეველოპმენტი, ისანი ქართულ და შეფესე ემკვადრატი კომერციული ქონებები არიან წარმოდგენილები. დღესვე ზუსტად 12 საათში დაიწყება TBC-ის ბიზნეს დაჯილდოებაც, რომელზეც ფინალისტებიდან გამარჯვებულები 5 კატეგორიაში უნდა დასახელდნენ. მოდით ნახოთ, ვინ არიან ამ ფინალში მოხვედრილები. წელს პრიზები უცვლელი რჩება, გამარჯვებულები ბიზნესზე ემორგებულ და მათთვის საჭირო ციფრულ სერვისებს აერჩევენ. ეს არის ციფრული სტრატეგია და ახალი ვებგვერდი, ბრენდის სტრატეგია და საიმიჯო კამპანია და პროგრამული უზრუნველყოფა. ვინ იქნებიან გამარჯვებულები? ამას BMG-ის მიმდევრების სოციალურ ქსელებში ონლაინ რეჟიმში ნახავთ. რა პრიზებს აერჩევენ ჟიურის რჩეულები, ამას ცოტა მოგვიანებით გაგიზიარეთ. ვეცადეთ ყველა ფინალისტის შესახებ მოგვეყოლა თქვენთვის და დღეს კიდევ ერთი ისტორია გვაქვს მომზადებული. ამჯერზე ნინი ლონგურაშვილი VIP სეკრეტარზე მოგვეყობა, სადაც სამუშაო განრიგი, ანაზღაურება, კვალიფიკაციის ამაღლებაზე ზრუნვა, დასვენება, გართობა და კიდევ ძალიან ბევრი დეტალი კომპანიას მისი ძირითადი საოპერაციო გეგმის ნაწილად აქვს განსაზღვრული და აღიარებეთ შესაბამისად დამსახურებულად მიღებული. კომპანია ნომინაციაში თანამშრომლებზე განსაკუთრებული ზრუნვისათვის ფინალისტია. წარმატებებს უსურვებთ თითოეულ კომპანიას, შედეგებს კი ცოტა მოგვიანებით საღამოს დავითვლით. ზოგადად სამუშაო პირობებზე საქსტატისაგან მონაცემებს არ უნდა ველოდოთ, მაგრამ ასეთი მარგალიტები TBC-ის ბიზნეს დაჯილდოების წლევანდელ ჩამონათვლსა და აპლიკანტებში ნამდვილად შეგვიძლია რომ ავძებნოთ, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვან საკითხზე მონაცემები, მათ შორის დასაქმების მიმართულებით ანაზღაურებას გულისხმობ, სულ რაღაც გუშინ განაახლა სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა. მოდით ჩავხედოთ ამ რიცხვებს. 2019 წლის მესამე კვარტალში საქართველოში საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 91 ლარით და 60 თეთრით გაიზარდა და ჯამურად საშუალო ხელფასი არის 1217 ლარი და 10 თეთრი საქსტატის მონაცემებით. მესამე კვარტალში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ხელფასების ზრდა შეინიშნებოდა თითქმის ყველა სექტორში. საქმიანობის სახეების მიხედვით შედარებით მაღალი ხელფასია ისეთ დარგებში, როგორიც არის მაგალითად მშენებლობა 2008 ლარი და 40 თეთრი, აქ წლიური ზრდა იყო 16.4%. ინფორმაციის და კომუნიკაციის სექტორში 1958 ლარი და 70 თეთრი არის საშუალო ანაზღაურება და წლიურმა ზრდამ 9.7% აჩვენა. კიდევ ერთი სფერო, ეს არის პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები, საშუალო ხელფასით 1936 ლარი და 20 თეთრი და ზრდის 3.7%-იანი მაჩვენებლით. საფინანსო და სადაზღვაო საქმიანობაში წლიური საშუალო ხელფასი 1898 ლარი და 60 თეთრი გამოდის და აქ ზრდა 19.9% იყო თითქმის. ამ პერიოდში ქალების საშუალო ხელფასი 924 ლარი და 10 თეთრით განისაზღვრა და კაცების შემთხვევაში ჩვეულად ბევრად მეტით
1475 ლარი და 70 თეთრით. ხელფასების წლიურმა ზრდამ შესაბამისად 72 ლარი და 20 თეთრი და 115 ლარი და 20 თეთრი შეადგინა. საქმიანობის სახეების მიხედვით კაცების ხელფასი თითქმის ყველა სექტორში ქალების ხელფასს აღემატება. საქსტატი აღნიშნავს ბოლოს განახლებულ ინფორმაციაში, რომ მესამე კვარტალში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო ხელფასი ბიზნეს სექტორში არის 129 ლარნახევრით გაზრდილი და 1316 ლარი და 20 თეთრი შეადგინა. საქმიანობის სახეების მიხედვით ყველაზე მაღალი ხელფასი პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობების მიმართულებით მოდის, ასევე მშენებლობის ნაწილში და აღსანიშნავი და გამოსაყოფი არის ისიც, რომ მიმდინარე წლის მესამე კვარტალში არასამეწარმეო და საფინანსო სექტორში საშუალო თვიური ხელფასი გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 22 ლარი და 50 თეთრით გაიზარდა და 1042 ლარი შეადგინა. საქმიანობის სახეების მიხედვით შედარებით მაღალი ხელფასი აქვს საფინანსო და სადაზღვაო საქმიანობების, ასევე სახელმწიფო მართლობისა და თავდაცვის სფეროში დასაქმებულებს. ზოგადად თანამშრომლების ახალისებისათვის და მათი ბედნიერებისათვის ანაზღაურება ყოველთვის გადამწყვეტი არ არის ხოლმე. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია, მაგრამ გადამწყვეტი შეიძლება სულაც არ იყოს. როგორც გრძნობთ თავს სამსახურში, ახალი კვლევების თანახმად სწორედ ამ კითხვის პასუხზე არის დამოკიდებული, რამდენად პროდუქტიულია ადამიანი და რამდენად ხარისხიანად აკეთებს შესაბამისად ის საქმეს. კვლევა, რომელიც ადამიანების სამსახურების მიმართ დამოკიდებულებას და მათ პროდუქტიულობას განსაზღვრავს, ოქსფორდის უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლის გუნდს ეკუთვნის და მთავარი, რაც მათ დაადგინეს, არის ის ფაქტი, რომ ბედნიერი ადამიანები საქმეს გაცილებით უკეთ ართმევენ თავს და რატომ ამაში გარკვეულს უკვე მარიამ ადამიანს ცდილობდა და მისი ძალიან მოკლე სიუჟეტი უნდა ვნახოთ ამ თემაზე. 1800 თანამშრომლის ყოველდღიური შესწავლის შედეგად 6 თვის შემდეგ დაიდო დასკვნა, რომლის თანახმადაც ბედნიერი ადამიანები უფრო პროდუქტიულად მუშაობენ სამსახურში. ანუ თუ კი გაიზრდება ადამიანის პოზიტიურობის ხარისხი, იზრდება ტვინის ეფექტიანობაც. ტვინი პოზიტიური ემოციების დროს 31%-ით მეტად პროდუქტიულია, ვიდრე ნეიტრალური ან სტრესული პირობების შემთხვევაში. ამიტომაცაა თანამედროვე ეკონომიკური და სახელმწიფო პოლიტიკის მთავარი საზრუნავი მოქალაქეების ბედნიერება და მათთვის შესაძლებლობების შექმნა. თუმცა არის შემთხვევები, რომლებიც დამსაქმებლების ძალებს აღემატება და კონტროლს ცდება კიდეც. მაგალითად, კვლევამ დაადგინა, რომ უამინდობას დამთრგუნველი ეფექტი აქვს და წვიმიან და ნისლიან ამინში ადამიანები ნაკლებად პროდუქტიულები არიან. ანალოგიური მდგომარეობაა ორშაბათობით, როდესაც დასვენების შემდეგ მუშაობა გვიწევს. ამდენად წარმატების მოდელი განსხვავებულია. ადამიანები, რომლებიც მოქმედებენ პოზიტიური დამოკიდებულებებით, უკეთესად უმკლავდებიან გამოწვევებს. ბედნიერების ხარისხის ზრდა პირდაპირ პროპორციულად ჩვენი წარმატების ზრდას ნიშნავს. ამიტომაც არიან ბედნიერი ქვეყნები ეკონომიკურად წარმატებულები. 2019 წლის ბედნიერების ინდექსის თანახმად კი რეიტინგში პირველი ფინეთია, მას დანია, ნორვეგია, ისლანდია, ნიდერლანდები, შვეიცარია, შვედეთი, ახალი ზელანდია, კანადა და ავსტრია მოხვდება. საქართველოს ამ რეიტინგში 119 ადგილს იკავებს, რაც კარგი მაჩვენებელი ალბათ არ არის, თუმცა ისიც პოზიტიურია, რომ ყველაზე უბედურ ქვეყნებში არ ვსახელდებით, რომელთა ტოპ 10 ძირითადად აფრიკული და აზიური ქვეყნებისგან არის დაკომპლექტებული. და ესენია საუდის არაბეთი, ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკა, ავღანეთი, ტანზანია, რუანდა, იემენი, მალავი, სირია, ბოტსვანა და ჰაიტი. ექსპერტების მტკიცებით კონკრეტული ქვეყნის მოსახლეობის ბედნიერებას პირველ რიგში განვითარებული სოციალური მხარდაჭერა, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებისას სრული თავისუფლება და კორუფციის დაბალი დონე განსაზღვრავს. ამასთანავე კვლევებმა დაადასტურა, რომ მართალია პლანეტაზე მოსახლეობის რაოდენობა იზრდება, მაგრამ ბედნიერ ადამიანთა რიცხვი კატასტროფულად კლებულობს, რაც განპირობებულია ეკონომიკური, პოლიტიკური და სოციალური პრობლემებით გამოწვეული სტრესით. თუმცა, როგორც აღმოჩნდა, არც ეკონომიკურად წარმატებულ ქვეყნებში არიან ადამიანები განსაკუთრებით ბედნიერები, რასაც მეცნიერები პირველ რიგში ნარკოტიკებზე, აზარტულ თამაშებსა და ციფრულ მედიაზე დამოკიდებულებით ხსნიან. არ ვიცი ბედნიერებას რამდენად უწყობს ხელს ზოგადად სოციალური ქსელები, თანამედროვე ტექნოლოგიები და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში საქართველოს რომ საერთო სურათში ნამდვილად ვერ ჩაეწერება და ერთიან სტატისტიკას რაღაც განსხვავებულ შემატებს, ეს ფაქტია, მაგრამ ზოგადად ისე თანამედროვე სამყაროში 2 მილიარდ ნახევარი ადამიანი მთელ მსოფლიოში სოციალური მედიის მომხმარებელია. მათი უმრავლესობა Facebook-ს მოიხმარს და ის ფაქტი, რომ Facebook-ის სოციალურ ქსელებს შორის უმსხვილესი მედია პლატფორმაა მთელ მსოფლიოში და დედამიწაზე, ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია, გუშინაც ჰქონდა მოკლე სტატისტიკა, თუმცა საინტერესოა, როგორ ცვლის ადამიანების ცხოვრებას ვირტუალური ურთიერთობები და როგორი არის გენდერული ან ასაკობრივი განაწილება პლატფორმებს შორის. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ანგარიში უნდა წარმოგიდგინოთ ახლა მარიამ ადამიანს დახმარებით, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. მარიამ, დილა მშვიდობის. ანა, რეალურად სოციალურმა მედიამ შეცვალა ზოგადად მედია მარკეტინგი, მომსახურების სერვისები და ზოგადად ჩვენი ცხოვრება და მიდგომა ყოველდღიურობასთან გამარტივა მუშაობა.
ინფორმაციის მიღება, კომუნიკაცია და თანამშრომლობა. ეს გახდა მნიშვნელოვანი პლატფორმა პოლიტიკური შეხედულებების გასაზიარებლად, გასაპროტესტებლად და ცვლილებების მისაღებად, რაც მთავარია ყველა სხვა თანამედროვე საკომუნიკაციო საშუალებებთან შედარებით ის ყველაზე სწრაფია, ამიტომაც 7 მილიონი ადამიანიდან მთელს მსოფლიოში 3 მილიარდ ნახევარი დღეს ონლაინშია, რაც იმას ნიშნავს, რომ სოციალურ მედია პლატფორმას იყენებს პლანეტის მოსახლეობის ყოველი მესამე, ანუ ინტერნეტ მომხმარებლის 2/3-ზე მეტი. მაგრამ როდის დაიწყო, როდის შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაიწყო სოციალური მედიის ეპოქა დედამიწაზე და ყველაზე დიდი საიტები დღეის მდგომარეობით რომლები სახელდებია? ანა, კითხვაზე პასუხის მისაღებად მოდი უახლეს ისტორიას გადავხედოთ და გადავინაცვლოთ 2000-იან წლების დასაწყისში, როდესაც პირველად გაჩნდა სოციალური ქსელი და ეს იყო MySpace, რომელმაც მილიონობით მომხმარებლის ყურადღება მიიპყრო და 2004 წლამდე ერთადერთი ლიდერი იყო. ასე დაიწყო ვირტუალური ურთიერთობების ეპოქა და შედეგად მომდევნო წელს უკვე გაჩნდა YouTube. ერთი წლის შემდეგ Reddit, 2008 წელს Facebook, იმას მოჰყვა Weibo, 2010 წელს გაჩნდა Twitter, 2011 წელს კი WeChat. 2012-ში Tumblr, ერთი წლის შემდეგ კი შეიქმნა Instagram და WhatsApp. 2016 წელს Pinterest შეიქმნა, 17-ში კი ჩინური TikTok და ჯერჯერობით ამის შემდეგ ახალი არც არაფერი შექმნილა. ეს გრაფიკი რეალურად აჩვენებს, რომ ჩამოთვლილი ქსელებიდან უმრავლესობა 10 წელიწადზე მეტია, რაც აქტუალურად ოპერირებს ბაზრებზე. წლებს შორის კი იყო პატარ-პატარა პლატფორმები, ისეთი როგორებიც არის მაგალითად Hi5 და Friendster, თუმცა მათ კონკურენციას ვერ გაუძლეს და შესაბამისად დინამიკაში ადგილი მათ არ დაეთმო. რაც შეეხება უკვე მომხმარებლების რაოდენობის მიხედვით გადანაწილებას, რეიტინგი ასე გამოიყურება. პირველი ისევ და ისევ Facebook-ია 2.26 მილიარდით, შემდეგ 1.9 მილიარდით მოსდევს მას YouTube, მილიარდია Instagram-ისა და WeChat-ის მომხმარებლები. 624 მილიონი იყენებს Tumblr-ს, შემდეგ მოდის TikTok-ი, Weibo, Google, Reddit, Twitter და ბოლოს Pinterest-ი. მარიამ, უფრო კონკრეტულად რომ ჩავშალოთ, მაშინ ვინ იყენებს სოციალურ ქსელებს? ვინ არიან მომხმარებლები? ანუ რა საკუთრებრივი კატეგორია, ყველაზე მეტად ვის ჭირდება, რა იკვეთება ამ 10 წლის ჭრილში? სტატისტიკურად ახალგაზრდები უფრო ხშირად იყენებენ სოციალურ მედიას, თუმცა მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის კვლევის თანახმად მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითზე დაყრდნობით შემიძლია გითხრათ, რომ YouTube-ს იყენებს 25-დან 29 წლამდე ადამიანების 93%, 90%-ია 18-დან 24 წლამდე მომხმარებლები, ყველაზე მცირე ნაწილი 38% კი 65 და კიდევ უფრო მეტი წლის წარმომადგენლები არიან. ამასაკის კატეგორიის ადამიანები ყველაზე ხშირად სხვა სოციალურ ქსელებთან შედარებით Facebook-ს მოიხმარენ. ყველაზე ხშირი მომხმარებლები ამ შემთხვევაში 25-დან 29 წლის ადამიანები არიან Facebook-ში, რაც შეეხება 18-დან 24 წლის ასაკის კატეგორიას, მათთვის ყველაზე აქტუალური უფრო Instagram-ი და Snapchat-ია. რაც შეეხება გენდერულ გადანაწილებას, დიაგრამას დავიხმარ აქაც, რომელზეც ასახულია დიაგონალური ხაზი, რომელიც პარიტეტს ნიშნავს, რომლის ზემოთ აღნიშნული წერტილები თავისი სოციალური ქსელებით მამაკაცებშია პოპულარული, დიაგონალს ქვევით კი ქალბატონებში. ანუ როგორც ხედავთ დიაგრამაზე, მამაკაცების უმრავლესობა იყენებს YouTube-ს, Reddit-ს და WhatsApp-ს, ქალბატონების შემთხვევაში კი აქტუალურია Facebook-ი, Instagram-ი და Pinterest-ი. ქვეყნების მიხედვითაც რომ ჩავშალოთ, ამ შემთხვევაში თუ არის განსხვავებული სურათი, სად უფრო პოპულარულია სოციალური ქსელები, განვითარებულ თუ განვითარებულ ქვეყნებში? პრინციპში ინტერნეტთან ხელმისაწვდომობიდან გამომდინარე, მე მგონი არ უნდა იყოს რთული გამოსაცნობი, მაგრამ სტატისტიკა რას ამბობს მაინც? დაახლოებით მივხვდი ანა კითხვაზე პასუხს. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის თანახმად, მდიდარ ქვეყნებში, სადაც ინტერნეტთან წვდომა თითქმის უნივერსალურია, გაცილებით მოთხოვნადია სოციალური ქსელები, ხოლო თუ კი გავითვალისწინებთ, რომ ინტერნეტზე წვდომა ფართოვდება უკვე დაბალი შემოსავლის მქონე ქვეყნებში, ამიტომაც სოციალური მედია გააგრძელებს სწრაფად ზრდას, ისევ და ისევ. ყველაზე ხშირად კი მას მოიხმარენ შვედეთში, პორტუგალიაში, დანიაში, დიდ ბრიტანეთში, ახალ ზელანდიაში, გერმანიაში, თურქეთში, ავსტრალიაში, ჩილეთსა და იტალიაში. რაც შეეხება სოციალურ ქსელებში დახარჯულ დროს, თითქმის ყველა ქვეყანაში ის საშუალოდ 6 საათს უტოლდება, აქედან უმეტესობას ბოლო 6 წლის განმავლობაში smartphone-ების საშუალებით აქვს წვდომა მასზე, შემდეგ მოდის ლეპტოპები და ყველაზე დაბალი მაჩვენებელია სხვა მოწყობილობებზე, ანუ ეს იქნება ტაბლეტები, პერსონალური კომპიუტერები თუ კიდევ სხვა გაჯეტები. მადლობა მარიამ, სოციალური ქსელების დახმარებით ჩვეული რეიტინგები დგება წელსაც და გვადევნეთ თვალი BMG-ს მათ შორის სოციალურ ქსელებშიც. მაგალითად მიკრობლოგების Twitter-ის მომხმარებლები წელს როგორც ჩანს ყველაზე ხშირად სამეფო კარის თამაშებს, ხანძარს, პარიზის
ღვთისმშობლის ტაძარში შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპს და მის განცხადებებს განიხილავდნენ. თავად სოციალურ ქსელში ყველაზე განხილვად, დაჰეშთეგებულ 10 თემას შორის, Twitter-ზე მაქვს საუბარი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მოხდა ნოტრ-დამი, რეივის სერის დასაწყისი, ვენესუელა, ბრექსიტი, ტაიფუნი იაპონიაში, ხანძარი ამაზონის ტყეში, საპროტესტო გამოსვლები ჰონგ-კონგში, აქციები კლიმატის საკითხებზე, ახალ ზელანდიაში, მეჩეთში მომხდარი ტერაქტი და, რა თქმა უნდა, შტატებში საპრეზიდენტო კანდიდატების წინასაარჩევნო დებატები. Twitter-ში 2019 წელს ყველაზე ხშირად განიხილავდნენ და მაინც ქათმის კვერცხის ფოტოს. ალბათ გახსოვთ ეს ამბავი და ისტორია, რომელმაც გასული მიმდინარე წლის იანვარში მოწონებების რაოდენობით მსოფლიო რეკორდი დააყარა. ამ ჯერზე კვერცხი მხოლოდ ნატურა იყო. ისე მაგალითად კითხვა, როგორ შევწყვეტ კვერცხი, ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემაა ხოლმე Google-ისთვის დასმულ კითხვებს შორის და არა მხოლოდ. Google-ს ბევრი კითხვით მიმართავენ და პასუხებიც ყოველთვის მრავალფეროვანია და ამ მრავალფეროვნებას ის ინფორმაცია უზრუნველყოფს და კონტენტი, რომელსაც თითოეული ჩვენგანი ინტერნეტ სივრცეში ვქმნით. როცა რაღაც ინფორმაციას ვათავსებთ თუნდაც ჩვენს პირად სოციალურ ქსელებში. თავის მხრივ თითოეული ძებნის სიხშირეს Google მუდმივად ინახავს და ყოველი წლის ბოლოს საერთო სტატისტიკას აქვეყნებს. თუ რას ეძებდნენ მისი მომხმარებლები ყველაზე ხშირად რომელიმე კონკრეტულ ქვეყანაში თუ ზოგადად მთელ მსოფლიოში. როგორც ჩანს, წელს ყველგან და ყველა სივრცეში დაახლოებით ერთი და იგივე ინტერესების გავლენით არის ტოპ ლიდერები ჩამოყალიბებული და მცირე ნაწილს Google-დანაც გაგაცნობთ. Google-ის რეიტინგებით, როგორც აღმოჩნდა, გასულ წელს ადამიანების უმრავლესობას განსაკუთრებით აინტერესებდა Game of Thrones-ის ბოლო სეზონის გამოსვლის, ნოტრ-დამის ხანძრისა და iPhone-ის ახალი მოდელის შესახებ ინფორმაცია. პოპულარულ ადამიანებს თუ ცალკე გამოყოფთ და ცალკე რეიტინგად შევადგენთ, მაშინ 2019 წელს ყველაზე ხშირად იუთუბერი ჯეიმს ჩარლზის, ფეხბურთელი ნეიმარის, მომღერალი ბილი აილიშისა და კლიმატის აქტივისტის გრეტა თუნბერგის შესახებ ეძებდნენ ინფორმაციას. საძიებო წყაროს მიერ შექმნილი რეიტინგები რამდენიმე ჯგუფად შეგვიძლია დავყოთ და ყველა რომ არ ჩამოვთვალოთ, თავად Google-ის მიერ მომზადებული ვიდეო მინდა გაჩვენოთ. Guard heroes arriving in the Abaco Islands. 5 young boys create a rescue trampoline. The first to run a marathon in under 2 hours. We have seen what we thought was unseeable. A relay of dogs will lead blind runner Tom Panic across the finish line. Nicolas Mahut lost in the French Open, but then his 7-year-old son ran onto the court to give his dad a big hug. Her and her sister have been heroes for many little girls out there. I want to thank my amazing mom. She's my hero. Hi, I love you. Exactly what I was thinking. When you are free to be you, it is the best feeling in the world. He's the Sully Sullenberger of pizza. My family is making a grant to eliminate their student loans. We know deep down what's right and what's needed. I'm gonna fight this. Who says I can't? Nobody! Here it comes. Never been done in competition. The category is love, y'all. Love! Use your heart, your courage and vision to fix, to heal, to empathize, to connect. Because living life for something bigger than yourself is a hero's journey. ასეთი იყო Google-ისთვის მსოფლიო 2019 წელს ჩვენ კი საქართველოში ვბრუნდებით და ბიზნეს სიახლეებით ვაგრძელებთ საქმიანი დილას წლის დასრულებამდე ფოთისპორტმა ახალი რეკორდი დაამყარა. პორტის ადმინისტრაციის ცნობით 9 დეკემბრის მდგომარეობით წლიური საკონტეინერო ტვირთბრუნვა 5318 ერთეული იყო, ზრდა კი წლეულ ჭრილში 48%-ია. საქართველოს ღრმაწლოვანი პორტი ჰაერივით სჭირდება. ეს საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა გუშინ თქვა, მისი განცხადებით, თუკი ანაკლის განვითარების კონსორციუმი დადგენილ ვადებში არ წარმოადგენს პორტის დაფინანსების გარანტიებს, სამთავრობო გუნდი პროექტის განხორციელების სხვა შესაძლებლობებზე იმსჯელებს. ბათუმში განათლების და მეცნიერების ქალაქის მშენებლობა იწყება და პროექტის ღირებულება 11 მილიონია.
საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრმა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარესთან ერთად სწორედ განათლებისა და მეცნიერების ქალაქის პროექტის ფარგლებში თბილისის კომაროვის ფიზიკა, მათემატიკის 199 საჯარო სკოლის ფილიალისა და საცხოვრებელი კამპუსის მშენებლობის ადგილზე გუშინ სიმბოლური კაფსულა ჩადო. ბათუმის კომაროვის სკოლის ფილიალის და საცხოვრებელი კამპუსის პროექტის მშენებლობის ღირებულება 11,399,994 ლარია. პროექტ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტო ახორციელებს და სამინისტროს ინფორმაციით ის 250 მოსწავლეზე გათვლილი კომაროვის სკოლის ბათუმის ფილიალი იქნება, რომელიც თანამედროვე ტიპის შენობაში მოეწყობა, საბუნებისმეტყველო და კომპიუტერული ლაბორატორიებით აღიჭურება, ექნება ბიბლიოთეკა, საკონფერენციო და სპორტული დარბაზები, ასევე სპორტული მოედანი და მის აღჭურვაში შევა თანამედროვე ინვენტარი. პროექტის ფარგლებში 100 მოსწავლეზე გათვლილი საცხოვრებელი კამპუსიც უნდა აშენდეს. საარსებო მინიმუმი წლის მაქსიმუმზეა. საქსტატის ინფორმაციით ნოემბერში შრომისუნარიან მამაკაცს არსებობისათვის 195 ლარი და 60 თეთრი სჭირდებოდა. მინიმუმი წლიურ ჭრილში 21 ლარით და 30 თეთრით არის გაზრდილი. წინა თვესთან შედარებით კი ზრდა 3 ლარი და 30 თეთრია. საშუალო ოჯახის საარსებო მინიმუმი 173 ლარი და 30 თეთრით განისაზღვრება. სამსულიანი ოჯახის შემთხვევაში საარსებო მინიმუმად საქსტატს 311 ლარი და 90 თეთრი აქვს განსაზღვრული. 6 და მეცულიანი ოჯახის საარსებო მინიმუმი კი 460 ლარი და 90 თეთრით განისაზღვრება. მაჩვენებელი თავის მხრივ დგება სასურსათო კალათით 40 დასახელების პროდუქტის მიხედვით, მათ შორის არის პური, ხორცი, რძის საკონდიტრო პროდუქტები, ბოსტნეული, შედის შრომისუნარიანი ასაკის მამაკაცის ნორმალური სიცოცხლის და შრომის ფიზიოლოგიურად აუცილებელი საკვების რაციონი და ამის მიხედვით იანგარიშება ეს მაჩვენებლები. საქართველოში საარსებო შემწეობას 416,400 პირი იღებს, რაც 116,111 ოჯახს შეადგენს. სოციალური მომსახურების სააგენტოს მონაცემებით წლის დასაწყისიდან შემწეობის მიმღებთა რაოდენობა 25,700-ით არის შემცირებული. ამ დროისთვის მოსახლეობის 11,2%-ია ეს წილობრივად. ამ მიზნით სახელმწიფომ წლის დასაწყისიდან 286 მილიონი ლარი და კიდევ უფრო მეტი დახარჯა. ყველაზე ღარიბი რეგიონი, თუ სტატისტიკას ჩავხედავთ, ამ მონაცემებზე დაყრდნობით რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო-სვანეთია, სადაც საარსებო შემწეობას ადგილობრივი მოსახლეობის 37%-ზე მეტი იღებს. მომდევნო 2 წელიწადში ყველაზე მაღალ ანაზღაურებად პერსპექტიულ დარგებში 3500 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება. ის გუშინ ნათია თურნავამ განაცხადა პრეზენტაციაზე, რომელიც სააგენტოს აწარმოებს საქართველოში ინვესტიციების დეპარტამენტის სტრატეგიის და სამოქმედო გეგმის მიხედვით იყო წარმოდგენილი. როგორც ეკონომიკის მინისტრი ამბობს, გეგმა ითვალისწინებს იმას, თუ როგორ მოიზიდავს ქვეყანა ინვესტიციების ნაკადს. დღეს წარმოვადგინეთ პროაქტიული სტრატეგია თუ როგორ მოვიზიდოთ ინვესტორები. ანუ კი არ ველოდოთ სანამ ინვესტორი იპოვის საქართველოს რუკაზე, არამედ ჩვენ თვითონ გავაკეთოთ ყველაფერი, რომ საქართველო დაჯდეს ინვესტორების რუკაზე. Invest in Georgia's ბრენდის ფარგლებში, რომელიც მოქმედებს აწარმოებს საქართველოში სააგენტოს ხოლგის ქვეშ, არის ერთი კონკრეტული გეგმა აღებული, რომელიც რა თქმა უნდა არ ნიშნავს მთლიანად ჩვენი ეკონომიკური გუნდის საინვესტიციო გეგმას, რომელიც გაცილებით ფართოა, მაგრამ მხოლოდ ამ კომპონენტში ჩვენ ველოდებით, რომ უახლოეს 2 წელიწადში დამატებით ახალი 200 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება, 3500 სამუშაო ადგილი შეიქმნა მაღალ ანაზღაურებად, მაღალ ტექნოლოგიურ და ტრადიციულ დარგებში. 2019 წელს დასაკუთრებული ქონების ყველაზე დიდი ნაწილი მევახშეთა სასარგებლოდ გაიყიდა. საზოგადოება და ბანკებმა 10 თვეში დასაკუთრებული ქონების შესახებ მიმოხილვა გამოაქვეყნა. აღსრულების ეროვნული ბიუროს მონაცემებით ამ პერიოდში სულ 1039 უძრავი ქონების დასაკუთრება მოხდა, რომლის 49%-იც კერძო მევახშეების სასარგებლოდ არის გაყიდული. კომერციულ ბანკებზე 40% მოდის უძრავი ქონებისა და 11% შემთხვევაში კრედიტორი იყო მიკროსაფინანსო ორგანიზაცია. 2017 წლის შემდეგ დასაკუთრებული უძრავი ქონების რაოდენობა შემცირების ტენდენციით გამოირჩევა. 2017 წელს მისი რაოდენობა იყო 1695. 2018-ში კი 1395 ქონება გასხვისდა. შეგახსენებთ, რომ 10 თვის ჯამში 1029 უძრავი ქონების დასაკუთრების ფაქტია აღრიცხული.
ისტორიული აბანო სამეფო ამბასთუმანი 2021 წლის გაზაფხულზე გაიხსნება. ამასთან დაკავშირებით BMG-ს რედიქში მიაწოდეს ინფორმაცია, რომელიც ბიზნესმენ ლაშა პაპაშვილს ეკუთვნის. ამ კომპანიის ინფორმაციით რედიქსმა ფართომასშტაბიანი სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარება 2018 წელს დაიწყო. ახლა უცხოეთის ამბებს გადავხედოთ. მოკლედ, ჩინეთის ხელისუფლებამ ამერიკული პროდუქციის, მათ შორის ავტომობილების იმპორტზე დამატებითი ტარიფების დაწესება გადადო. ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით ჩინეთის სახელმწიფო საბჭოს საბაჟო გადასახადებისა და ტარიფების კომიტეტი ავრცელებს. გარკვეული სახის ამერიკულ პროდუქციაზე 5%-იანი და 10%-იანი ტარიფები 15 დეკემბრიდან უნდა შესულიყო ძალაში. სავარაუდოდ, ეს გადაწყვეტილება შტატების ჩინეთის სავაჭრო შეთანხმებაზე მოლაპარაკებებში გარკვეული პროგრესის მიღწევას უკავშირდება. ბელარუსის პრეზიდენტმა ალექსანდრ ლუკაშენკომ კი ხელი მოაწერა შეთანხმებას, რომელიც ჩინეთისაგან მინსკისათვის 500 მილიონი დოლარის გამოყოფას ითვალისწინებს. კრედიტს ბელარუს ჩინეთის განვითარების ბანკის შანხაის ფილიალი 5 წლის ვადით გამოუყოფს. ამ დოკუმენტში ნათქვამია, რომ მინსკს კრედიტი სახელმწიფო ვალის დაფარვისათვის და ასევე ჩინეთთან ორმხრივი ვაჭრობის განვითარებისათვის სჭირდება. Streaming სერვისი Netflix-ი 2020 წელს 4 მილიონი ხელმომწერის დაკარგვის საფრთხის წინაშეა. ამის მიზეზი მისი სააბონენტო ფასია, რომელიც კონკურენტებთან შედარებით დიდია. ამასთან დაკავშირებით Screen Rant-ში კომპანია Nithem-ის ანალიტიკოსმა დაწერა, ცნობისათვის Netflix-ის სააბონენტო გადასახადი თვის განმავლობაში დაახლოებით 9-დან 16 დოლარის ფარგლებში მერყეობს, მაშინ როცა მისი კონკურენტების ფასები შედარებით ნაკლებია. მაგალითად, Disney+, Apple+, და Hulu აუდიტორიას თვეში 5-7 დოლარიან პაკეტებს თავაზობს. ანალიტიკოსები აღნიშნავენ, რომ მომხმარებლებმა შესაძლოა სწორედ ამ სერვისებით ჩაანაცვლონ Netflix-ი, თუ ეს უკანასკნელი არ შეცვლის საფასო პოლიტიკას, თუ არა და კომპანია რისკავს, რომ 260 მილიონი დოლარის შემოსავალი 2020 წელს შესაძლოა ვერ მიიღოს. ასეთი ამბები გვაქვს, განსაკუთრებით მათთვის საინტერესო ბოლოს სიახლე, ვინც საერთაშორისო ბირჟებზე ვაჭრობს. სულ რამდენიმე წუთში კი საქმიანი დილის პირველი სტუმრის მასპინძლობა გეგმავთ. ბევრისათვის კარგად ნაცნობი ავეჯის მაღაზიათა ქსელის ემბაუდის საწარმოო პროცესში სიახლეებია. ქვეყნის მასშტაბით 25 მაღაზია და სიახლეები 2019-ში უნდა შევაჯამოთ. სენან ომაროვთან ემბაუდ საქართველოს გენერალურ დირექტორთან ვიმზადებით საუბრისათვის დაგვალოდოთ რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ საქმიანი დილის ეთერს. ავეჯის მაღაზია ემბაუდმა საწარმოო პროცესსა და მომსახურების მიმართულებით მნიშვნელოვანი ცვლილებები განახორციელა. კომპანიის გადაწყვეტილებით საწარმოოს სრული გადაიარაღება მოხდა, რომელიც გერმანიდან მოწვეული საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელობით განხორციელდა. კომპანია თავისთავად ძალიან დიდი ხნის ისტორია აქვს, საერთაშორისო კომპანიაა, რომელიც საკმაოდ დიდი ხნის წინ ჯერ კიდევ 12 წელია უკვე რაც მხოლოდ ქართულ ბაზარზე არის წარმოდგენილი და 2019 წელი არის საეტაპო განახლების ეტაპი კომპანიის ისტორიაში. ემბაუდის პორტფელი ამ დროისთვის საკმაოდ შთამბეჭდავია, მაგრამ მის გეგმებზე, სიახლეებზე და შეთავაზებებზე უკვე სტუმართან ერთად ვაპირებთ. პრინციპში ვაჯამებთ და
ყავს ბიზნეს ლიდერები სტუდიაში და ამიტომ ვერ ავსდებოდით სცენა რომაროვსაც. სცენა რომაროვი გახლავთ ემბაუთ საქართველოს გენერალური დირექტორი და სწორედ ის მოვიწვიეთ საქმიანი დილის პირველ სტუმრად. მოგესალმებით და მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მშვიდობისა. ქართული ბაზრისათვის 12 წელი ცოტა ნამდვილად არ არის, შეგვიძლია ვთქვათ, მით უმეტეს როცა საწარმოზე ვსაუბრობთ. წელს ჰქონდათ განსაკუთრებული წელი, გარდა იმისა, რომ იყო ვთქვათ, იგივე ფინანსური მიმართულებით გამოწვევების წინაშე 2019 თქვენ გადაწყვეტ რომ საოპერაციო მიმართულებითაც ბევრი სიახლე შეგეტანათ კომპანიაში. რა სიახლეები იგულისხმება ამაში და მოდი დავიწყოთ საუბარი განახლებაზე, რომელიც თვითონ კომპანია ემბავუდმა სტრუქტურულად განახორციელა 2019-ში. Да, значит, с этого года и изменения начались. Ама წლიდან არის структурные изменения. სულილება სტრუქტურული ემბაუდ საქართველოში. ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი, რადგან როდესაც ჩვენ სულით სტრუქტურას, გუნდს იცვლება ასევე აზროვნება იცვლა ნიშნავს თავისთავად რომ შევცვლით მოქმედებას და შეცვლილი მოქმედება სხვა შედეგებს მოგცემს, რომელიც აქამდე არ გვაწყობდა. ამის შემდეგ სხვანაირად მოვეპყრობით ჩვენს კლიენტებს, ჩვენს განვითარება სტრატეგიისა და წლის მეორე ნახევრიდან, როგორც უკვე აღნიშნეთ, დაიწყო სტრუქტურული ცვლილებები, შემდეგში იქნება გეგმები, რომელშიც საგზნობი იქნება კლიენტების მხრივ ცვლილებები, ასევე დაგიწყებს მე როგორც ხვდები ამ შემთხვევაში სრულიად ახალ სტანდარტებს მათ შორის მომხმარებლებისთვისაც ეს არ არის მარტო სტრუქტურული და ცვლილებები მენეჯმენტის მიმართულებით, რაც თქვენ ახსენეთ ამ შემთხვევაში როგორც კომპანიის წინამძღოლმა და ტოპ მენეჯერმა, აქ არის საუბარი ის, რაც აისახება პირადად მომხმარებელთან ურთიერთობაზე, თქვათ ახალი ტექნოლოგიების და ახალი სტანდარტების დანერგვის კუთხით. Да. Новых стандартов. ესე იგი, ჩვენ დავიწყეთ უკვე კონცეფციის შეცვლა ადრე ჩვენს მაღაზიაში. ის მარტო ავიწყედავდა ხალხი, ახალი წლიდან იქნება სრულად შეცვლილი კონცეფცია. მზა გადაწყვეტებს შევთავაზებთ იქნება ეს თეთრეული ჩვენს მაღაზიაში შესაძლებელი იქნება ტექსტილი თეთრეულის ოქსიგენით მოდერნა თურქული კომპანია მოსულ მომენტში ჩვენ ვაწარმოებასთან მოლაპარაკებებს ძალიან ცნობილი თურქული ბრენდი ასევე ხარისხითაც შემდეგი წლიდან ჩვენს მაღაზიაში იქნება მათსაქონელი წარმოდგენა და გარდა ამისა რაც შეეხება ინტერიერს და დიზაინს აკაცვლილებები გვაქვს შეიძლება ითქვას ასევე რომ ყვარელში გავსვენთ ახალი მაღაზია არამედ უბრალოდ ახალი კი არ გავსვენთ პატარა იყო 50 კვადრატული მეტრიანი და 1600 კვადრატული მეტრია. გავაფართოვეთ, ეს რაც გვაძლევს იმას, რომ უფრო მეტი მოდელები წარმოვადგინოთ, უფრო მეტი არჩევანი შევთავაზოთ ჩვენს კლიენტებს და კონცეფცია სრულიად განსხვავებულია. ჩვენს კლიენტები შეიძლება დაინახოთ ჩვენმა კლიენტმა ეს ცვლილებები. ხოლო წლის დასაწყისიდან დავიწყოთ თბილისში, ახალი მაღაზია უნდა გაგვიხსნათ თბილისში კი სადაც გვაქვს ნორმალური ზომის მაღაზია, დაიწყება რემონტი და დავინახავთ მოიწვინა. Да, прошу. მინდა დავამატო, რომ მოდელების პორტფელს რაც შეეხება, ეს არის ასევე სერიოზული, ძალიან სწრაფად უნდა შეიცვალოს. იყო დრო, რომ ავეჯის ბაზარზე იყო მოთხოვნა, არ იყო გამოხატული ასე მზაფრად, მაგრამ ახლა ყველგან აისახა ეს ტენდენცია და ჩვენთანაც არის მოთხოვნა, რომ წელიწადში ორჯერ პორტფელის ცვლა ან ერთხელ ცვლა ნორმალურად იცვლებოდა. ახლა უკვე საჭირო არის უფრო მეტი, უფრო დაჩქარება. შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი კლიენტები ყოველდღე ახალ მოდელს დაინახავენ. ეს არის და ეს იქნება თქვენი უპირატესობა იმ ცნობილ საერთაშორისო ძვირადღირებულ ბრენდებთან შედარებით, რომელსაც ემბავუდზე ამ ბაზარზე კონკურენციის მხრივ საკუთარი თავის პოზიციონირებას გეგმავს და ახდენს? და დიახ შეიძლება ასეც ითქვას, მაგრამ იმის გამო რომ ემბავუდი საწარმოო კომპანია საქართველოს ბაზარზე 13 წელია უკვე წარმოდგენილი, ეს ნიშნავს რომ უკვე შემოწმებული ესე იგი თავისთავი უკვე
დაფუძნებული აქვს და ოპერატიულად მოქმედებს. შეიძლება ყველგან წარმოიშვას რაღაც პრობლემები. არის კომპანიები, რომლებიც იმპორტით არიან დაკავებული, რაღაც დეტალები თუ არ ყოფნის ან რაღაც პრობლემებია. მათ ჭირდება თვე ლოდინი, რომ მოაწოდონ ეს საქონელი კალენდრის დასაკმაყოფილებლად. ჩვენთან კი ეს 1-2 კვირაში მაქსიმუმ. ყველაფერს ადგილზე ვაწარმოებ და იმიტომ. აი ეს იყო ხსენებული, ჩემთვის მნიშვნელოვანია ერთი დეტალი, რომ თავად ემბაუდი, რომელიც ჯერ კიდევ 1996 წელს არის შექმნილი, ის უკვე სრულად საერთაშორისო კომპანიაა, ოპერირებს სხვადასხვა ქვეყნებში და ამ შემთხვევაში საქართველოში 13 წლიანი ისტორიისას მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებელმა იცოდეს სად და ვის მიერ მზადდება ავეჯი, რომელსაც ემბაუდი სთავაზობს მომხმარებელს. აი ეს იქნება ჩემი პირველი კითხვა. მეორე კითხვა აუცილებლად უკავშირდება თავად ასე ვთქვათ თანამშრომლებს, კადრებს, სადაც მუდმივად არის საუბარი კადრების ძალიან მნიშვნელოვან დეფიციტზე. ეს რამდენად არის საოპერაციო მიმართულებით ასახული ემბაუდის? Да, значит, этот насчет этот производство и რაც შეეხება წარმოებასა და მასალებს მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ძალიან საფუძვლიანად ვარჩევთ მომწოდებლებს, რომლებიც პასუხობენ ევროპულ სტანდარტებს. თავიდან ვითხოვთ ლიცენზიებს მათგან, რომ ეკოლოგიურად სუფთა იყოს ეს პროდუქტი. მეორე ეტაპზე კი ჩვენ თვითონ ვამოწმებთ ამ მასალას. რადგანაც ჩვენ ლაბორატორიები გაგვაჩნია. ლაბორატორია ამოწმებს ნედლეულ სამწარმოებისათვის მასალას. მეორე ეტაპზე უკვე მზა პროდუქცია. და ეს ყველაფერი ადგილზე კეთდება. დიახ, ადგილზე კეთდება. ყველაფერი საქართველოშია წარმოება. 2 ფაბრიკა გაგვაჩნია საქართველოში. ერთი აწარმოებს პოლიფაბრიკატებს, ლამინატებს და ასე შემდეგ. ხოლო მეორე კი უკვე მზა პროდუქციას აწარმოებს. რაც შეეხება კადრებს, მეორე საკითხს. Так скажем, да, вовремя ასე ვთქვათ, რომ თავის დროზე უნდა შერჩევის მხრივ კადრებისა სამი ჩვენი სასიამოვნოობა, წესიერება და პროფესიონალიზმი. იმის გამო, რომ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ პროფესიონალურად ჩვენ თვითონ მოვამზადოთ, ესეც დიდი კომპანია, ესეთი როგორიც ჩვენ ვართ. парк оборудования. ესე იგი, აღჭურვილობის პარკით საქართველოში უნიკალური ვართ და პირველი ორ კრიტერიუმში გვირჩევნია ავარჩიოთ თანამშრომლები, მესამე კრიტერიუმში კი ჩვენ თვითონ მოვამზადოთ პროფესიონალიზმი, ჩვენ თვითონ ფაბრიკაში გვყავს. იწყება მაგალითად 2 თვიდან 6 თვემდე მომზადების პერიოდი. ამაში იყვნენ ჩართულები, მათ შორის გერმანელი კონსულტანტები, ვინც გადამზადების პროცესს უზრუნველყოფდნენ ამ პერიოდის განმავლობაში, როცა სიახლეები ჰქონდათ კომპანიაში? Да, вот დიახ, როგორც უკვე მოგახსენეთ, ჩვენთან დაზგები იტალიურია და გერმანული და თანდათანობით რეგულარულად ასე ვიტყვი, რომ გადის კონსულტაციებს გავდივართ და ბოლოს ჩვენ გერმანიიდან დავპატიჟეთ სპეციალისტები, რომლებიც знание нашего იმეორებდნენ ჩვენს ამეორებდნენ ჩვენს სპეციალისტებს თავის ცოდნას. კონსულტაციებს რაც შეეხება ჩვენ ტრენინგები ჩავატარეთ, ეს გმერს секрет продаж. გაყიდვების საიდუმლო ასე ვთქვათ. ეს რატომ გავაკეთეთ ჩვენ ასე? იმიტომ რომ ყველა მით რომ რეგულაციების გამო მათ შორის ავეჯის სფეროს ჩაფრით და ასევე სხვა სფეროებისა, რომელშიც კრედიტული გაყიდვებზე მათზე ძალიან სერიოზულად მოქმედებს. პირველი ნახევარი წლისა ჩვენთვის იყო რეგრესი და როდესაც დავიწყეთ გარე ფაქტორების ზემოქმედებით ფიქრობდით, რომ შინაგანი ფაქტორების დახმარებით გადავწყვეტით ამ პრობლემას და დავიწყეთ ჩვენი თანამშრომლების განვითარება. არის ესეთი ტერმინი კონვერსია, როდესაც მაღაზიაში შემოწა 10 კაცი, აქედან 2 და 3 იყიდის და ასე ვარიანტი ასევე შევცვალოთ ეს მიდგომა და ჩვენ ვიფიქრეთ, რომ აი თუ ჩვენ კონსულტანტი გვეყოლება მომზადებული, ცოდნა მეტი ექნება.
მას შეიძლება პასორი პასუხების გაცემა ავესთან დაკავშირებით და დახმარება გადაწყვეტილების მიღებაში კლიენტს დაეხმარება ეს გაზრდის კონვერსია სამ ტრენინგმა ხელი შეუწყო და დაგეხმარათ აი პირველი 2019 ამ პირველი ნახევრის სირთულეებიდან გამომდინარე და იმ გადამზადების კურსებიდან გამომდინარე რომელიც ემბაუს ჰქონდა მათ შორის თავისი თანამშრომლებისათვის როგორ შეგიძლიათ შეაფასოთ 2019 როგორი იყო ემბაუდისათვის? შეიძლება 2019 წელი ორ ნაწილად გაყოთ. პირველი იყო და მეორე ნახევარი. პირველი ნახევარი წლის იყო პრობლემური იყო, კრიზისული. შეიძლება ითქვას, რომ კრიზისი სასარგებლოა ხანდახან ჩვენი კომპანიისთვისაც სასარგებლო აღმოჩნდა. ამის შემდეგ ჩვენი სირთულეები ნაწილობრივ გადაეწყვიტა. ჩვენი ცვლილებების წყალობით მეორე ნახევრიდან დაწყებული წლისა წავიდა სტრუქტურული ცვლილები ეტაპზე ვართ ამ ეტაპზე, ასე მათ შორის მეც შემეხო შეიცვალა ხელმძღვანელობა და ის მე რაც ვთქვი ტრენინგი და ასეთი რამე წლის მეორე ნახევარში უკვე თვალზე იყო ზრდა 2019 წელი საერთოდ ჯამში შეიძლება ვთქვათ რომ დადებითად უნდა ვალდოთ თუ არა 2020-ში სიახლეებს გარდა იმ კონცეფციისა რომელიც თქვენ აგვიხსენეთ რომ ემბაუთში გაჩნდება მათ შორის ტექსტილის ნაწილი იქნება თუ მაღაზიების ვთქვათ ასორტიმენტში მუდმივად განახლებადი ამ შემთხვევაში კოლექციები უნდა იყო გაიზრდება თუ არა მაღაზიათა რაოდენობა, ვთქვათ, მთელი ქვეყნის მასშტაბით ან სხვა სიახლეები ხომ არ გაქვთ დაგეგმილი? და იანვრიდან უკვე უნდა მომზადებული პროცესი უკვე გავიარეთ მზად ვართ იანვრიდან ამ ცვლილების გამოჩნდება რაც შეეხება რაოდენობას მაღაზიებისა შემიძლია გითხრათ რომ 2020 წელს უფრო ხარისხზე და კონცეფციაზე ვმუშაობ და შეიძლება გავზარდოთ ეს რაოდენობა. ჩვენთვის ახლა საინტერესოა ის რომ სრულად განახლებული იყოს კონცეფცია, ასევე სათავსოები მაღაზიისა გავაფართოვოთ. გარდა ამისა უფრო მეტი შესაძლებლობა ჰქონდეს გამოფენისათვის ახალი ასორტიმენტის ტექსტილური თეთრეული აქსესუარები. აი ამაზე ვმუშაობ. 2020 წელი იქნება ინტერიერის განახლების წელი, უმავალი წელი იქნება ექსტერიერზე მუშაობის აგრეთვე და ყველგან იქნება სტანდარტული ექსტერიერი დაინახავს მოხმარებელი. ბატონ სერანტ, ბოლო კითხვა. არის თუ არა მნიშვნელოვანი რომ ზუსტად ამ ბრენდით, რომელიც ადგილობრივი მოხმარებლისთვის არის ძალიან კარგად ცნობილი, აი აქ წარმოებული ავეჯით ემბაუდი გეგმავდეს ოღონდ იგივე ბრენდით ამ შემთხვევაში მეზობელ ქვეყნებსაც შესთავაზოს აქ წარმოებული პროდუქტი თქვენი პორტფოლიოდან. იცით ამას გიპასუხებთ რომ შესაძლებლობები საქართველოს ემბაუდისა სამჯერ 4-ჯერ მეტია ვიდრე ჩვენ ახლა ვმუშაობთ ამასაც ვიტყვი რომ 2015-16 წლებამდე ემბაუდი საქართველოს გარდა ქართული ბაზრისა ასევე უზრუნველყოფდა შუა აზიის ბაზრებს ყაზახეთი, უზბეკისტანი და შემდეგ ჩვენ დავინახავთ რომ ეს ფაბრიკა გვაქვს ეს უზრუნველყოფს მეზობელ ქვეყნებს ხოლო ემბაუდი საქართველოს როგორც უკვე მოგახსენეთ კიდევ უფრო მეტი შეუძლია მათ წარმოება და გაყიდვა გვაქვს მოლაპარაკება მომავალი წლიდან ველოდებით რომ ექსპორტი გვექნება ფაქტია ემბაუდ საქართველოში საკმაოდ სერიოზული ცვლილებია ამის დასტური არის რომ ახალი მენეჯმენტი და მისი გენერალური დირექტორიც შესაბამისად შეაჯამა წელი ჩვენთან ერთად მადლობა სენან ომაროვს მობრძანებისთვის იგი ემბაუდ საქართველოს გენერალური დირექტორია სტუმარს გავაცილებთ მაგრამ მანამდე გეტყვით რა გვაქვს მთელი წლის განმავლობაში და დაელოდოთ იმიტომ რომ ბევრი საინტერესო ექნებათ როგორც ჩანს ჩვენ სულ რამდენიმე წუთში მაღალი ხარისხის და საერთაშორისო სტანდარტის აღიარების კიდევ ერთ მიმართულებაზე ვისაუბრებთ საქართველოს უნივერსიტეტმა სამართლის სფეროში საგანმანათლებლო მომსახურების განხორციელების დაგეგმვის და უზრუნველყოფის მხრივ საერთაშორისო სასერტიფიკატო ორგანოს TÜV-ს სერტიფიცირება ხარისხის მენეჯმენტის სტანდარტის ISO 9001/2015 მიიღო. საქმიანის ეთერში ველოდებით საქართველოს უნივერსიტეტის სამართლის სკოლის დირექტორს ანა ხუციძეს რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი ირაკლი ლექვინაძე საინვესტიციო გარემოსათვის მთავარ გამოწვეულ პოლიტიკურ პროცესებს მიიჩნევს. სააგენტოს აწარმოო საქართველოში ხელმძღვანელის მიხეილ ხიდურელის ინფორმაციით კი უცხოური კომპანიები საქართველოში ჰესის შეძენით არიან დაინტერესებული. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების ეროვნული კომისია გაზის სამომხმარებლო ტარიფის საინვესტიციო კომპონენტს 20 დეკემბერს დაამტკიცებს. 30 ნოემბრის მონაცემებით საქართველოს სახელმწიფო საგარეო ვალმა 5 მილიარდ 392 მილიონი დოლარი, ანუ 16 მილიარდ 14 მილიონი ლარი შეადგინა და გადააჭარბა, რაც წინა თვესთან შედარებით 27 მილიონი დოლარით ნაკლები არის და გასულ წლის იმავე პერიოდთან შედარებით 284 მილიონი დოლარით მეტია. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ინფორმაციით 2019 წლის 9 თვის განმავლობაში მოსახლეობა მობილურ კავშირგაბმულობაში 369 მილიონ 200.000 ლარი დახარჯა, ეს 2018 წლის იმავე მაჩვენებელთან შედარებით 2.8%-ით მეტია. 1 მაისი შრომის საერთაშორისო დღედ შეიძლება გამოცხადდეს უქმე დღედ. ეს საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტის საპროცედურო საკითხთა წესების კომიტეტმა გუშინ განიხილა. ეროვნული ვალუტა გუშინ მცირედით გაუფასურდა. დღეს 1 დოლარის ფასი 2 ლარი და 88 თეთრია. ლარის მერყეობასთან დაკავშირებით კომენტირებისას საქართველოს ბანკების ასოციაციის პრეზიდენტი ამბობს, რომ ეროვნული ვალუტა სტაბილური იქნება. ალექსანდრე ძნელაძის შეფასებით ეროვნული ვალუტის სტაბილურობის შესანარჩუნებლად კი კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა ხდება, როგორც ეროვნული ბანკის, ასევე მთავრობის მხრიდან. შეფასებები ამ თემაზე გუშინ კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელმა და ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმაც გააკეთეს. მოგეხსენებათ, მონეტარული პოლიტიკა გამკაცრდა, ასევე არის სეზონური ფაქტორიც, გადარიცხვები მზარდია წლის ბოლო პერიოდში, ამიტომ ბუნებრივია ეს ყველაფერი გავლენის მომხდელია ლარის კურსთან მიმართებაში. ალბათ მთავარი ფაქტორი მაინც არის პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, თუ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ნაკადი იქნა სტაბილურ დონეზე, ჩვენ უნდა ველოდოთ, რომ კურსიც იქნება შესაბამის მაჩვენებელზეც შენარჩუნებული. ეს განცდა ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის, იმისათვის, რომ შესაბამისად მოახდინოს ფასების კორექტირება. მე მგონია, რომ გარკვეულმა ეს ალბათ გარკვეული პერიოდის მერე სტატისტიკას ვნახავთ, გარკვეული კატეგორიის ჩვენმა მოქალაქეებმა თუ ბიზნესმა რეფინანსირება მოახდინა ლარის ესხების დოლარში, იმიტომ რომ დოლარში და ევროში 5-6%-ად ხელმისაწვდომი გახდა და გაიზარდა დოლარის უცხოურ ვალუტაში რესურსების ხელმისაწვდომობა. იცით, რომ თუნდაც ეროვნულმა ბანკმა 30-დან 25%-მდე შეამცირა დარეზერვება დეპოზიტებზე. შესაბამისად, თუ ეს ნაბიჯები კიდევ გაგრძელდება, მეგულისხმობ რეგულაციების შემსუბუქებას, მეგულისხმობ აი ამ დარეზერვებული ეს 5%-ის კიდევ დაწევას, თუნდაც 15%-მდე, მე მგონია, რომ ლარის სტაბილურობა კიდევ უფრო გაგრძელდება. ღრმაწყვოვანი პორტი საქართველოს ჰაერივით სჭირდება, ეს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ თქვა. კითხვაზე გეგმავს თუ არა სახელმწიფო ინვესტორთან ხელშეკრულების გაწყვეტას. მინისტრმა უპასუხა, რომ მოვლენებს წინ არ გაუსწრებს, რადგან ინვესტორს ჯერ დედლაინი კიდევ წინ აქვს. მე არ მინდა გავასწრო მოვლენებს. მიუხედავად იმისა, რომ სულ რამოდენიმე დღე არის გარჩენილი პრაქტიკულად ვიდრე ინვესტორის გარკვეული დედლაინები ამოიწურება, მე მაინც არ მინდა, რომ ესე იგი ვისაუბრო ნაადრევად და აქედან გამომდინარე დავაცადოთ ეს ფორმალური დედლაინი დადგეს და შემდეგ რა თქმა უნდა სამთავრობო გუნდი შევიკრიბებით და ნახავთ რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ყოველთ აუცილებელი პროექტი ბოლოს და ბოლოს განხორციელდეს. ეს პროექტი გაგვიანდა 2017 წლიდან ხდება გადავადება ინვესტორის მოთხოვნით ამ ვადების. პირვანდელი ვადით, რომლითაც იყო ეს ასე ვთქვათ ტენდერი შემდგარი, მომავალ წელს უკვე პირველი ეტაპი უნდა ყოფილიყო წყობში და პორტი გვექნებოდა ღრმაწყვოვანი. სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა. ეს არის ძალიან პრიორიტეტული და სტრატეგიული პროექტი. ანაკლის განვითარების კონსორციუმმა გუშინ გვიან პროექტის მიმდინარეობის შესახებ გაავრცელა განცხადება და მასში აღნიშნულია, რომ მიუხედავად არსებული ვითარებისა, რომელიც ანაკლის განვითარების კონსორციუმის კონტროლს მიღმა, მოვიძიეთ ინვესტორი, რომელიც ჯერ კიდევ არის დაინტერესებული პროექტით. ამის შესახებ საქმის კურსში ჩავაყენეთ მთავრობის წარმომადგენლები რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში გასულ კვირას გამართულ შეხვედრაზე და განუმარტეთ მთავრობის წარმომადგენლებს ინვესტორისათვის მნიშვნელოვანია სახელმწიფოს მხრიდან დაინახოს პირდაპირ მხარდაჭერა და კეთილგანწყობა როგორც პროექტის, ასევე მათ
მიმართა. ამ საკითხთან დაკავშირებით არ მიგვიღია მსგავსი პოზიცია სახელმწიფოსგან, აღნიშნავს კონსორციუმი და იქვე წერია, რომ ისინი ელოდებიან მთავრობისგან პასუხს, რადგან სიტუაცია, რომელიც არ არის მათი კონტროლის ქვეშ, არის რეალურად მნიშვნელოვანი, თუმცა პარალელურად აქტიურად აწვდიან მთავრობის წარმომადგენლებს მათ ხელთ არსებულ ინფორმაციას პოტენციურ ინვესტორთან დაკავშირებით. იქვე კონსორციუმი აღნიშნავს, რომ თავად ყველა საშუალებას იყენებენ იმისათვის, რომ პროექტი წინ წავიდეს. წლის დასრულებამდე კი ფოთის პორტმა ახალი რეკორდი დაამყარა. პორტის ადმინისტრაციის ინფორმაციით, ფოთის საზღვაო ნავსადგურში მიმდინარე წლის 9 დეკემბრის მდგომარეობით ქართული ბაზრისათვის უპრეცედენტო რეკორდული წლიური საკონტეინერო ტვირთბრუნვა დაფიქსირდა და მან 500.318-ს მიაღწია. ზრდა წლიურ ჭრილში არის 48%-იანი, 10 თვეში პორტში 439.388 ერთეული კონტეინერი იყო გადამუშავებული. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების ეროვნული კომისია გაზის სამომხმარებლო ტარიფების საინვესტიციო კომპონენტს 20 დეკემბერს დაამტკიცებს. კომისიის ხდომის დღის წესრიგის მიხედვით იგეგმება თბილისი ენერჯის, სოკარ ჯორჯია გაზის და საქორგაზის 2019-22 წლებში განსახორციელებელი ინვესტიციების შეთანხმება. რაც შეეხება უშუალოდ სამომხმარებლო ტარიფებს, მათი განხილვა და დამტკიცება მომდევნო კვირაშია დაანონსებული. წელსაც ყველაფერი გაკეთდება, შეძლების დაგვარად, რომ ენგურჰესის მეშვეობით ჩვენ აფხაზ ძმებს და დებს დავეხმაროთ, ეს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ ბუშინ თქვა. აქვე შეგახსენებთ, რომ 2021 წლის გაზაფხულზე ენგურჰესი მისი გვირაბის რეაბილიტაციის გამო სავარაუდოდ 3 თვით უნდა გაჩერდეს. ამ სამუშაოების ჩატარება უკვე რამდენიმე წელია, რაც იგეგმება. რომ ჩვენ მათ შორის ჩვენი ენგურჰესის მეშვეობით, რომელიც ემსახურება სრულიად საქართველოს, ერთიან საქართველოს, ყოველთვის ვეხმარებით ჩვენ აფხაზ დებს და ძმებს. წელსაც ყველაფერი გაკეთდება შეძლების დაგვარად, არსებული ჰიდროლოგიის და წყლის მარაგის გათვალისწინებით, რომ ეს პრინციპი შესრულდეს. თავარ გამოწვევად მე მაინც შევაფასებდი პოლიტიკურ პროცესებს, რაც ახდენს გავლენას ქვეყნის საინვესტიციო გარემოზე. ეს კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელმა ყოფილმა ბიზნეს ომბუდსმენმა ირაკლი ლექვინაძემ სააგენტოს აწარმოა საქართველოში 2020-21 წლებში ინვესტიციების მოზიდვის სტრატეგიის და სამოქმედო გეგმის პრეზენტაციის დასრულების შემდეგ BMG-ს თქვა. მისი შეფასებით საინვესტიციო გარემოს სტაბილურობისათვის მნიშვნელოვანია პოლიტიკური პროცესების სტაბილიზაცია და ინვესტორებთან მეტი კომუნიკაცია საიმისოდ, რომ რისკები შემცირებული იყოს. თავარ გამოწვევაც მე მივიჩნევდი მაინც ჩვენ რეგიონის ქვეყნებში არსებულ პოლიტიკურ ვითარებებს, მათ შორის ქვეყნის შიგნით არსებულ პოლიტიკური სტაბილურობას, რადგანაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ საინვესტიციო აქტივობა ქვეყანაში გაიზარდოს. პოზიტიურია ის, რომ მეორე კვარტალში არსებული საინვესტიციო აქტივობის ჩავარდნის მიუხედავად მესამე კვარტალი გარკვეული ზრდით ხასიათდება და კარგია, რომ ეს ტენდენცია გაგრძელდეს შემდგომ წელსაც. 2020 არის საკმაოდ ესეთი აქტიური წელი, მოგახსენებათ საარჩევნო წელია, ამიტომ იქნება ალბათ მთავარი გამოწვევა მაინც პოლიტიკური სტაბილურობა და მნიშვნელოვანია, რომ ამ კუთხით იქნას ყველაფერი გაკეთებული ყველას მხრიდან, რომ ის პლუსები, რომელიც გააჩნია ქვეყნის საინვესტიციო პოლიტიკის მიმართულებით, იყოს შენარჩუნებული. წლის შეჯამებამდე სიახლეებს ალბათ კიდევ შემოგთავაზებენ, მაგრამ ახალი წლის შესახვედრად შეჯამებისთვისაც საქართველოს უნივერსიტეტს მშვენიერი ამბავი აქვს უკვე. საქართველოს უნივერსიტეტმა სამართლის სფეროში საგანმანათლებლო მომსახურების განხორციელების, დაგეგმვის და უზრუნველყოფის მხრივ საერთაშორისო სასერტიფიკატო ორგანოს TÜV-ს სერტიფიცირება ხარისხის მენეჯმენტის სტანდარტში ISO 9001-2015-ში სერტიფიკატი მიიღო. TÜV-ს საქმიანობის მთავარი სფერო ორგანიზაციებში მენეჯმენტის სისტემების შემუშავება დანერგვა და სხვადასხვა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად მისი სერტიფიცირება. კარგი, ვინც არ იცით, TÜV-ი 1000-ზე მეტ ლოკაციაზეა განთავსებული მსოფლიოში. პორტფოლიო 150 მეტზე წელს ითვლის. თვითონ ამ შემთხვევაში საუბარი არის ამ ბრენდის წარმომავლობის ხარისხის განსაზღვრელი ერთ-ერთი უმთავრესი ბრენდის მსოფლიოში. ანუ ის ამას 150 წელიწადზე მეტი აკეთებს, რაც ბაზარზე არსებობს სტაბილურად, მაგრამ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ცალსახად ითვლება და ეს დაამტკიცა ამ ბრენდმა 100%-იანი სიზუსტით ლამის სანდო დამოუკიდებელი და მიკერძეებული სტრუქტურის ორგანოს ბრენდის სახით. TÜV-ია საუბარი. დღეს ის არის მიჩნეული ყველაზე დიდ სასერტიფიკატო ინსტიტუტად, მათ შორის შემოსავლის ქსელის და დასაქმებული ექსპერტების თვალსაზრისითაც. ჩემთვის ხშირ შემთხვევაში იყო რთული გასაგებად
ცალკეული კომპანიებისთვის ამ ხარისხის ნიშნის და აღიარების მიღების აუცილებლობა, თუმცა არც საქართველოს უნივერსიტეტი ამ კუთხით გამონაკლისი, იმიტომ რომ საკმაოდ შიგნიდან ვიცნობ ძალიან ბევრ თემას, რაც უკავშირდება საქართველოს უნივერსიტეტს, თუმცა მე მაინც მაინტერესებს, რატომ გახდა საქართველოს უნივერსიტეტისთვის აქტუალური ამ ტიპის საერთაშორისო სერტიფიცირება და ამისთვის ჩვენთან სტუდიაში არის ანა ხურციძე, იგი საქართველოს უნივერსიტეტის სამართლის სკოლის დირექტორია. მოგესალმებით. გამარჯობა. რატომ? ჭუვი, რატომ გადაწყვიტეთ და როდის დაიგეგმა საერთოდ რა პროცესისთვის დაგეგმეთ ეს ყველაფერი? ძალიან დიდი მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. რაღაცნაირად ისე ემთხოვა, რომ რამდენი თქვენთან მოვდივარ იმ თემის გარდა, რაზეც სალაპარაკოთ მოვდივარ ხოლმე. რაღაცა საამაყო მაქვს ხოლმე. აბა დავიწყეთ. ამიტომ არ შემიძლია რომ ხა არ ვისარგებლო შემთხვევით და არ ვთქვა იმ წარმატების შესახებ, რასაც სულ რაღაც 2 დღის წინ მივაღწიეთ. საქართველოს უნივერსიტეტი მონაწილეობდა საერთაშორისო კონკურსში მედიაციის შესახებ, რომელიც ამერიკელების მიერ არის ორგანიზებული და იგი ითვლება ყველაზე ძველ ამ ტიპის კონკურსად, ყველაზე დიდი ხნის ისტორიით და გამოცდილებით და პირველ ადგილზე გავედით, პოლონეთში ჩატარდა წელს, გავიმარჯვეთ, ძალიან დიდი მადლობა. პირველ რიგში საქართველოს ულოცავ ამ წარმატებას, იმიტომ რომ მგონია რომ ამ ასეთი ტიპის იმ რეალობაში, როდესაც განათლებასთან დაკავშირებით ესეთი სკეპსიზია საზოგადოებაში, რომ ჩვენი განათლების დონე არის საკმაოდ დაბალი და ასე შემდეგ, ასეთი ტიპის წარმატება რაღაცნაირად ოპტიმიზმით აღვავსებს ყველას და გჯერა რომ თლათ ესეც არ არის, როგორც მაინც და მაინც კვლევები აჩვენებენ. ამ კონკურსში გამარჯვება მარტივი არ იყო, იმიტომ რომ ეს არის როგორც გითხარით საერთაშორისო კონკურსი, წამყვანი სამართლის სკოლები მონაწილეობენ ყოველ წელს. ჩვენ შარშანაც მივიღეთ მონაწილეობა, მაშინ მეორე ადგილზე გავედით, პირველად მივიღეთ მაშინ მონაწილეობა თქვენს ეთერში ამასთან დაკავშირებით. იქაც მედიაციის თემა იყო, ხო? იქაც მედიაციის თემა იყო, ჩვენთვის ეს თემა პრიორიტეტულია და წელს უკვე პირველ ადგილზე გავედით და პრიზი ავიღეთ ის, რომ მომავალ წელს ეს კონკურსი ამერიკის შეერთებულ შტატებში ტარდება და ჩვენ უნივერსიტეტს სრულად დაუფინანსდა იქ შესაბამისად ამ კონკურსში მონაწილეობა და აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით სულ რაღაცა რამოდენიმე წამით და დიდი მადლობა უთხრა ჩვენი გუნდის წევრებს, არაჩვეულებრივ სტუდენტებს, ირაკლი პიცკინაშვილს, მარი შარაძეს, მარიამ ფირცხალაიშვილს და ენრი აბულაძეს, ჩვენი გუნდის არაჩვეულებრივ პროფესიონალ მწვრთნელს, ნატას ტურუას, უსურვო მათ წარმატებები ჩვენთან ერთად და მთლიან საქართველოსთან ერთად. წარმატებები ჩვენ სულ ძალიან დიდი მადლობა. რაც შეეხება ჩვენს აი ამ საკითხს, რაზეც დღეს შევიკრიბეთ. ეს საკითხიც სწორედ კავშირშია იმ შესავალთან, რაც გავაკეთე, იმიტომ რომ თუ ჩვენს უნივერსიტეტის სტრატეგიულ გეგმას ჩახედავთ, ნახავთ, რომ ყველაზე ხშირად შეგხვდებათ ორი სიტყვა, ეს არის ინტერნაციონალიზაცია და ხარისხი. რაღაცნაირად იმისთვის, რომ ინტერნაციონალიზაციას ხელი შეეწყოს, უცხოელ პარტნიორებთან მარტო იმის მტკიცება, რომ შენ ძალიან კარგი ხარ, თუნდაც ეს შედეგებით აჩვენო. ხშირად არ არის ხოლმე საკმარისი. მათ ჭირდებათ რაღაცნაირად მათთვის სანდო ორგანიზაციის მიერ ამის დასტური. ჩვენთვის ამ შემთხვევაში ეს არის ჭუვი ამ კრიტერიუმით ამ კრიტერიუმით განსაზღვრეთ ზუსტად და იმ დროს, როდესაც ჩვენ ვფიქრობთ, როგორ წაგვეწია წინ კიდევ უფრო მეტად უნივერსიტეტი იმ მხრივ, რომ აღიარებული ყოფილიყო საერთაშორისო ორგანიზაციების პარტნიორების, შესაძლო პარტნიორების მიერ, ვფიქრობთ არა იმას, რომ ძალიან ხშირად პროდუქტი, რომელსაც კომპანია აწარმოებს საბოლოოდ ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში საგანმანათლებლო პროდუქტი, ხო? მხოლოდ ის არ არის, რომ სწავლება ვიღაცას ძალიან მაღალი ხარისხით მიაწოდო. ეს ყველაფერი დაკავშირებულია მართვის ხარისხთან. ამიტომ თუ ამას ჩვენ დიდ ყურადღებას მივაქცევდით და ჩვენთვის პრიორიტეტი გახდებოდა როგორ მართავთ ამ პროცესებს, რა ხარისხით, ვინ არის ის ორგანო, რომელიც ამას ყოველწლიურად შეგვამოწმებს, მაშინ რა თქმა უნდა უცხოელი პარტნიორებისთვის უფრო სანდო გავხდებოდით და ეს ჩვენთვის მართლა სტრატეგიული მნიშვნელობის პრიორიტეტია. ანა, ახსენე მართვის თემა, რომელიც, ახალს არაფერს არ ვიტყვი, წარმოუდგენელია შესაბამისი მენეჯმენტის გარეშე. რას ნიშნავს აი ამ მენეჯმენტის სისტემის უპირატესობა თავად უნივერსიტეტისთვის? ეს მაინტერესებს, რომ სამართლის სკოლის დირექტორისგან გავიგო, ცოტა დიდ სურათში ამ შემთხვევაში. დიდი მადლობა. მე ვიტყოდი, რომ სამ ნაწილად დავყოფდი ამ უპირატესობებს, რომელიც შეიძლება ამ ტიპის საერთაშორისო სასერტიფიკატო ხარისხის სისტემა მოგიტანოს. პირველ რიგში ეს არის უპირატესობა საერთაშორისო ბაზარზე. ამ დროს საქართველოს უნივერსიტეტი იქნება თუ სხვა ორგანიზაცია, რომელსაც აქვს
ვთქვათ, ეს სერტიფიკატი, დგება რაღაცნაირად თანაბარ კონკურენტულ ვითარებაში, სხვა კონკრეტულ უცხოურ ძლიერ კომპანიებთან მიმართებაში და ამასთანავე იწვევს პარტნიორების დაინტერესებას. ეს არის ერთგვარი ბაზა, რომ წარმოიდგინოთ, სადაც არიან გაერთიანებული ტუვის მიერ სერტიფიცირებული ორგანოები და როდესაც თქვათ უცხოელ პარტნიორთან იწყებ საუბარს იმასთან დაკავშირებით, რომ შენ გინდა მასთან ერთად თქვათ ერთობლივი კვლევები აწარმოო და მე მოახდინო ამ კვლევების კომერციალიზაცია, ისინი გეკითხებიან, აი ვინ არიან, ვინ დგას შენს უკან. ხო? თავისთავად თუ შენეთყვი რომ ჩემი მართვის ხარისხი, ჩემი ხარისხის მართვა უბრალოდ სერტიფიცირებულია ტუვის მიერ, მათ იციან აუცილებლად ტუვი ვინ არის, იმიტომ რომ ეს ძალიან იქ უკვე იციან რომ შენთან როგორც პარტნიორთან რაღაცა ტიპის პრობლემები, რომელიც ძალიან ხშირად დგას ხოლმე ჩვენს რეალობაში, უკვე აღარ წარმოიშობა და შენ სანდო ხარ მათთვის თვალდახუჭული გენდობიან და თუ თქვათ ინტერესები იკვეთება, ამ დროს უკვე სხვა კითხვის ნიშნები აღარ ჩნდება. თქვენ ტუვის დახმარებით აიღეთ ერთგვარი მწვანე ბარათი სხვადასხვა საკითხების წინასწარ მოსაგვარებლად პოტენციურ პარტნიორთან. ეს იყოს მიზეზი ძირითადი, რის გამოც ტუვი აარჩიეთ, იმპორტერის და გამომდინარე, გიორგი მწევან პრინციპში სრულად ჩამოთვალა, თუ იყო ალტერნატივები, რომელიც შეიძლებოდა იგივე საგანმანათლებლო სფეროსათვის ცალკეულ შემთხვევებში ყოფილიყო საინტერესო და თქვა თქვენი პოტენციური პარტნიორებისათვის ამ შემთხვევაში კიდევ თქვა რაღაცა დამატებითი დახასიათების მიმცემი წინასწარ. თავისთავად უნივერსიტეტი არის ისეთი ტიპის დაწესებულება, რომელსაც შეუძლია რომ თითოეულ პროგრამაზე კონდეს იმ პროგრამის შესაბამისი აკრედიტაცია, რომელიც თვითონ პროგრამის შინაარსს ესადაგება. რაც შეეხება ამ კონკრეტულ სერტიფიკატს, რატომ ტუვი და რატომ მაინც და მაინც ეს ორგანიზაცია, სანამ ვეძებდით თვითონ ორგანიზაციებს, რომელთან შეიძლება და ჩვენი ბედი დაგვეკავშირებინა, ერთგვარად საკმაოდ დიდი მოკვლევა ჩავატარეთ და გარდა იმისა, რომ უყურებდით მის სანდოობას, რეიტინგს და ასე შემდეგ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, უყურებდით ამ ორგანიზაციების მისიას. რა იყო მისია ამ ორგანიზაციის და რამდენად ეხმიანებოდა ჩვენი უნივერსიტეტის მისიას. და ტუვი არის ორგანიზაცია, რომლის მისიაში არის ტექნოლოგიური ტრანსფორმაცია, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რამ, რაც ასევე ჩვენი უნივერსიტეტის მიზანია, მდგრადობა, გლოკალიზაცია და მობილურობა. ეს ყველაფერი იმდენად ესადაგებოდა ზუსტად ჩვენი უნივერსიტეტის მისიას, რომ გადავწყვიტეთ, რომ ეს ორგანიზაცია ყოფილიყო საქართველოში არის ესეთი ტუვის მიერ ლიცენზირებული ორგანიზაცია მენეჯმენტის სისტემები, რომლის კვალიფიციური ექსპერტი დაგვეხმარა იმაში, რომ ეს რამოდენიმე თვე გაგვევლო მათთან ერთად მომზადებულიყავით ამ პროცესისთვის და შემდეგ უკვე საერთაშორისო ექსპერტმა შეგვაფასა. ეს პროცესი არ მთავრდება ამით. არა, ეს დასაწყისია მხოლოდ მთელი პროცესია, მთელი წლის და ყოველდღიურად ჩვენ შემოწმდებით აუცილებლად, რომ ნამდვილად ის ყველაფერი, რაც დავახვედრეთ საერთაშორისო ექსპერტზე იყოს ყოველდღიურად სტანდარტი შენარჩუნა იყოს აუცილებლად. რას ამზადებთ 2020 წლისათვის? მე მართლა დიდი ეჭვი მაქვს, რომ 19 შეჯამებას კიდე მოვახერხებთ, მაგრამ 2020-ის მიმართულებით დღეს რა შეგვიძლია გეგმებზე ვისაუბროთ. სერტიფიცირებული ხართ ტუვის მიერ, საერთაშორისო პარტნიორებთან კიდე უფრო ფართოდ გაქვთ კარი გაღებული. რას ნებოდოთ? ინტერნაციონალიზაციაზე აღიარება, თვათ შუაგულ ევროპიდან, პოლონეთზე. ანუ, მაგრამ მე მეორის ხრივ ახსენე კიდეც და ან თქვენი განაცხადიდან გამომდინარე, mission statement-იდან უნივერსიტეტის, რომელიც უკავშირდება ხარისხს და ინტერნაციონალიზაციას, ვიცი თითეული სკოლის და ამ შემთხვევაში სამართლის სკოლის წიაღსვლები, რომ ინტერნაციონალიზაცია რჩება მუდმივ პრიორიტეტულად. მაგ ეს ვერ შეჩერდება იმ კონკურსის შედეგებზე, თუნდაც რომელზეც სულ 2 დღის წინ მიიღეთ აღიარება. რა თქმა უნდა, ვერ შეჩერდება და არც უნდა შეჩერდეს პირიქით. ჩვენი ყოველთვის მიზანი იყო განათლების ექსპორტი და ფარგლების გახსნა. ამ მხრივ ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი მოწინავე და ვართ ეხლაც მოწინავე კერძო უნივერსიტეტი, რომელიც საერთაშორისო სტუდენტებით მოძიებით არის დაინტერესებული და ამ მხრივ ძალიან კარგ შედეგებს მივაღწიეთ უკვე. ჩვენი მთავარი მიზანი კვლავ არის ის, რომ რეალურად ჩვენი უცხოური თანამშრომლობა არ გაჩერდეს მემორანდუმების მიზანს. მემორანდუმებთან ერთად. რაღაც მემორანდუმების დონეზე. ჩვენ გვჭირდება რეალური პარტნიორები, ასეთები უკვე ყავს, მაგრამ უკვე რეალური, თქვათ, იგივე უცხოური კომპანიებთან ერთად წარმოებული კვლევებით, თქვენ იცით, თქვათ, ჩვენი კვლევითი ინსტიტუტის შესახებ, ნომონლაისთან დაკავშირებით, ამ ეგრეთ წოდებულ think tank-თან დაკავშირებით ძალიან დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ. ვაპირებთ, რომ ეს კონკრეტული ინსტიტუტი გავიყვანოთ საერთაშორისო არენაზე. ამის თუ ეს ჯიუტი ხალხი არ ეძახიან ჯიუტად კვლევებს იმას, ასაც
ჩვენ ვეძახით მაინც კვლევებს იმ ხარისხიდან გამომდინარე, რაც ბოლოს შრომის ბაზართან დაკავშირებით აქ მოგვახსენეს პრობლემა. მადლობა, ეს კონკრეტულად სუფთა აკადემიური ხარისხიდან გამომდინარე. მეცაც გეტყვით, ვისარგებლებ შემთხვევით, რომ უკვე მეორე ისინი რო კვლევას არ ეძახიან და ჩვენ რო ვეძახით. ასეთი ტიპის შეფასება უკვე არსებობს უკვე ამჯერად ჯანდაცვის რეფორმაზე და პარასკევს 5 საათზე ჩვენ გვექნება უკვე ამ კვლევის ერთგვარი პრეზენტაცია და დისკუსია, რომელშიც ჩართულები იქნებიან სამინისტროს წარმომადგენლები, კლინიკების წარმომადგენლები და სხვა დაინტერესებული პირები. სასტუმრო იოტაში გაიმართება ეს დისკუსია. ასე რომ მაგ მხრივ ჩვენ არ ვჩერდებით, თუმცა მხოლოდ ადგილობრივი კვლევებით არ შემოვიფარგლებით და კიდევ რამოდენიმე მსხვილი კომპანია შემოყავს ჩვენთან, როგორც პარტნიორი, მათ შორის ერთ-ერთი, ეს არის საერთაშორისო აღიარებული ონლაინ პლატფორმა ვიდეო ლექციების, რომელთან ერთადაც ჩვენ გეგმავთ, რომ ვთარგმნოთ გარკვეულწილად სუბტიტრების დონეზე მათი მომზადებული ვიდეო ლექციები და დავაინტეგრიროთ ის ჩვენი უნივერსიტეტის პლატფორმაზე, იმისთვის, რომ ჩვენს სტუდენტებს, მათ შორის საერთაშორისო სტუდენტებს, უფრო მობილური და მოქნილი სასწავლო პროცესი შევთავაზოთ და კიდევ უამრავი ალბათ თუ არ გვეყოფა რომ ყველაფერი ჩამოვთვალოთ. კი, ეგ მართალია. ანასთან არაზუსტია საკმარისი. კი, მოასწრებს. დანახურციძე საქართველოს უნივერსიტეტი და მისი სამართლის სკოლის დირექტორი ვსტუმრობდა საქმიან დილაში და სულ რამდენიმე წუთში საქმიან დილაში კიდევ ერთ პროექტზე, ბიზნეს პროექტზე ვისაუბრებ. ის საგურამოში ხორციელდება, სივრცე თბილისთან ახლოს, რომელიც 12500 კვადრატულ მეტრს მოიცავს, ორსართულიანი თანამედროვე არქიტექტურული სახლები, საკუთარი გამწვანებული მიწის ნაკვეთით და ინფრასტრუქტურით. 24 საათიანი დაცვის სისტემები, სკვერით, ბავშვთა გასართობი მოედნები, სტადიონები, მოკლედ, ყველა პირობა ჯანსაღი ცხოვრებისთვის თბილისთან ახლოს სულ მალე გიორგი კალაძე რამდენიმე წუთში კომპანია AVE News დამფუძნებელი იქნება საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. სოფლიოში ურბანიზაციის მაღალი დონის მიუხედავად სულ უფრო მოთხოვნადი და მნიშვნელოვანი სუფთა ჰაერზე თითქოს აქტიური ქალაქისგან მოშორებით და მაინც სიახლოვეში ცხოვრება ხდება. თუ თქვენს გეგმაში 2020 წელს ამ ყველა პირობის გათვალისწინებით ახალი საცხოვრებლის შეძენა შედის, ან სულ ჯერ გეგმაში არ გაქვთ, მაგრამ ვინც ის რას გადაწყვეტს, რამდენიმე წუთი აუცილებლად უნდა დაგვითმოთ. AVE News-ზე უნდა მოგიყვეთ, ეს არის დაცული და გამწვანებული საცხოვრებელი კომპლექსი საგურამოში, რომელიც მომხმარებელს თბილისთან ახლოს ეკოლოგიურად სუფთა, მწვანე და მშვიდ გარემოში მუდმივი საცხოვრებლის ან დასვენების შესაძლებლობას თავაზობს პოტენციურ სურვილს. ეს ყველაფერი ერთად როგორ იყრის თავს დედაქალაქი და სულ რაღაც 20 წუთის სავალზე დეტალებში უკვე ჩვენი სტუმარი გაგორკოს გიორგი კალაძე AVE News დამფუძნებელი შემოგვირდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით. მადლობა რომ მორიგჯერზე ჩამithრია რენდერმა და ვიდეო. საგურამო გიორგი დილამშვიდობის. საგურამოს ეძახიან ძალიან იქით მხარეს მთლიანად რა, ანუ მთელი თავისი იმით დასახლებით. კონკრეტულად AVE News ეს ხდება ალოკაცია არის თვითონ საგურამოში, ანუ სოფელ საგურამოში, რომელიც ლამის უკვე არ ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე ის გახდა. შენ არ წარმოდგენა არ აქვს, მთლიანად მოწყობილია ინფრასტრუქტურა, გზები, ყველაფერი, ანუ ბევრი არაფრით უკვე აღარ განსხვავდება რაღაც დედაქალაქს. კი, ფაქტიურად. ანუ ეს ყველაფერი AVE News ხდება თვითონ საგურამოში ხდება, საგურამოში მარჯვენა მხარეს. როგორც თქვენ ბრძანეთ 20 წუთის სავალია სუქალაქიდან, არის ძალიან ზომიერი კლიმატი, თბილისთან მიახლოებული, ამბუნებრივია ეკოლოგია ძალიან
განსხვავებულია თბილისიდან, არის სუფთა ჰაერი, არის წყინვალე ხედები, ესე რომ მუდმივ საცხოვრებლად არის რა ტიპის კომპლექსი არის საუბარი, რა მასშტაბზე, რა მოცულობაზე ხარ, შეიძლება ესე კვადრატული მეტრებით წარმოდგენა გაუჭირდეს მაყურებელს, მაგრამ დაახლოებით რო აღწეროთ, ჩანაფიქრი ავენიუს ამ პროექტისა რა იყო? კი ბატონო, მოგახსენებთ, ჩანაფიქრი იყო ის, რომ გაგვეკეთებინა უბანი, მაინც ხა ჩვენი კომპანიისთვის არის საპილოტე პროექტი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ქალაქგარეთ პირველად გავედით, მანამდე ჩვენ ქალაქში, დედაქალაქში ვაშენებდით და ეხაც ვაშენებთ ესე ვთქვათ რავალ ეგრეთ წოდებულ კორპუსებს. ჩანაფიქრი იყო ის, რომ გავეკეთებინა პატარა მიკროუბანი, სადაც ადამიანები არა მაგარაკისთვის მოიყვანენ, არამედ მუდმივ საცხოვრებლად, ესე ვთქვათ, მოიყვანენ ამ ყველაფერს ინფრასტრუქტურას. ანუ ეს არის 19 სახლიანი უბანი პრაქტიკულად, რაც ერთი ეზოს პრინციპით, სადაც თანაბარი მოცულობის სახლებია წარმოდგენილი, საკუთარ 500 კვადრატულ გამწვანებელ მიწის ნაკვეთზე. ერთიან სივრცეში, დაცულ ერთიან სივრცეში. ამ ყველა სახლის არქიტექტურა თქვენი დიზაინით არის და ნუ რეალურად ფაქტობრივად იდენტური სახლები არის თუ არჩევანი სხვადასხვა რა თქმა უნდა სხვადასხვა ტიპის სახლებია არქიტექტურულად, მე ვიცახი უბრალოდ მოცულობა მეტნაკლებად ერთნაირია, თორე არქიტექტურა რა თქმა უნდა სხვადასხვანაირია, განსხვავებულია. მოდი ხარისხზე და კონდიციაზე ვისაუბროთ, ასევე გამომდინარე არის ჩვენი პოტენციური მყიდველების ბუნებიდან, სულ აინტერესებთ, როცა კერძო სახლებთან არის აი ესეთი დეტალები, ლამე შემოღობა, გაკეთებული ამდენი იზოლაციები და ეს დეტალები. რა წარმოაჩენს კონკურენტულ უპირატესობას გარდა ლოკაციისა ავენიუს აი ამ კონკრეტული პროექტისგან? კი ბატონო, მოგახსენებთ, ანუ ჩვენ აი პროექტზე მუშაობისას და გეგმარებისას ზუსტად ეგ გავითვალისწინეთ, რომ აი ძირითადი მთავარი, ასე ვთქვათ, აზრი არის ის, რომ ეს 19 სახლი ერთმანეთისგან არ იყოს გამიჯნული მაღალი ღობეებით, ბეტონის ღობეებით, სადაც ასე ვთქვათ, არ იქნება საშუალება კომუნიკაციის უფრო ახლო კომუნიკაციის. ამიტომ მთლიანად ტერიტორია ბუნებრივია, რომ შემოღობილია, არის დაცული, არის 24 საათიანი სამეთვალყურეო კამერებით უზრუნველყოფილი უსაფრთხოებისათვის, მაგრამ ამავდროულად თვითონ უშუალოდ სახლები არის გამიჯნული დაბალი გამწვანებული ღობეებით. ჰაეროვანი ღობეებით, მოდი ესე ვთქვათ, რომ იყოს საშუალება კიდევ ერთხელ ვიძახი მეზობლებს შორის ურთიერთობის და კომუნიცირების. რა თქმა უნდა. მე კი აღვნიშნე, რომ ძალიან მოთხოვნადი არის ამ ბოლო დროს, რომ ქალაქიდან გავიდნენ მათ ვისაც ამის შესაძლებლობა აქვს, იყვნენ სუფთა ჰაერზე, კონდეთ ვთქვათ, სხვადასხვა თავისუფლებები, რაც ახასიათებს გარეუბნებს, მაგრამ მეორეს მხრივ ინფრასტრუქტურული ნაწილი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა არის ხოლმე. კარგია, როდესაც ვთქვათ, სამსახურიდან სახლში მიდიხარ და გაქვს ყველა ის ვთქვათ უპირატესობა, რაც ამ შემთხვევაში ავენიუს ბუნებრივად საგურამოდან გამომდინარე თან ახლავს, მაგრამ მეორე მხრივ ინფრასტრუქტურული ნაწილი, ბაღები, ბავშვთა გასართობი ცენტრები, რაღაცა მაღაზიები და აი ამ მიმართულებით რა ვთქვათ მოწყობა არსებობს. თქვენ უზრუნველყოფთ თუ ლოკაციურად აქვს შესაძლებლობა? ანუ ზოგადადაც ბუნებრივია, აი გიორგი მოცურწანა, რომ ზოგადად საგურამო ძალიან განვითარდა და მოეწყო ინფრასტრუქტურა, გაკეთდა ახალი გზა, გარშემო კეთდება ახალი ობიექტები, ჩვენთან ძალიან ახლოს არის 400-სლოვიანი სასტუმროს კომპლექსი, რომელიც ნაწილობრივ გაიხსნა. მარკეტები ესე შემდეგ. ანუ ზოგადად ცენტრალური პარკი გაკეთდა კი ძალიან კარგი და დიდი. ეს რაც ესე ვთქვათ, საერთო ინფრასტრუქტურაა. უშუალოდ ჩვენს კომპლექსში, ეხლა 19 მაცხოვრებელია და მათთვის როგორ არის შიდა წრიული გზა არის, სადაც მოწყობილია, მოეწყობა უпроსორად ველობილიკი და ამავდროულად არის 504 კვადრატული მეტრი ფართი, სადაც იქნება მინი სტადიონი ბავშვებისთვის, პატარა სკვერი, სავარჯიშო ტრენაჟორები და საერთო ინფრასტრუქტურა, სადაც შეიძლება ეხლა რა ეტაპზე ვართ გიორგი ავენიუზე, ანუ რა როდის ასრულებთ? ეხლა ჩვენ გვაქვს ამ 19 სახლიდან 16 სახლის ფუნდამენტი ჩასმული, 3 სახლი გვაქვს დამთავრებული და უკვე უშუალოდ შიდა სამუშაოებზე გადავდივართ და ესე ვთქვათ, უკვე სამღებრო სამუშაოებზე და გარედან დასრულების საფასადე სამუშაოებზე და დანარჩენი სახლებიც პარალელურად მეორე სართულამდე არის ამოყვანილი, უკვე ერთი შვიდი სახლი კიდე დამატებით. ერთი წელი დაგვრჩება იმისათვის, რომ სრულად დავასრულოთ პროექტი და უკვე მზამდგომარეობაში 2020-ის ბოლოსკენ. კი, მაქსიმუმ. მზამდგომარეობაში რა იგულისხმება? ეს იგულისხმება თქვა თეთრი კარკასი, არა, ეს არის წვანე კარკასი ეგრეთ წოდებული, კი, მაყურებელსაც კარგად ისმის, ალბათ წვანე კარკასი გულისხმობს თეთრ კარკასს პლუს ყველა კომუნიკაციებს, ხათობის მილების
ჩათვლით და სანტექნიკის და ეს შემდეგ. ანუ მარტო რემონტამდე მიყვანილი. უკვე ინტერესდებია ჯერჯერობით ჩვენი საეთერო დონეზე რა ფინანსური შეთავაზებებია და არის თუ არა ეს შეთავაზებები თუნდაც საახალწლოდ არის განვადებები აი რა ტიპის ოფერები კეთდება ავენიუს მხრიდან აი ამ კონკრეტულ ფაქტიდან გამომდინარე მე მგონია რომ ეს უკვე ისეთ სეგმენტზე გადის როცა მსყიდველუნარიანობა შედარებით მაღალი არის და სხვა ინტერესების თქვა სამიზნე საფასო სეგმენტი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბუნებრივია რა თქმა უნდა ყველაფერი საბოლოო ჯამში მაგაზით დადის მით უმეტეს ესეთი კონკურენციის პირობებში უნდა შეთავაზო აუცილებლად მომხმარებელს მომხიბლავი წინადადება. ზუსტად ამიტომ ჩვენ პლუს ახალწლოდ გვაქვს ესეთი აქცია, რომ ესე იგი ფასი რაც ხოდა თავდაპირველი წარმოგიდგენილი $150,000 ჩვენ გავაკეთეთ საახალწლოდ $20,000 ფასდაკლება საერთო ფასიდან. ამავდროულად ვთავაზობთ მომხმარებელს თუ ის მოიყვანს ესე ვთქვათ მეგობარს რომელიც ესევე დაინტერესდება და შეიძენს მეზობელს უკვე ხო თავის მეგობარს და მეზობელს კიდე დამატებით თითოეულს $5,000-იანი ფასდაკლება გვინდა ანუ შევთავაზოთ. ჯამში როგორ ვთქვათ ანუ $155,000 ანუ $25,000 დაზოგვა ამ პერიოდში შეუძლია ადამიანს ვინც 19-დან ერთ-ერთს აარჩევს მეგობართან თანაც აქ არის ლაპარაკი ნებისმიერ სახლზე. ხა ეს ყველა სახლზე ვერ გავრცელდება, მაგრამ გავრცელდება არა, პირველ შე რო იცოდე ხდება ჩემ ყურში, ვერ წარმოიდგენ, იმიტომ რომ იმათ დათვლა დაიწყეს უკვე, ანუ მეგობარი მთელი ამბავია ხა საეთეროში. ხო, რაც შეეხება განმედების პირობას, ნუ ბანკთან თანამშრომლობას დავიწყეთ, იმიტომ რომ როგორც წესი უფრო გრძელვადიანი გადახდის პირობით უნდა შეძენა, თუმცა ჩვენი რესურსით შეგვიძლია პროექტის დასრულებამდე 30%-იანი წინასწარი შემოტანის გადახდის შემთხვევაში დანარჩენი თანხა თანაბრძილად გაუნაწილოთ 1 წლის განმავლობაში მომხმარებელს ბუნებრივია უპროცენტო და უსარგებლო. კარგი, მოდი. ბოდიში გიორგი, ყველა თქვენ ახსენეთ რომ ანუ ერთ და იგივე ფასი დაასახელეთ ყველა ბიზნესთან კავშირში. არა, ეს არის პირველ 4 ბინაზე, თუ ერთ და იგივე ფასი არ თქმა უნდა არის. ხო, ეს მაინტერესებს ზუსტად ანუ. არც ახალი წელი იქნება სულ. ბინები ფართის მიხედვით განსხვავდება, დიზაინი არის თანამედროვე, როგორც თქვენს ვებგვერდზე არის აღნიშნული, აი რის მიხედვით არის ეს გაკეთებული? კი ბატონო, ანუ არის სამი სხვადასხვა განსხვავებული ტიპის სახლი, ორსართულიანი. საცხოვრებელი ფართი, უშუალოდ ოთახების ფართების ჯამი არის იდენტური სამივე სახლისთვის, ანუ 6 ოთახისაგან შედგება და არის 160-162 კვადრატული მეტრი საცხოვრებელი ფართი, მაგრამ საერთო ფართით განსხვავდებიან, ანუ საერთო ფართში უკვე შედის აივნები, ტერასები, ვერანდები და ესე შემდეგ, საერთო ფართებით განსხვავდებიან, იმიტომ რომ აი რომელიც არის მანსარდული გადახურვის, სამკუთხედი გადახურვის, იმას არ აქვს, ესე ვთქვათ, მესამე სართულზე ასვლის საშუალება, იმიტომ რომ სამკუთხედი ჭერია და დანარჩენი ორი ტიპის სახლს ჩვეულებრივად კიბეებით მესამე სართულზე ადიხართ, სადაც მთელი 100 კვადრატმეტრიანი ტერასაა თავისი წინამორბედები. მოდი შევკრათ ერთგვარად სასაუბრო, ამ შემთხვევაში გამომდინარე იქიდან, რომ მეც რაღაცა ნელ ჩემ წარსულში მქონდა შეხება ამ სექტორთან, ნებისმიერი ადამიანი ინტერესდება პირადად თქვენი და პარტნიორების გამოცდილებით. ჩვენ ძალიან მოკლედ ვახსენეთ, რომ თქვენ მიმდინარე პროცესებით ხართ დაკავებული მშენებლობით თბილისში. თუმცა ეს გამოცდილება არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. რა დგას ავენიუს უკან, რა განხორციელებული პროექტები პირადად საკუთარ თავზეც თუ გვეტყვი, მხოლოდ გაგვახარებთ. კი ბატონო. ახლა საკუთარ თავზე გეტყვით იმას, რომ მე პროფესიით მშენებელი არა ვარ ეკონომისტი, მაგრამ დაახლოებით 9 წელიწადია, რაც სამშენებლო დეველოპერულ ბიზნესში ვარ. ავენიუს რაც შეეხება ავენიუ არის დაკომპლექტებული გუნდით, რომელსაც აქვს ეს აღნიშნული 9 წლიანი სამშენებლო გამოცდილება. ჩვენ დავიწყეთ დაახლოებით 2010 წელს. განახორციელეთ პირველი პროექტი ბაგებში, საცხოვრებელი კორპუსი ავაშენეთ. რის შემდეგაც დაახლოებით ქალაქის ცენტრალურ რაიონებში, უსქეშინო და ცენტრიდან გასვლა რეალიზაციის თვალსაზრისით. ამიტომ ცენტრალურ რაიონებში გვაქვს აშენებული დაახლოებით 12 კორპუსი. ხა ჩვენ მაშენელია კონკრეტულად გითხრათ რომელი, მაგრამ ხა ესე მინიშნებით მე დარწმუნებული დაინტერესებული ადამიანები თქვენს სოციალურ გვერდზე და ვებგვერდზე და ყველა და საჭირო ინფორმაციას მნიშვნელოვანებები გაჟღერდა ავენიუსგან და ამიტომ დავალოდოთ ამ ინტერვიუს შემდეგ რა იქნება საერთოდ უკვე ამბავშია. გიორგი წარმატებები. ურბესი მადლობა მოწვევით. წარმატებები ავენიუს ერთს დავამატებ მარტო რომ ეკონომისტები ყველაზე მაგრად აშენებენ, იმიტომ რომ თავად ეკონომიკა არც მეტი არც ნაკლები ნიშნავს სახლის შენებას, სახლის ხარისხიან შენებას. ჩავხედოთ
ეკონომიკის საფუძვლებს და ამით იწყება ყველაფერი და მე ამიტომაც კიდევ ერთხელ წარმატებებს უსურვებ სეხნია გიორგი კალაძეს და Avenues დამფუძნებლებს და მის პარტნიორებს. სტარტიც და განვითარებას დიდი გქონდათ ჩვენს შემდეგ გმირებს, საქმიანი დილის შემდეგი სიუჟეტის გმირებს და ბიზნეს დაჯილდოების ფინალისტებს, რომლებიც სხვა კონკურენტ თუ მეგობარ კომპანიებთან ერთად გამარჯვებულების ვინაობას დაახლოებით 10 საათში გაიგებენ. ვიდრე ამბები გაერკვა თანამშრომლებზე საუკეთესო ზრუნვისათვის ნომინირებული VIP სეკრეტარის შესახებ უნდა მოგიყვეთ, ამაზე ნილონ გურაშვილმა იზრუნა. VIP სეკრეტარი ნიშნავს ყველაზე მნიშვნელოვან თანაშემწეს და ეს ასეც არის. უკვე 7 წელია ვარსებობთ. ჩემი თანაშემწეები, ჩემი ყოფილი მოსწავლეები არიან, მე თვითონ მათემატიკოს პროგრამისტი ვარ, ვასწავლედი ფინანსურ Excel-ს, ლოჯისტიკას, ვისწავლე ბუღალტერია იმისთვის, რომ ბუღალტრებისთვის მესწავლებინა ფინანსური Excel-ი. და მე ეს გახდა ჩემი ძირითადი საქმიანობა, შემოვიკრიბე ჩემი ჭკვიანი მოსწავლეები და უკვე 100-ზე მეტ კმაყოფილ კლიენტს ვითვლით. ჩვენი მომსახურება არის დისტანციური ელექტრონული, მაქსიმალურად ვცდილობთ ელექტრონულად ვაწარმოოთ საქმიანობა. ხელშეკრულებებია, ინვოისებია თუ ყველა თანმდევი დოკუმენტი, რაც ბიზნეს საქმიანობას აქვს. ვცდილობთ, რომ ელექტრონული საქაღალდე შევქმნათ ჩვენი კლიენტებისთვის. ძალიან ამარტივებს ეს პროცესი. ბევრ ჩვენს კლიენტს საკუთარი ოფისიც კი არ აქვს, იმიტომ რომ ესეთი მიდგომით ფაქტიურად ვირტუალური ოფისი შევთავაზეთ. ჩვენი მიმართულება ძირითადად არის სტარტაპი. ფაქტიურად ვეუბნებით თქვენი იდეა და ჩვენი მხარში დგომა. ძალიან ბევრი იდეა ვაქციეთ უკვე ბიზნესად. 120 არის ამ წუთისთვის, ანუ მუდმივი ყოველთვიური მიმდინარე გადამხდელი. თუმცა რეალურად მათი რაოდენობა 250-ზე მეტია, იმიტომ რომ ამ 7 წლის მანძილზე ზოგი ესეთი ბიზნესია, რომ სეზონურად მუშაობს. ბიზნეს დაჯილდოების დაწყების დღიდან მუდმივად ჩართული ვარ. საერთოდ TBC ბანკის ძალიან მადლობელი ვარ, იმიტომ რომ ბიზნესის მხარდაჭერის პროგრამა რაც წარმოიწყო, აი ჩვენთან განთავსებული სერტიფიკატებიდანაც ჩანს, რომ ძალიან აქტიურად ვიყენებთ ამ შემოთავაზებას, ვესწრებით ტრენინგებს. ბევრი ისეთი საინტერესო რამ აღმოვაჩინეთ, რომ იმ კუთხით უფრო მეტი განვითარდით და მეტი ცოდნა შევიძინეთ. შესაბამისად, როგორც კი გამოცხადდა ბიზნეს დაჯილდოებაც და ეს ამ ამბავს ჩაეყარა საფუძველი, წელი არ მახსოვს, მაგრამ აი იქიდან დაწყებული ყოველთვის ვიღებთ მონაწილეობას. შესაძლებლობა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ცნობადობა იზრდება და აი ამას რომ ფინალში ვიქნებოდით, რა თქმა უნდა ვერ ვიტყვი რომ ვერ წარმოვიდგენდი ანა მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ ნებისმიერი როცა ესეთ კონკურსში მონაწილეობს ადამიანი, აქვს რაღაც ამბიცია და იმიტომ მონაწილეობს. შესაბამისად, ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ეს შესაძლებლობა მოგცეთ TBC ბანკმა და ჩვენ ახლა ფინალში ვართ. სულ რამდენიმე წუთში, ვიდრე ქვეყნის წამყვანი საინვესტიციო ბანკი მოვრი პრეზენტაციას სამშენებლო სექტორის ბაზრის მიმოხილვით და სუპერ საინტერესო კვლევით გახსნის, რომელსაც მე აუცილებლად შევუერთდები რამდენიმე წუთში. გოგა მელიქიძე, გალტენტაგარტის სათა ოფისიდან ჩაგვერთვება და მსოფლიოს უმსხვილესი ბირჟების განახლებულ მონაცემებსაც გადავხედავთ ერთად. წელიწადის დასაწყისიდან საკმაოდ გაუმჯობესებულია ვითარება, თუმცა ამ კვირამ პოზიტივში მართლა ყველაფერი მოხსნა. რამდენად იქონია ამაზე ყველაფერზე გავლენა იგივე დონალდ ტრამპის განცხადებამ ჩინეთთან სავაჭრო ომის ამოწურვაზე და ბევრმა სხვა მიმართებამ, ამას თავად გოგა გვეტყვის. გოგა, წარმატებული ეთერი და გისმენთ ყურადღებით. ფილმშტობისა გიორგი მივესალმები მაყურებელს. შენ სწორად აღნიშნე, გასული კვირა ალბათ იყო მთელი წლის მანძილზე საფონდო გლობალური საფონდო ბაზრებისთვის საუკეთესო კვირა. ყველა ინდექსი და საინვესტიციო კლასი გაიზარდა ფასში, შეიძლება ითქვას და ძირითადად ეს განპირობებულია ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო მოლაპარაკების პირველი ფაზის წარმატებულად დახურვით, შეიძლება ითქვას და რომ ერთი-ორი წუთით მიმოვიხილო რაზეა საუბარი. გასული წლის ბოლო კვარტალში გაჩნდა მოლოდინი, რომ ამერიკასა და ჩინეთს შორის იძაბებოდა ესე ვთქვათ სავაჭრო მოლაპარაკებები
და ამერიკა გაუძვირებდა ესე ვთქვათ სავაჭრო ტარიფებს, ამან ბუნებრივია მნიშვნელოვანი ზეწოლა განიცა და მნიშვნელოვნად დააწვა განვითარებულ ეკონომიკებს, ძირითადად ასე ვთქვათ მათი წარმოების პოტენციალს, წარმოების აქტიურობას, ამან ბუნებრივია ზეწოლა განიცა და მე ექსპორტის პოტენციალზე, ამან ჩაითრია განვითარებული ეკონომიკები, შესაბამისად IMF-მა გლობალურად გადახედა ეკონომიკურ ზრდებს და ძირითად ეკონომიკებს შეუმცირა ეკონომიკური ზრდები, ასე შემდეგ და აქ ეკონომისტები სწორად იძახდნენ გასული წლის ბოლოს და მიმდინარე წლის დასაწყისში, რომ ეს ეკონომიკური მოვლენა გადაედებოდა ესე ვთქვათ მთელი წლის მანძილზე გლობალურ საფონდო ბაზრებს და იქნებოდა მთავარი განხილვის საგანი. სწორედაც ეს ესე ვთქვათ ეკონომიკური პროცესი შეიძლება ითქვას, რომ პირველი ამ მოლაპარაკების ფაზა დასრულდა გასული წლის პარასკევს ორივე მხარემ ჩინეთმა და ამერიკამ ოფიციალურად დაადასტურეს, რომ მოლაპარაკება წარმატებით დაიხურა. შესაბამისად ყველაფერზე თელ ესე ვთქვათ საინვესტიციო ბაზრებს, გლობალურ საფონდო ბაზრებს, commodity ბაზრებს ეს ამ ყველაფერმა დადებითად იმოქმედა ყველაფერზე. როშ კონკრეტულად გავიაროთ, Dow Jones ინდექსი გაიზარდა 0.4%-ით გასული კვირის მანძილზე და წლის მანძილზე გაზრდილია 21%-მდე, S&P 500 გაიზარდა 0.7%-ით, წლის მანძილზე გაზრდილია 26%-ზე მეტით 27%-მდე, S&P NASDAQ-ი გაიზარდა 0.9%-ით და წლის მანძილზე გაზრდილია 31%-ზე ოდნავ მეტით. ამერიკული საფონდო ბაზრები თავისი არსებობის ისტორიულ მაქსიმუმამდე არიან გაზრდილები, ანუ რაც ეს ინდექსები არსებობენ, გასული კვირის ზრდები იყო მათი არსებობის მაქსიმუმები და ანალიტიკოსები საკმაოდ კარგად აღნიშნავენ და სწორად აღნიშნავენ, რომ გლობალური საფონდო ბაზრები საკმაოდ გაძვირებულები არიან და ამ ფონზე ბუნებრივია ნარჩუნდება მაღალი მოთხოვნა ობლიგაციების ბაზრებს მიმართ, თუმცა გასულ კვირას განსაკუთრებული აქტიურობა ობლიგაციების ბაზრებს მიმართ არ იყო, მთელი ყურადღება გადატანილი იყო, როგორ დასრულდებოდა პირველი ფაზა მოლაპარაკებების ამერიკასა და ჩინეთს შორის. მეორე მხრივ საცალო ვაჭრობის გაყიდვები გამოვიდა ამერიკაში და ეს მაჩვენებელი ოდნავ იმას ნაკლებად არის გაზრდილი, ვიდრე ამას ანალიტიკოსები მოელოდებოდნენ. ნოემბერში 0.1% გაიზარდა, თუმცა ანალიტიკოსები აღნიშნავენ, რომ ეს უფრო სეზონურია, ვიდრე სისტემური და ეს ამას ეს ვთქვათ მნიშვნელოვანი ეს ვთქვათ მოლოდინების გაუარესება არ გამოუწვევია ამერიკულ საფონდო ბაზრებისთვის. ეს იყო და ეს საჩვენებად ამერიკაზე ითქვას გასულ კვირის მანძილზე, როგორც აღნიშნე ამერიკასა და ჩინეთს შორის მოლაპარაკებმა ყველაფერზე დადებითად იმოქმედა, შესაბამისად ნავთობის ფასიც გაიზარდა 1.5%-ით და წლის მანძილზე 32%-ით არის ნავთობის ფასი გაზრდილი. ზოგადად ნავთობის ფასის დინამიკა იყო შემდეგი, რომ წლის დასაწყისში საკმაოდ კარგად იზრდებოდა, წლის მეორე ნახევარში მნიშვნელოვანი ვარდნები განიცადა და ბოლო სამი კვირა ზრდით გამოირჩევა, როგორც აღნიშნე გასულ კვირას, მარტო გასულ კვირას 1.5%-ით გაიზარდა, ოქროც გაიზარდა გასულ კვირას 1.1%-ით და წლის მანძილზე 15%-ზე მეტით არის გაზრდილი. ასევე 1.1%-ით გაიზარდა სტოქს 600 ევროზონაზე რო გადავიდეთ და ევროპული ინდექსებზე ბუნებრივია ამერიკასა და ჩინეთს შორის წარმატებით პირველი ფაზის მოლაპარაკების დახურვას დადებითი ეფექტი ჰქონდა. 1.1% გაიზარდა სტოქს 600 წლის მანძილზე 20%-ზე მეტით არის 21%-ით არის გაზრდილი. DAX 30 და CAC 40 გერმანული და ფრანგული ინდექსი თითქმის ერთნაირად გაიზარდნენ 0.5-0.6%-ით და წლის მანძილზე 25%-ით არიან ორივე მათგანი გაზრდილი. ასევე აღსანიშნავია ბრიტანული ინდექსების და FTSE 250 მარტო გასული კვირის მანძილზე 2.7% გაიზარდა, არაშემთხვევით ამასაც ვიტყვით და წლის მანძილზე გაზრდილია 21%-ზე ოდნავ მეტით, FTSE 100 მეორე მსხვილი ბრიტანული ინდექსი გაიზარდა დაახლოებით 1.5%-ით და წლის მანძილზე 10%-მდეა გაზრდილი. მთავარი ამბავი გასულ კვირასაც იყო არის ბრიტანეთში კონსერვატორების გამარჯვება. კონსერვატორებმა 12 დეკემბერს ხუთშაბათს საკმაოდ წარმატებულად გაიმარჯვეს ბრიტანეთში საპარლამენტო არჩევნებში და ამას ეს მოვლენა ბრიტანულმა საფონდო ბაზრებმა საკმაოდ კარგად წაიკითხეს. ფუნტის მნიშვნელოვნად გამყარდა დოლართან მიმართებაში და ევროსთან მიმართებაში და ზოგადად ეს ყველაფერი არჩენს იმის ასე ვთქვათ უფრო დასაბუთებულ მოლოდის, რომ ბრეგზიტის პროცესი დაიწყება. სხვადასხვა ანალიტიკოსები იძახიან, რომ 31 იანვრამდე შეიძლება ბრეგზიტის პროცესი განხორციელდეს, თუმცა საკმაოდ სწორად აღნიშნავენ ეკონომისტები, რომ მთელი მომდევნო წლის მთავარი მოლაპარაკების საგანი ევროზონაში იქნება ბრიტანეთსა და ევროზონას შორის სავაჭრო ხელშეკრულების მოლაპარაკება, რაც არ იქნება მარტივი და ბუნებრივია იძახიან, რომ ეს ყველაფერი ვოლატილობას შეიტანს მინიმუმ ევროზონის და ბრიტანეთის საფონდო ბაზრებზე ეს მოლაპარაკებები როგორ განვითარდება ბრიტანეთსა და ევროზონას შორის სავაჭრო მოლაპარაკებები. რაც შეეხება ევროზონაში სხვა მნიშვნელოვან მოვლენებს, კრისტიან ლაგარდმა პირველი ევროპის ცენტრალური ბანკის მონეტარული პოლიტიკის შეხვედრა ჩაატარა და მონეტარული პოლიტიკა უცვლელი დატოვა, ეს მოლოდინი ამისი მაღალი იყო და აღნიშნა ის და ასევე აღნიშნა ის, რომ
ბრიტანეთში, ევროზონაში, ანუ არ შეიმჩნევა ეკონომიკური გააქტიურება, ინფლაციაც არ გამოიყურება იმდენად გაზრდილი, რომ მათმა შეეცვალათ მონეტარული პოლიტიკა და გაემკაცრებინათ, ასევე აღნიშნა გააჟღერეს სხვადასხვა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები, მათმა 2019 წლის მიდამო ეკონომიკა განსაზღვრეს 1.1%, 2020 წლის ეკონომიკური ზრდა უფრო დაბალი პროცენტით განსაზღვრეს, სადღაც 1%-ით, ხოლო 2021 და 2022 წლის ეკონომიკური ზრდა სადღაც 1.4%-ით. ნახოთ როგორ გამოვითარდა მოვლენები. რაც შეეხება იაპონიას, იაპონიაში დავინახეთ ინდექსის და ბუნებრივია იაპონიაზე ზეგარგათი მოქმედა ამერიკასა და ჩინეთს შორის მოლაპარაკების წარმატებულად დახურვამ. ინდექსი გაიზარდა დაახლოებით 2%-ით, ნიკეი 225 და ზოგადად წლის მანძილზე გაზრდილია 20%-ზე 20%-ამდე, 20%-ზე ოდნავ მეტით. ბუნებრივია იაპონიისთვის ეს მნიშვნელოვანი იყო, ეს იაპონიას და ამერიკას შორის წარმატების მოლაპარაკების დახურვა, იმიტომ რომ იაპონიის ეკონომიკა ექსპორტის თვალსაზრისით მნიშვნელოვნად დამოკიდებულია ჩინეთზე. ასევე იაპონიაში პირველი 9 თვის ეკონომიკური მაჩვენებელი გამოვიდა და წლიური ეკონომიკური ზრდა 1.8%-ით განსაზღვრა. იმაზე მეტია, ვიდრე ამას ანალიტიკოსები და ეკონომისტები მოელოდებოდნენ, თუმცა მეოთხე კვარტალის მიმართ ცოტა სკეპტიკურად არიან განწყობილები, იმიტომ ჩვენ ვიცით, რომ იაპონიაში დღეს ესე ვთქვათ გადასახადი გაიზარდა და არის მოლოდინი, რომ ეს მნიშვნელოვნად დააწვევა ეკონომიკურ ზრდას, თუმცა ვიცით, რომ როგორც წინა მიმოხილვაში ვთქვით, რომ იაპონიაში მთავრობა გეგმავს ფისკალურ მნიშვნელოვან დანახარჯებს და ეს ბუნებრივია წაადგება 2020 წლის და 21-22 წლის დებს, თუმცა ეკონომისტები აღნიშნავენ, რომ მეოთხე კვარტალზე, მიმდინარე წლის მეოთხე კვარტალზე ეს ზეგავლენას ვერ ექნება მას მაღალი ზეგავლენა, შესაბამისად მომდევნო წელს უფრო აკეთებენ გათვლებს, რომ ეკონომიკაში შეიძლება უფრო კარგი ზრდა გქონდეს მიმდინარე წელს და როგორც ევროზონაში, ასევე იაპონიაში 2020 და 21 და 22 წლის ზრდები 1.4%-ით განსაზღვრეს. რაც შეეხება ჩინეთშიც ბუნებრივია შანხაი კომპოზიტი გაიზარდა, ისევ და ისევ ამერიკასა და ჩინეთს შორის პირველი ფაზის წარმატებულად წარმატებულად დაიხურა გასული კვირის პარასკევს. 1.9%-ით გაიზარდა შანხაი კომპოზიტი, წლის მანძილზე ზრდა არის დაახლოებით 20%-ზე 19%, 20%-ისკენ და ზოგადად ჩინეთში ეს მოვლენა, რაც გასულ კვირას მოხდა, საკმაოდ დადებითად არის აღთქმული. იძახიან, რომ მიმდინარე წლის ეკონომიკური ზრდა სადაც 6.7%-ისკენ იქნება, მომდევნო წლის ეკონომიკური ზრდა 6%-ისკენ, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. განვითარებადი ეკონომიკის ინდექსიც გაიზარდა 2.3%-ით და წლის მანძილზე სადღაც 12%-ამდეა გაზრდილი და ბოლოს ვიტყვი არამკოს შესახებ, გასულ კვირას მოხდა არამკოს, საუდის არაბეთის სახელმწიფოს ფულბურთში არსებული ნავთობის კომპანიის IPO, ეს ისტორიულად იყო ყველაზე დიდი IPO, სადაც 25 მილიარდი დოლარი აწია არამკომ საფონდო ბაზრებზე, 1.5% გაყიდა თავისი წილის და კომპანიის ღირებულება 1.7 ტრილიონი იყო IPO-ს ღირებულება და მეორად ბაზარზე აქციის ფასი გაიზარდა, ამას ანალიტიკოსები არ ელოდებოდნენ ისე აგრესიულად და მიმდინარე ღირებულება არამკოსი არის 2 ტრილიონი, ისტორიულად ეს არის ყველაზე ძვირი კომპანია მსოფლიოში და ეს IPO, არამკოს IPO, ანუ ასე ვთქვათ, აქციების შეთავაზება საფონდო ბაზარზე იყო ყველაზე, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი IPO, 25 მილიარდი დოლარი არც ერთ მსოფლიოში არც ერთ კომპანიას IPO-ს გზით არ აუწევია ისტორიის მანძილზე. მადლობა გოგა მელიქიძეს. ღვინო ქართული ტრადიციაა, სტუმარ მასპინძლობაც მასთან ერთად და ეს ორი ერთმანეთის გარეშე რთულად წარმოსადგენ ჩამონათვალში ხდება. ამის საჭიროება არც არის. პირიქით, ახლა კიდევ უფრო აქტიურად უნდა ვიფიქროთ და იმუშაოთ იმისთვის, რომ ეს ორი ერთმანეთთან, ანუ ღვინო და სტუმარ მასპინძლობა თქვენს გარემოსთან დააკავშიროთ და შედეგზე სულ რამდენიმე წუთში ახლა სტუმრები მოგვიყვებიან ლაშა ლომაშვილი, თბილღუნოს პროდუქტების განვითარების ხელმძღვანელი და თინათინ ხაფავა Windforce-ის პროექტის ხელმძღვანელი შემოგვიერთდნენ. თბილღუნოს და Windforce-ის პარტნიორობის მიზეზი კი ის არის, რომ საკომუნიკაციო პლატფორმა შეიქმნა, რომელიც სწორედ Windforce-ის დახმარებით არის წარმოდგენილი და მიზნად თბილღუნოს როგორც ქალაქის მასპინძელი ღვინის პოზიციონირებას ისახავს. დანარჩენ სტუმრები მოგვიყვებიან, მოგესალმებით, მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი დავიწყოთ იდეით, რომელიც კომპანიას გაუჩნდა, ეს არის თბილღუნოს პროდუქტის განსხვავებული პოზიციონირება ბაზარზე. რაში მდგომარეობს ეს განსხვავებულობა და რითი გინდათ, რომ თქვენ მომხმარებელს შესთავაზოთ თბილღუნოს ღვინოები? გამარჯობა. თბილღუნო არის ქართული ღვინის წარმოებელი კომპანია, რომლის ისტორიას იწყება 1962 წლიდან.
ჩვენ ღვინოს ენდობიან და იცნობენ მსოფლიოს 30-ზე მეტ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოსთვის ისეთ არატრადიციულ ბაზრებზე, როგორიც არის დიდი ბრიტანეთი, გერმანია, დანია, ფინეთი, შვედეთი, ნორვეგია, აშშ, კანადა, ბრაზილია და ასე შემდეგ. 2019 წელს ჩავატარეთ კვლევა დასაწყისში და აღმოაჩინეთ, რომ თბილღუნის შესახებ გაცილებით მეტ ინფორმაციას ფლობს ჩვენი უცხოელი მომხმარებელი. კი, საქართველოში იციან თბილღუნის შესახებ, თუმცა არ იციან მნიშვნელოვანი დეტალები, ის თუ მაგალითად რა ღირებულებები გვაქვს, ვინ ვართ როგორც კომპანია და როგორ ვქნით პროდუქტს, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის სიამაყე. სწორედ ეს გახდა მიზეზი, რომ მიგვემართა კომპანია Midforce-ისთვის და საბედნიეროდ არ გაგვიჭირდა მათი კარის მიგნება, ვინაიდან მათი ღირებულებები და დამოკიდებულება საქმისადმი ჩვენსაც დაემთხვა და შედეგად შეიქმნა ძალიან საინტერესო. მიგნებით იქნებით უკმაყოფილო. და შედეგად შეიქმნა თბილღვინო გადაიქცა ქალაქის მასპინძელღვინოდ. და შეიქმნა ძალიან საინტერესო კამპანია თბილღუნის მასპინძლობისთვის. ამ კამპანიაზე აუცილებლად თინათინი ბევრს მოყვება, მაგრამ მინდა პატარა ჩანართი გაქვთ, რომ ზოგადად საქართველოში მიხვდებით იმაზე, რომ ამობთ, რომ ღვინოს მოვიხმართ, გვაქვს 800 წლოვანი ტრადიცია და ძალიან გვიყვარს ღვინო, ცოტა განსხვავებული დამოკიდებულება აქვს, ვიდრე ბოთლის ღვინის მოხმარება, ან ეს ყოველდღიურ ტრადიციასთან გაიგივება. აი ამ ყველა გამოწვევიდან გამომდინარე, იმ ამოცანიდან გამომდინარე, რომელიც ამ შემთხვევაში თბილღუნოს ჰქონდა. მე მომეწონა ძალიან ის ვიდეო რგოლი, რომელიც სოციალურ ქსელში არის ამ მასპინძლობასთან დაკავშირებით და მინდა პირველ რიგში კომპლიმენტი გითხრათ მასთან დაკავშირებით, მაგრამ ვიდრე ჩვენი მაყურებელი თუ არ უნახავს ეს ვიდეო, მას ნახავს, თქვენ გაგვიზიარეთ ამ კონცეფციიდან რა გინდოდათ რომ გადმოგეცათ და როგორ უნდა მიგეტანათ თბილღვინო მასპინძლობის უკვე თბილისურ თუ ქართულ სხვა კონტენტამდე. კი ბატონო, ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ საქართველოს ღვინის და მასპინძლობის სამშობლოა და მასპინძლობა ღვინის გარეშე წარმოუდგენელი აუდიტგანვე და ძალიან დიდი ტრადიცია გვაკავშირებს. ამიტომ პირველ რიგში, როგორც ლაშამ აღნიშნა, კვლევით მოვიდნენ ჩვენთან და კვლევით დავიწყეთ ჩვენც, რომ დავიწყეთ კვლევის გაცნობა. კვლევაში ვნახეთ ეგეთი რაღაც, რომ ადამიანები, ვინც სინჯავენ ამ ღვინოს, ყველა ძალიან კარგად აფასებს და აუცილებლად უბრუნდებიან და ისევ ყიდულობენ. ამიტომ მივხვდით, რომ ღვინის ხარისხიდან გამომდინარე, რა გინდა სტუმრისთვის ყველაზე კარგს ინახავ ყოველთვის და რა გინდა რომ მიუტანო სტუმარს ყოველთვის საუკეთესო. ამიტომ მოვიფიქრეთ ეგეთი კამპანია თბილღვინო მასპინძლობისთვის, რომელიც მიზნად ისახავს მასპინძლების ახალისებას. და რას ნიშნავს ეს? შევქმნით ვებ პლატფორმა, სადაც ადამიანებს, ვინც აქირავებდნენ Airbnb-ზე, Booking-ზე, ან უბრალოდ ხშირად უთმობდნენ სახლს სტუმრებს, შეეძლოთ დარეგისტრირებული იყვნენ, მოეყოლათ თავიანთი განსხვავებული ტრადიციების შესახებ და როგორ მასპინძლობენ ისინი სტუმრებს. გამოეგზავნათ მოკლე შეტყობინება ჩვენთვის, რა არის ის, რაც გამოარჩევს სხვებისგან და რატომ არიან განსაკუთრებული მასპინძლები. და ჩვენ უკვე ძალიან ბევრი მასპინძლის წერილი მივიღეთ, ვნახეთ ძალიან ბევრი განსხვავებული ტრადიცია და ძალიან საინტერესო ისტორიები მოვისმინეთ. წერილების მიღება უკვე შეწყდა, 10 დეკემბრამდე იყო განცხადებების მიღება, ეხლა უკვე გადარჩევის პროცესი. ამ წერილების ავტორებმა რა უნდა მიიღონ უბრალოდ ამ წერილების ავტორებმა და ეს ჯაჭვის ერთგვარად პირველი რგოლი შეიძლება ასე ვთქვათ ამ ადამიანებისთვის, როგორ შეიძლება რომ გაგრძელდეს სხვა მიმართულებიდან ჩანაფიქრი და იდეა რა მიმართულებას იძლევა. ამ ბინის მეპატრონეები, ვისაც ავარჩევთ საუკეთესო მასპინძლებს, მოდი ესე დავარქვათ, მიიღებენ თავიანთ ბინის ინტერიერზე მორგებულ ღვინის კუთხეებს. ადამიანებს, რომლებიც არიან საუკეთესოები, მარანი თუ არა, სახში აუცილებლად უნდა გქონდეთ ღვინის კუთხე. სწორედ ამიტომ ჩვენს საუკეთესო გუნდთან ერთად, დიზაინერებთან, არქიტექტორებთან ერთად შევიმუშავეთ ღვინის კუთხის კონცეფცია, რომელიც კლიპშიც ნახავენ, მაგრამ ეს იქნება ინდივიდუალური ყველა სახლზე მორგებული ღვინის კუთხე, რომელიც გადაეცემათ ამ მასპინძლებს და ამასთან ერთად შევქმნით ალტერნატიული გზამკვლევი, რომელშიც არის ჩვენს მიერ დატანილი თბილისის რუკა და სტუმრებს სხვა ქვეყნიდან და ჩვენი ქვეყნიდან თავაზობთ ალტერნატიულ გზას, როგორ დათვალიერონ ქალაქი. და ეს რა თქმა უნდა მიყვება ღვინოს და იმ არომატებს, რომელსაც ღვინო ქმნის. ხო, მე შეიძლება მაყურებელს პირველ კითხვას გავშევ და ღვინო საიდან მოდის? ამ თაროებს მოყვება ეს ღვინო და პატრა ეს არის ღვინის კუთხე, რომელზეც განთავსებული იქნება ღვინის მარაგი.
ძალიან საინტერესო იქნება მე ამ წერილებს გასაჭიროებასაც ველოდები თუ იქნება ამის შეძლება რა თქმა უნდა დარწმუნებული ძალიან ბევრი საინტერესო ისტორია და მეორეს მხრივ ეს არ არის მხოლოდ თბილღვინოს თქვათ გამოწვევის საპასუხო ეს არის კამპანია ეს არის პლატფორმა რომელიც ქართული ღვინოების პოპულარიზაციას ზოგადად შეუწყობს ხელს თბილღვინოს რა შეთავაზებები აქვს რა ტიპის მასპინძლობისთვის შეუძლია რომ პროდუქტი შესთავაზოს ეს არის თქვათ მხოლოდ ტურისტებისთვის განსხვავებული არომატები თუ შეიძლება რომ რაღაცა კიდევ დამატებითი ინფორმაციის მფლობელები გახდნენ ამ კამპანიის მონაწილეები ან შორიდან დამკვირვებლები რომელსაც უბრალოდ ინტერესები აქვთ ამ მსგავსი წერილების გაცნობის და ასე შემდეგ იმ პლატფორმიდან გამომდინარე რომელიც ახლა შეიქმნა ზირთად მიზეზი ამ კამპანიის არის ის რომ გვინდა რომ თბილღვინო ქართულ მომხმარებელს გავაცნოთ უფრო ახლოს ასორტიმენტი გვაქვს ძალიან მრავალფეროვანი და როგორც ქართულ მომხმარებელს, ასევე არაქართული მომხმარებლის გემოვნებას სრულად აკმაყოფილებს და ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ კომპანიის შესახებ და ჩვენი პროდუქტების შესახებ უფრო მეტი ინფორმაცია მოიძიონ და ეს უნდა მოხდეს ისე, რომ გასინჯონ ჩვენი ღვინოები. ძალიან კვლევა ახსენეთ და თუ შეგვიძლია რა თქმა უნდა ამ კვლევის მონაცემებზე საუბარი დაახლოებით დღეს რა ტიპის მომხმარებელი ყავს ბოთლის ღვინოს საქართველოში და რა ტიპის მომხმარებელი გინდათ რომ გაუჩნდეს თქვენს პროდუქტს მინდა აღვნიშნო რომ ყველანაირი ტიპის მომხმარებელი ყავს 18 წელს ზემოთ რა თქმა უნდა და სხვადასხვა სიტუაციებში მოიხმარენ სხვადასხვა ტიპის ღვინოებს. ეს არის მხოლოდ მასპინძლობისათვის ეს არის საქეიფოდ თქვათ ღვინის მომხმარებლები თუ ყოველდღიურ თქვათ სადილზე ან ვახშამზე ერთი ბოკალი ღვინის მირთმევის ტრადიციის მქონე თქვათ ადამიანები, რომლებიც საქართველოში ევროპულ თქვათ ან ამერიკულ ოჯახთან შედარებით არც ისე ბევრნი არიან, ყოველ შემთხვევაში ჩემს სუბიექტური დამოკიდებულებით და გადმოსახედიდან. საინტერესო ის არის, რომ საქეიფოდ მასპინძლობისთვის და ჩვენთვის რაც ყველაზე მეტად გასახარია, ზუსტად ის კულტურა შემოდის საქართველოში ბოთლის ღვინის მოხმარების, ვახშმად თითო ჭიქა ევროპულად და ესეთი მომხმარებლების რიცხვი თანდათანობით იზრდება და ის კულტურას ანწების მარუმის წინააღმდეგ რა თქმა უნდა არ ვართ, ნელ-ნელა ნაცვლდება ბოთლის ღვინის მოხმარება. ფოტოშოპის ბოლოს ქონდა გალტენტაკარც მე მგონი ძალიან საინტერესო კვლევა მონაწილეში, რომ ეს ტენდენცია ნამდვილად შეინიშნება ჩანაცვლების და უფრო სხვანაირად ვიტყვი კულტურული მოხმარების ცოტა სხვა კონტექსტში არა რა თქმა უნდა უარყოფით ნაწილში. იმ სახლებიდან და იმ წერილებიდან გამომდინარე გავაგზავნით და მაინც გავაგზავნოთ საუბარი. მაინც ვინ არიან უფრო მეტად ამ კამპანიაში ჩართულები, ვის უნდა ველოდოთ გამარჯვებულებში და ამ კამპანიის შემდეგი ეტაპი რა შეიძლება იყოს? გამარჯვებულებს დავარქვევ, იმიტომ რომ არა მარტო პრიზია ის ღვინის კუთხე, რომელსაც ისინი მიიღებენ. პრიზია ღვინის კუთხე და საუკეთესო მასპინძლობაც მგონია, რომ ძალიან დიდი ტიტულია და ძალიან რთულად მოსაპოვებელი ტიტული არის. ბოლომდე არ გვაქვს დასრულებული არც მასპინძლების გადარჩევის პროცესში ვართ და სურვილი ძალიან ბევრია, მაგრამ რაოდენობა შეზღუდულია. მაგრამ ჩვენ მოვიფიქრეთ ეგეთი რაღაც. ორბელიანის მოედანზე სახალხო ბაზრობაზე მსურველებს ვინც იქნებიან მასპინძლობის მსურველები შეეძლებათ რომ შეიძინონ ღვინოსთან ერთად ეს კუთხეებიც. ოღონდ რა თქმა უნდა პატარა ზომის და თავიანთ მარტივად მოარგება შესაბამისად იმ ინტერიერს რომელიც მათ სახლში არის. წარმატებას გისურვებთ და ძალიან ერთი სული მაქვს გავიგო ის ისტორიები რომელიც იქნებიან გამარჯვებულები, მე გამარჯვებულებს არ იმიტომ რომ არჩეულებრივი პრიზია ნამდვილად ღვინის კუთხის მოწყობის შეძლება გაქვს და განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის ვინც სტუმარ მასპინძლობის სფეროში არიან და ტურისტებს მასპინძლობენ და როცა ასეთი ხარისხიანი ღვინო დახვდებათ როგორც თბილღვინოს აქვს ამ შემთხვევაში საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენი კულტურა ასეთი ხარისხით იქნება წარდგენილი. მადლობა და წარმატებებს გისურვებთ ლაშა ლომაშვილს თბილღვინოს პროდუქტების განვითარების ხელმძღვანელს და თინათი ხაფავას ვინფორსის პროექტის ხელმძღვანელს მასპინძლობდი და ის ვიდეო კლიპი აუცილებლად უნდა ნახოთ რომელიც დაგიანონსეთ თბილღვინოს სოციალურ ქსელებში იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი მუსიკა და კონცეფციაა შერჩეული. ამასობაში გიორგი გავაცილეთ სხვათა შორის გალტენტაკარტის პრეზენტაციაზე სულ რამდენიმე წუთში თავად ამ პრეზენტაციის დეტალებს თათია ჩაფიჩოდი საქმიანის მაყურებლისთვის ჩართვით შემოგთავაზებს. სტუდიაში კი ტრადიციულად ბექა ბაციკაძე ეკა ციმაკურიძეს დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელს უმასპინძლებს. დღევანდელ რუბრიკაში მოსამართლეების დანიშვნის საკითხზე კომიტეტის მუშაობას შევაფასეთ. დაგველოდოთ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით.
მიმდინარე კვირაში პარლამენტში ჯანდაცვის ეკონომიკის და განათლების მინისტრებს მოусმენენ 18-19 და 20 დეკემბერს საკანონმდებლო ორგანოში ეკატერინე ტიკარაძის, ნათია თურნავას და მიხეილ ჩხენკელის მოსმენა მინისტრის საათის ფორმატში შედგება. 2019 წლის მესამე კვარტალში საქართველოში საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი 91 ლარი და 60 თეთრით გაიზარდა და 1217 ლარი და 10 თეთრი შეადგინეს. ანგარიშო პერიოდში ქალების საშუალო ხელფასი 924 ლარით, ხოლო კაცების 1475 ლარით განისაზღვრა. 2 ლარი და 70 თეთრით გაიზარდა შრომის უნარიანი მამაკაცის საარსებო მინიმუმიც. 2019 წლის ნოემბერში სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით საარსებო მინიმუმმა 195 ლარი და 60 თეთრი შეადგინა. 2019 წელს დასაკუთრებული ქონების ყველაზე დიდი ნაწილი მეოხშეთა სასარგებლოდ გაიყიდა. აღსრულების ეროვნული ბიუროს მონაცემებით აღნიშნულ პერიოდში სულ 1029 უძრავი ქონების დასაკუთრება მოხდა, რომლის 59%-ით 514 ქონება კერძო მეოხშეების სასარგებლოდ გაიყიდა. კომერციულ ბანკებზე 411 უძრავი ქონება მოდის, 114 შემთხვევაში კრედიტორი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია იყო. საქართველოს ბანკის მხარდაჭერით წლის მთავარი მარკეტინგული მოვლენა Spotlight 2019 სასტუმრო რედისონში გაიმართა. ღონისძიების მთავარი თემა იყო ერთიანობა, სიტყვა, რომელიც სიმარტივის მიუხედავად ყველას თავისებურად ესმის. სპიკერებმა Spotlight-ის სცენიდან სწორედ ერთიანობაზე, მის მნიშვნელობასა და გაგებაზე ისაუბრეს. ღონისძიებას 500-ზე მეტი სტუმარი ესწრებოდა. ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკმა საუკეთესო ენერგოეფექტურ საცხოვრებელ კომპლექსად არქი თაუერი დაასახელა. თბილისში გამართულ იბიარდის ღონისძიებაზე მწვანე ეკონომიკის დაფინანსების ახალი პროგრამის GEFF პრეზენტაცია გაიმართა. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრთა რიგებს კიდევ ერთი ახალი წევრი შეუერთდა. კომპანია Synergy კაპიტალის სახით Synergy ჯგუფმა საინვესტიციო კომპანია Synergy კაპიტალი 2018 წლის აპრილში შექმნა იმისთვის, რომ შეიძლება მეტ ადამიანს შეუქმნას მაღალმომგებიანი საინვესტიციო პორტფელი. ბათუმში განათლებისა და მეცნიერების ქალაქის მშენებლობა იწყება. პროექტის ღირებულება 11 მილიონი ლარია. განათლების სამინისტროს ინფორმაციით 250 მოსწავლეზე გათვლილ კომაროვის სკოლის ბათუმის ფილიალის თანამედროვე ტიპის შენობაში მოეწყობა საბუნებისმეტყველო და კომპიუტერული ლაბორატორიები, ბიბლიოთეკა, საკონფერენციო და სპორტული დარბაზები, ასევე სპორტული მოედანი. სკოლა ღიჭურება თანამედროვე სასკოლო ინვენტარით. სოფელ გდანში 26 მაისის ქუჩაზე მემორიალთან არსებული სკვერის რეაბილიტაციის სამუშაოები დასრულდა, რისთვისაც ბიუჯეტიდან 129,921 ლარი გაიხარჯა. 1800 კვადრატულ მეტრ ფართობზე განთავსდა ბავშვთა გასართობი ზონა, მოსასვენებელი პავილიონი, მოეწყო გარე განათების ქსელი და განთავსდა სკვერისთვის საჭირო ყველა ინფრასტრუქტურა. თბილისის ქუჩებში საახალწლო ილუმინაციები აინთო. პირველ ეტაპზე საახალწლო განათებები და დეკორაციები წერეთლის, რობაქიძის, თამარ მეფის, ვაჟა-ფშაველას, ყაზბეგის და გურამიშვილის გამზირებზე, ასევე კოსტავას, კანდელაკის, გამსახურდიას, დოლიძის, ჩოლოყაშვილის, თამარაშვილის, მელიქიშვილის, ფარნავას მეფის, სოტნე დადიანის, გორგასლის და ლეონიძის ქუჩებზე აინთო. მომდენო დღეებში დედაქალაქის დარჩენილი გამზირები და ქუჩები აინთება. BMG-ის რეპორტიორების დახმარებით მივადევნებთ ამ ამბავს თვალყურს, ისე როგორც ყველა ხარჯს, რაც თბილისის საახალწლოს შეფუთვა გალამაზებას ახლავს თან. დილამშვიდობის. გალთენ დაგარტმა თბილისის უძრავი ქონების შესახებ კვლევა მოამზადა, რომელშიც საცხოვრებელი და კომერციული უძრავი ქონების ბაზარზე არსებული ტენდენციებია გაანალიზებული. კვლევის მიხედვით, ბოლო წლების სწრაფი განვითარების მიუხედავად, თბილისში კვლავ ძველი შენობები ჭარბობს. კვლევის პრეზენტაცია სულ რამდენიმე წუთის წინ დაიწყო, თუმცა დეტალები უკვე იცის თათია ჩაფიჩაძემ, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, დილამშვიდობის. რამდენად აქვს ამ სფეროს პოტენციალი და რა მიმართულებებით? დილამშვიდობისა, ბექა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. დიახ, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნე, გალტენ ტაგარტის უძრავი ქონების კვლევის პრეზენტაცია ამ წუთებში იწყება და კვლევის მიხედვით თბილისში თანამედროვე სტილით აშენებული საცხოვრებელი კომპლექსები, კომერციული და საოფისე ფართები უძრავი ქონების მხოლოდ 25%-ში ადგენს, რაც ამ სფეროს განვითარების პოტენციალზე მიანიშნებს. როგორც კვლევაშია საუბარი, ბოლო პერიოდში ფასები ამერიკულ დოლარში სტაბილურია და მას შეუძლია განვითარების
ძალიან დიდი პერსპექტივა გააჩნია და ეგრეთ წოდებული ბაზრის გადახურების ნიშნები ამ ეტაპზე არ შეიმჩნევა. უფრო მეტ დეტალს მოვისმენთ კახა სამყურაშვილისგან, გალტენ ტაგარდის უფროსი ანალიტიკოსისგან, რომელიც ჩემთან ერთად იმყოფება ახლა და პრეზენტაციამდე საქმიანი დილის მაყურებელს მიაწვდეს ინფორმაციას. მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. რამდენიმე მნიშვნელოვან მიმართულებაზეა ყურადღება გამახვილებული, როგორც საცხოვრებელი კომპლექსების, ასევე საოფისე და კომერციული ფართების კუთხით. მოდით დავიწყოთ საცხოვრებელი კომპლექსებით, რა ტენდენციები იკვეთება ბოლო პერიოდში და რამდენად არსებობს რესურსი, რომ ეს სფერო კიდევ უფრო მეტად განვითარდეს იმ შენობლობიდან გამომდინარე, რაც არსებობს. ჩვენ კვლევაში შევაფასეთ ის ფუნდამენტური ფაქტორები, რაც მოქმედებს საცხოვრებელი უძრავი ქონების მოთხოვნაზე და ვფიქრობთ, რომ ძალიან ჯანსაღია მოთხოვნა და საშუალო და გრძელვადიან პერიოდში კვლავ სტაბილურად მაღალი დარჩება მოთხოვნა უძრავ ქონებაზე. ამას განაპირობებს ურბანიზაცია, ოჯახების ზომის შემცირება, უცხოელების მიგრაცია, ტურიზმი და სხვა მრავალი ფაქტორი. მოთხოვნას ფეხს უწყობს ძალიან სტაბილური მიწოდებაც, ანუ უამრავი პროექტი ხორციელდება თბილისში. ამ მხრივ საკმაოდ ბევრი ცვლილებებია სტანდარტებში და ასე შემდეგ, თუმცა მიუხედავად ამისა, მიწოდება მაინც სტაბილურად გრძელდება. ეს ყველაფერი ეს მოთხოვნის და მიწოდების ბალანსი იწვევს იმასაც, რომ ფასებიც დოლარში მეტნაკლებად არის სტაბილური, ლარში თუმცა არის რაღაც მერყეობა, რაც გამოწვეულია ძირითადად ლარის ხშირი მერყეობით ასევე. თუმცა ჩვენ რაღაც გადახურების ნიშნებს ჯერჯერობით ვერ ხედავთ, რომ რამე საშიშროება არსებობდეს სექტორში რაღაც გადახურდეს სექტორი და შესაბამისად ველოდებით, რომ ზრდა კვლავაც გაგრძელდება მომდევნო წლებში. 2019 წელს ცოტა შემცირებას ვამჩნევთ, თუმცა ეს ძალიან ბუნებრივი რაღაც მქონია. 2018 წლის ბოლოს იპოთეკური სესხების რეგულაციის შიშით ხალხმა წინასწარ დაიწყო ბინების ყიდვა და ასე რომ ვთქვათ, ცოტა წინ გადაიწია მოთხოვნა. რეგულაციება რაიმე კონკრეტული გარდასახვა თუ პოვა, ვთქვათ, თბილისის უბნებთან მიმართებით, თუ შეინიშნება ახალი ტენდენციები, რაც ადრე არ იყო, ან ცენტრალურ უბნებში ფასები. ტენდენციები არის მსგავსი, ანუ გარეუბნების ბინებზე იყო მოთხოვნა და გარეუბნების ბინებზე რჩება მოთხოვნა ისევ უფრო მეტად ვიდრე ცენტრალურ უბნებზე და ეს ტენდენცია კვლავ ნარჩუნდება რეგულაციის შემდეგაც შეიძლება ითქვას, რომ კიდევ უფრო მეტადაც კი, რაც საკმაოდ რა მდგომარეობაა კომერციული ფართების კუთხით, როგორც ვიცით, კვლევაში საუბარია, რომ არც დიდი ნაწილი ათვისებული და ფასები საკმაოდ მაღალია იჯარის. რა არის ასე ვთქვათ, თქვენი მოლოდინი და პროგნოზი? ჩვენი მოლოდინი არის, რომ საშუალოვადიან პერიოდში ხირები დაიკლებს და თუ და ამასთანავე ხარისხის და ფასის შესაბამისობა გაუმჯობესდება, ანუ იგივე ფასად უკეთესი ხარისხის ოფისის დაქირავება შეიძლებათ მოიჯარებს მომავალში. გარდა ამისა ველოდებით ძალიან დიდ ცვლილებებს დამატებით ახალ ოფისებს, რომლებიც მნიშვნელოვნად შეცვლის ასევე თბილისის ოფისის ბაზრის სტრუქტურას მომავალში. რაც შეეხება კომერციულ უძრავ ქონებას, ანუ სავაჭრო უძრავ ქონებას, აქაც ძალიან დიდი ცვლილებებია, ასე რომ ვთქვათ. თანამედროვე სავაჭრო ცენტრებია როგორც წესი პოპულარული, ქუჩის რითეილი ნაკლებად პოპულარული ხდება დროთა განმავლობაში და ძირითადად სწორედ ამ სავაჭრო ცენტრებზე მიდის მომხმარებლის ინტერესი და შესაბამისად რითეილერების ინტერესიც სწორედ სავაჭრო ცენტრების მიმართულებით არის. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის სასტუმროების ნაწილი. კვლევაში საუბარია, რომ მაღალ სეგმენტზე გათვლილი სასტუმროებზე ნაკლები პერსპექტივა აქვს უახლოეს პერიოდში. ანუ მოთხოვნა თქვენ შემთხვევაში საშუალო სასტუმროებზეა ეგრეთ წოდებულ სამოს. ანუ ვერ ვიტყოდი, რომ პერსპექტივა არ აქვს, უფრო ვიტყოდი, რომ ანუ მიმდინარე ტურიზმის მიმდინარე ზრდის ტემპებით ცოტა ვხედავთ რისკებს, რომ ზედმეტი მიწოდება იყოს მოკლებადიან პერიოდში, რომელიც საშუალოვადიანში დასტაბილურდება აუცილებლად, მაგრამ შეიძლება მოკლებადიანში რაღაც ცოტა турბულენტობა გქონდეს მოთხოვნის კუთხით. რაც შეეხება საშუალო კლასს, ვფიქრობ, რომ იმ ვიზიტორებისთვის, ვინც საქართველოს სტუმრობს, საშუალო კლასი ბევრად უფრო შესაფერი საფასო სეგმენტით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ჩვენთან ძირითადად დაბალმხარჯველი ტურისტები შემოდიან. ძალიან დიდი მადლობა. ამ თემას აუცილებლად გავშლით დღევანდელი გამოშვებების ეთერშიც და სხვა დროსაც. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ გალტენ ტაგარდმა უძრავი ქონების კვლევის პრეზენტაცია სულ ახლახანს დაიწყო და დღევანდელ შეხვედრაზე მოწვეულები არიან როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლები, ასევე სახელმწიფო სექტორის წარმომადგენლები და ისინი იმსჯელებენ იმ რესურსზე და პოტენციალზე, რაც თბილისის უძრავი ქონების ბაზარს გააჩნია. მადლობა თათია ჩაფუჩაძეს და მის სტუმარს. ამ თემას როგორც თათიამაც ახსენა საქმის კურსის გამოშვებებში დაუბრუნდებით, თათია რჩება ადგილზე და აგრძელებს მუშაობას. ჩვენ ვაგრძელებთ საქმიან დილას. პარლამენტმა კერძოდ კი იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა მოსამართლეების მოსმენის შედეგად მიღებული დასკვნა დადებითად შეაფასა მოსამართლეობის კანდიდატების მოსმენის დარად. ამ პროცესსაც არ აკლდა არც კომედია და არც დრამა. აღსანიშნავია ისიც, რომ ვაკანტური ადგილები ისევ დარჩა და ამ დრამატულიას კომედიის რამდენიმე სერია მინიმუმ წინ გვაქვს. იქამდე კი დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელთან ეკაც იმაკურიძესთან ერთად შევაჯამებთ განულ გზას პარლამენტისაც ცხადია. დილა მშვიდობის ეკა მოგესალმებით. დილა მშვიდობის მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში რა წერია დასკვნაში, რომელიც კომიტეტმა დადებითად შეაფასა ამ პროცესი იქამდე სანამ კომიტეტის ხტომა იქნებოდა, ჩვენ მქონდა საშუალება რომ შეგვიჯამებინა მოსმენების ნაწილი და დარღვევებზეც გვესაუბრა. ახლა რა წერია დასკვნაში?
დიახ, კომიტეტი პროცედურა არის ასეთი და პროცედურა ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მას შემდეგ რაც საჯაროდ მოისმინა კომიტეტმა თითოეული კანდიდატის, ასე ვთქვათ, შეხედულებები, პოზიციები და შეაფასა, შეამოწმა მათი აკმაყოფილებენ თუ არა ისინი კეთილსინდისიერების და კომპეტენტურობის კრიტერიუმებს, ამის შემდეგ პროცედურულად კომიტეტს ევალება დასკვნის გამოცემა, სადაც აუცილებლად ერთ-ერთი კრიტერიუმი არის, უნდა შეფასდეს საკითხი, რასაც განიხილავს კომიტეტი. ნებისმიერ თემასთან დაკავშირებით იქნება ეს კანონპროექტი თუ თანამდებობის პირის დანიშვნა, ეს არის მოთხოვნა და სტანდარტი, რომელსაც პარლამენტს უყენებს რეგლამენტი და ეს მოთხოვნა პრინციპში გამომდინარეობს იქიდან, რომ პარლამენტი არ არის და ამ შემთხვევაში პარლამენტარიზმის ფუნდამენტური პრინციპია, რომ პარლამენტმა უპასუხოს ყველა იმ კითხვის ნიშანს, თავისი შეფასება გააკეთოს განსახილველი საკითხის და გასცეს კონკრეტულ კითხვებს პასუხი, რაც მათ შორის საზოგადოებაში არსებობს. ამის საწინააღმდეგოდ ჩვენ დავინახეთ, რომ იმ 12 დეკემბრის ძალიან ცნობილი კომიტეტის ხდომის შემდეგ, სადაც კენჭი ეყარა ამ დასკვნას მათ შორის, დავინახეთ, რომ ძალიან ანუ ეს დასკვნა არის ნაკლებად ინფორმაციული, არის მხოლოდ აღწერილობითი ხასიათის და პრინციპში ახდენს კონსტატაციას იმისა, რომ ამა თუ იმ კანდიდატებს დაუჭირა კომიტეტმა, კომიტეტის უმრავლესობა მხარი დანარჩენებს ნაწილს მათგან არა. ეს ზედაპირულად რა პროცესი იყო, ანუ ეს პრობლემა დასკვნა ახლა ზოგადად თავისთავად სიტყვა ერთიანებს იმას, რომ როცა დასკვნა იწერება, ასე თქო, უნდა იყოს ინფორმაციული, ხო და უნდა დაასაბუთოს ესა თუ ის გადაწყვეტილება კონკრეტული ადამიანის თუ საკანონმდებლო ორგანო იქნება თუ ნებისმიერი, მაგრამ პრობლემა დასკვნების მაგალითად კომიტეტები, რომლებიც აკეთებენ ამ დასკვნებს, ამ შემთხვევაში იყო თუ ზოგადად არის ეს პრობლემა პარლამენტში, თქვენ როგორც ანუ იქ მონიტორინგის გამწევ, ასე თქვა, არასამთავრობო გეკითხებით. ჩვენ ნახეთ, შევადარეთ, ასე თქვა, სხვა დასკვნებსაც, რა თქმა უნდა და როგორც წესი განსაკუთრებით კანონშემოქმედებითი კუთხით, როდესაც კანონპროექტს განიხილავს კომიტეტი, იქ აუცილებლად განმარტავს ხოლმე რატომ უჭერს ან არ უჭერს მხარს ამა თუ იმ კანონპროექტს და გარკვეული დოზის დასაბუთება აისახება ხოლმე, მაგრამ არის ცალკეული შემთხვევები, როდესაც რაიმე არგუმენტი, შეფასება არ არის და ეს დასკვნა აღმოჩნდა სწორედ ასეთი. ჩვენ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ის, ასე ვთქვათ, კონტექსტი, რა კონტექსტშიც ხდებოდა ამ კანდიდატების დამტკიცება და რამდენი კითხვის ნიშანი არსებობდა. ჩვენ ვიცით, რომ ეს კონკრეტული მოსამართლეები, ვისაც მხარი დაუჭირა კომიტეტმა და საბოლოოდ პარლამენტმა, არიან ის მოსამართლეები, რომლებიც წინა ხელისუფლების პერიოდში პირდაპირ არიან დაკავშირებული სასამართლო ხელისუფლების, ასე ვთქვათ, მთლიანად მიტაცებასთან, იმ რეჟიმთან, რაც იყო, რაც ხასიათდებოდა ქონებების ჩამორთმევასთან, ჩამორთმევით ციხეებში წამების საკითხებთან იყო დაკავშირებული, რაც ვიცით მაგალითად ცნობილი გირგვლიანის საქმე, სადაც ევროსასამართლომ თქვა, რომ სასამართლო ხელისუფლება აღმასრულებელთან და საკანონმდებლო ხელისუფლებებთან ერთად უნისონში მოქმედებდა. ეს არ არის ცალკე განყენებული საქმე, ეს იყო სურათი, რომელიც მაშინ ახასიათებდა ხელისუფლებების დანაწილების პრინციპის არარსებობა, რაც მაშინ იყო სახეზე და იყო სისტემური პრობლემა. ამ სისტემური პრობლემის, ასე ვთქვათ, მონაწილეები, შემქმნელები, რომელთა გარეშეც უბრალოდ ეს პრობლემები არ იარსებებდა და ასეთი უხეში ადამიანის უფლებების დარღვევები არ გვექნებოდა ქვეყანაში, განიხილებოდნენ, მათი კანდიდატურები განიხილებოდა კომიტეტზე ქვეყნის უმაღლეს ინსტანციაში დასანიშნად და ჩვენ დავინახეთ, რომ კომიტეტმა არც ერთი სიტყვით არ უპასუხა აი ამ სერიოზულ კითხვის ნიშნებს, სერიოზულ გამოწვევებს, რაც არსებობდა კონკრეტული კანდიდატების მისამართით. ეს არის პრინციპში ფუნდამენტი, არღვევს, ასე ვთქვათ, ფუნდამენტს პარლამენტარიზმის პრინციპისა, რომ უმრავლესობა არ უნდა იღებდეს გადაწყვეტილებებს მხოლოდ საკუთარი შეხედულების მიხედვით. ეს არის რომ პარლამენტარიზმის პრინციპია, რომ მხოლოდ, ასე ვთქვათ, უმცირესობის განსხვავებული აზრის მქონეთა პოზიციები საერთოდ არ გაითვალისწინება და ჩვენ ანუ ეს დასკვნა კომიტეტის, რაზეც დღეს მსჯელობთ,
პრობლემური არის სწორედ ამ თვალსაზრისით, რომ ის აბსოლუტურად არასახავს არავითარ კონტექსტს, გარდა იმისა, რომ ფორმალურად არ აკმაყოფილებს დაუშვათ რეგლამენტის ისეთი როგორც მოთხოვნებს. იყო პროცესი, როგორც იყო ასე ვთქვათ, ეს მოსმენების ნაწილი, როგორც იყო და რა გადაწყვეტილებაც იქნა მიღებული თქო უმრავლესობის მხრიდან, მიუხედავად პროტესტისა, მიუხედავად საკმაოდ მკაცრი პროტესტის მათ შორის საზოგადოების სამოქალაქო ორგანიზაციების მხრიდან, ჩვეულებრივი მოქალაქეების მხრიდან, ოპოზიციის მხრიდან ცხადია, ეს გადაწყვეტილება არის მიღებული. გვჩება მე რაც ახსენა ვაკანტური ეს ვთქვათ მოსამართლეების პოზიციები, რომელზეც ალბათ იქნება ცალკე ეს ვთქვათ მოსმენები და განხილვები, ცხადია ამასაც მიადენებთ მეკათვალყურს პარლამენტში, როგორც მის ყველა საქმიანობას. კიდევ ერთი ნაწილი გვაქვს ჩვენ დღევანდელ გადაცემაში, რაზეც გსურს საუბარი, ეს არის საკანონმდებლო ინიციატივები, რომლებიც გაჩერებულია, რომლებიც არის მნიშვნელოვანია, მაგალითად ერთ-ერთზე პრინციპში ყველაზე რომელიც ჩამონათვალში ასე ვთქვათ გვაქვს საუბრობთ ჩვენი გადაცემის ფორმატებში, მაგალითად ერთ-ერთი გადახდის უნარობის შესახებ კანონია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც გარკვეულწულებები განხორციელდა, მაგრამ ეს ძირეული რეფორმა არ გატარებულა. აი ამ პროცესებში, როცა მთავრობის მიერ დაინიცირებულ ინიციატივის დონეზე საკითხებზე ვსაუბრობთ, პარლამენტს რა როლი აქვს, რომ ეს პროცესები დააჩქაროს? დიახ. არის რამდენიმე მნიშვნელოვანი რეფორმა, საკანონმდებლო რეფორმა, რომელიც აღმასრულებელი ხელისუფლების დონეზე წლებია უკვე განიხილება, ვიცით რომ იდის მუშაობა, რიგ მათგანზე დასრულებულიც არის, თუმცა ამ რეფორმებმა ვერ მიაღწია პარლამენტამდე და ჩვენ ვხედავთ, რომ პარლამენტი საპასუხოდ არის გაჩერებული, უბრალოდ არ აქვს გეგმაში და ჩვენ ვუყურებთ, რა თქმა უნდა, გეგმაც აქვს პარლამენტს გამოქვეყნებული ყოველი სასესიო პერიოდისთვის, ის განსაზღვრავს თავის სამუშაო არეალს, ასე ვთქვათ და აქაც მიუხედავად იმისა, რომ პასუხისმგებლობა ამ რეფორმებზე აღებული აქვს აღმასრულებელ ხელისუფლებას, პარლამენტის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ როცა ხედავს, რომ წლების განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები და ჩვენ ვადევნებთ თვალს ამ რეფორმების მიმდინარეობის პროცესს და შემდეგ გადაცემებშიც ალბათ უფრო დეტალურად გვექნება შესაძლებლობა, რომ ვისაუბროთ თითოეულის შინაარსზე, მაგრამ უბრალოდ რომ ჩამოვთვალოთ, ჩამონათვალიც არის საკმაოდ, ასე ვთქვათ, შთამბეჭდავი სამართალდარღვევათა კოდექსის რეფორმა, ინფორმაციის თავისუფლების აქტი, ეს არის სრულად ახალი კანონი, რომელიც მნიშვნელოვნად აუმჯობესებს ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობას ქვეყანაში და ძალიან ბევრი წელია მიღებული, ასე ვთქვათ, შემუშავებულია პროექტი და არის ასე გაჩერებული. გადახდის უნარობის საკითხები, რომელიც ბიზნესისთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის და მეწარმეთა შესახებ კანონის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები განიხილება. შინაარსზე ჩვენ ალბათ გვექნება შესაძლებლობა მომავალშიც რომ ვისაუბროთ, მაგრამ აი პროცედურულად რომ შევხედოთ, ეს ძალიან მსხვილი და უკვე ძალიან ბევრი წლის განმავლობაში გაჭიანურებული რეფორმები პარლამენტის მხრიდან არის უყურადღებოდ დატოვებული. მას შეუძლია, რომ სხვადასხვა ფორმატით დაიბაროს კონკრეტული თანამდებობის პირები პარლამენტში და მოჰკითხოს მათ რა ეტაპზე არის ეს რეფორმები, რატომ ჭიანურდება და რა უშლის ხელს მათ მიღებას. მას შეუძლია, რომ თვითონ თავად თავის სამოქმედო გეგმაში გაითვალისწინოს ამ საკანონმდებლო რეფორმების განხორციელება, თუ კი ხედავს, რომ აღმასრულებელი ხელისუფლება არ არის აქტიური ამ მიმართულებით, იმიტომ რომ პირველ რიგში საკანონმდებლო საკითხები, რა თქმა უნდა, არის პარლამენტის კომპეტენცია, ხო? და ამ კუთხით სამწუხაროა, რომ პარლამენტი არ არის აქტიური, შესაბამისი დარგობრივი კომიტეტების როლი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ხშირად როცა ვსაუბრობთ კომიტეტების მუშაობაზე, ამიტომაც ვუსვამთ ამას ხაზს, რომ წამოვწიოთ ეს მათი ძალიან განსაკუთრებული შესაძლებლობები, რაც მათ აქვთ და არ იყენებენ. პარლამენტს როგორც აღმასრულებელ ხელისუფლებაზე კონტროლის განმახორციელებელ ორგანოს უნდა შეეძლოს და უნდა ვხედავდეთ ჩვენ მისგან ძალიან კონკრეტულ ნაბიჯებს განსაკუთრებით დიდი რეფორმების გაჭიანურების კუთხით. ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თუნდაც აი ამ საუბრის შემდეგ და პარლამენტსაც მივმართავთ ჩვენ მომავალში თუ რა კონკრეტულ ნაბიჯებს აპირებენ ამ კუთხით, თუმცა ცალკეულ რეფორმებთან დაკავშირებით გვაქვს უკვე პასუხები, რომ ისინი ელოდებიან აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან რეაგირებას, რაც არ არის საკმარისი. იმედი მაქვს, რომ ამ საუბრის შემდეგ მაინც პარლამენტი უფრო აქტიურად მიადევნებს თვალს ამ საკითხებს,
განსაკუთრებით შეიძლება სასწრაფო და მნიშვნელოვანი იყოს სამართალდარღვევათა კოდექსის რეფორმა, რომელიც ვიცით, რომ უკვე სიმბოლურად ჯორჯ ორველის 1984-ზე ემთხვევა ძალიან კარგად 1984 წლიდან მოქმედებს და ძალიან სერიოზულად არღვევს. ხო, ჩვენ ამაზე მქონდა საშუალება რომ გვესაუბრა, რომ ეს ძალიან მოძველებული ეს კოდექსია, რომელიც შეცვლა არის აუცილებელი, რომელიც დამუშავებულია მათ შორის, მაგრამ გაჩერებულია პროცესი. მადლობა ეკაციმაკურიძეს, დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელს, საქმიანი დილაში კიდევ ერთი საინტერესო სტუმრობისთვის და ზამთრის სეზონი უკვე კარს მოგდგომია და საქმიანი დილის ბოლო ბლოკში კიდევ ერთ ადგილზე მოგიყვებით, რომელიც გუდაურს სულ მალე შეემატება, უბრალოდ შეემატა, მაგრამ მალე გაიხსნება. ახალი სასტუმრო გუდაური ლოჯი იანვარში იხსნება. მაია სიდამონიძე უმასპინძლებს ეკატერინე დუჩიძეს, ამბერ ჯგუფის დირექტორს და ნათია ჭიაურელს, სასტუმრო გუდაური ლოჯის გენერალურ მენეჯერს ამდენიმე წუთში გიბრუნდებით ამ თემით დროებით. ახალი სასტუმრო 15 მილიონიანი ინვესტიციით გამორჩეული ადგილმდებარეობით და განსაკუთრებული სერვისებით ამბერ ჯგუფის სიახლეებზე და გუდაური ლოჯის შესახებ უფრო მეც მაია სიდამონიძე და მისი სტუმრები გვეტყვიან, პროტრეველ ჯორჯიას მართველი პარტნიორი, ასევე ეკატერინე დუჩიძე, ამბერ ჯგუფის დირექტორი და ნათია ჭიაურელი, სასტუმრო გუდაური ლოჯის გენერალური მენეჯერი არიან საქმიანი დილის სტუდიაში. დილომშვიდობის მოგესალმებით. დილომშვიდობის მოგესალმებით. როგორც ყველამ ვიცით, ტურიზმის ინდუსტრია და სასტუმროს ინდუსტრია უკვე ძალიან ბევრ სიახლეებს გვთავაზობს ბაზარზე და სწორედ ერთ-ერთი მათგანი არის ამბერ ჯგუფი. პირველ რიგში დიდი მადლობა სტუმრობისთვის, იმიტომ რომ ვიცი რომ დღეს ძალიან მნიშვნელოვან სიახლეებს გავიგებთ, ასე ვთქვათ, რა ხდება დღეს სასტუმრო ინდუსტრიის ბაზარზე და პირველი ჩემი კითხვა ეკა იქნება შენთან, რა ასე ვთქვათ, რას წარმოადგენს ამბერ ჯგუფი, რა არის ძირითადი კონცეფცია და რა სეგმენტზე იქნება რეალურად გათვლილი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში ამბერ ჯგუფი თვითონ სახელი ამბერი არის ქარვის სფერთან დაკავშირებული. ანუ შესაბამისად ძალიან ბევრი ვიფიქრეთ ჩვენ ბრენდზე და ჩვენ სახელზე და მივედით იმ დასკვნამდე, რომ საქართველოს ბევრი უცხოელისთვის არის ღვინის ქვეყანა, ანუ ის ქვეყანა, სადაც დაიბადა ღვინა. შესაბამისად დავერქვით ამბერ ჯგუფი. ჩვენი ჯერ ძალიან პატარები ვართ, რამოდენიმე თვე არაც დავიბადეთ, თუმცა საკმაოდ ამბიციური გეგმები გვაქვს და გეგმილი გვაქვს 6 სასტუმროს გახსნა. პირველი იხსნება გუდაურში, შემდეგ 2 სასტუმრო იქნება მესტიაში, რაჭაში, შოვში, კერძოდ შოვში და კახეთში. საერთო ჯამში ვაპირებთ $65 მილიონამდე ინვესტიციის განხორციელებას, 600-მდე ოთახის გახსნას და 700-მდე ადამიანის დასაქმებას. როგორც ადგილობრივი, ასევე ძირითადად მაინც აქცენტს გავაკეთებთ ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებაზე. ჩვენი კონცეფცია და განსაკუთრებულები ვართ იმით, რომ აქცენტს ვაკეთებთ ქართული კულინარიის, ძველი კულინარიის და თანამედროვე კულინარიაზე ვაკეთებთ აქცენტს და ასევე, რა თქმა უნდა, სახელიდან გამომდინარე მეღვინეობაზე და ქართული ღვინის ტრადიციებზე.
რა პერიოდის განმავლობაში იგეგმება თუნდაც ამ 6 სასტუმროს გახსნა და უკვე შემდგომში ოპერირება? გუდაურს უკვე ვხსნით და დაგეგმილი გვაქვს საკმაოდ ამბიციურია ისევ გეგმა 3 წლის განმავლობაში ვხსნით ამ დამატებით 5 სასტუმროს. და არის თუ არა მაგალითად აქცენტები კონკრეტულ ლოკაციებზე და რეგიონებზე, იმიტომ რომ უმრავლესი ახალაც ჩამოთვალეთ სამთო სათხილამურო კურორტებზე პრინციპში. კახეთი, მათ შორის არ არის სამთო სათხილამურო. იცით რა, ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ უფრო იმ რეგიონებზე, მესტია, მრაჭა, სადაც ასე თუ ისე ინფრასტრუქტურა არ არის განვითარებული. ეს ის ადგილებია, რაც თუნდაც ადგილობრივმა მოსახლეობამ უკვე აღარ ვლაპარაკობ ტურისტებზე, რომ არიციან ამ ადგილების შესახებ. მე პირადად თოშევში ვიყავი სულ რამოდენიმე თვის წინ პირველად და გადავირიან ბუნებაზე და ზოგადად უფრო რეგიონებზე ვაკეთებთ აქცენტს. როგორც ვიცი, ერთ-ერთი პირველი სასტუმრო იქნება გუდაური ლოჯი, რომლის სურათები მე პირადად ვნახე და ძალიან დადებითი შთაბეჭდილებები და დიდი მოლოდინით ვარ განწყობილი. თქვენ იქნებით ამ სასტუმროს და ხართ უკვე ამ სასტუმროს გენერალური მენეჯერი. რა სიახლეები იქნება გუდაურში კონკრეტულად სასტუმროს მიმართულებით და რატომ უნდა დავრჩეთ გუდაური ლოჯი? ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. სასტუმრო გუდაური ლოჯი მდებარეობს პირველი საბაგიროს დასაწყისში და საკმაოდ მიმზიდველია მისი მდებარეობა, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული skin out-ი გააჩნია სასტუმროს, რაც გულისხმობს იმას, რომ მთაზე კომფორტულად გასვლას და დაბრუნებას ყოველგვარი ტრანსპორტის თუ ფეხით სიარულის გარეშე. სასტუმროს გააჩნია 121 ოთახი, 4 კატეგორიის 121 ოთახისგან შედგება. ესენი არის სტანდარტული ოთახები, საოჯახო ოთახი, ლუქსი და დუპლექსი. ასევე სასტუმროს გააჩნია რა თქმა უნდა სხვადასხვა სერვისი, რაც მიმზიდველი იქნება მომხმარებლისთვის. ეს არის რესტორანი კულინარიუმ ხაშერია, რომელიც ცნობილია ადგილობრივ პროდუქტებზე დამზადებული პროდუქტით და მას განსაკუთრებული კერძებით, რა თქმა უნდა. განსაკუთრებული შეფით. განსაკუთრებული შეფით, კი ბატონო. განსაკუთრებული მართლა, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ფაქტორია კულინარიულ სფეროში და განსაკუთრებით ბუდაურში. იმიტომ რომ ვიცი რომ რეგიონებში ჭირს, ასე ვთქვათ, ხარისხის შენარჩუნება, არა მარტო საკვების კუთხით, არამედ პრინციპში კადრების პრობლემაც არის, როგორ აპირებთ კადრების პრობლემის გამკლავებას იქიდან გამომდინარე, რომ ვიცით რომ ძირითადად რეგიონებში უფრო ამისი დიდი პრობლემაა. მინდა აღინიშნოს, რომ კადრების მოძიება რა თქმა უნდა მოხდა ადგილობრივი ბაზრიდანაც, თბილისიდანაც და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდანაც, რა თქმა უნდა ვაპირებთ ადგილობრივი ტრენინგების ჩატარებას, მათ გადამზადებას და კვალიფიკაციის ამაღლებას და სამომავლოდ მომავალში რა თქმა უნდა დასაგეგმი არის სკოლის გაკეთებაც, რომელიც შესაძლებელია იქნება რომ გამოვიყენოთ რეგიონებში. შემდგომი ასე ვთქვათ რუბრიკა შეგვიძლია უკვე ამ სკოლას მიუძღვნათ, იმიტომ რომ ნამდვილად ესეთი ტიპის სასწავლო დაწესებულებები უკვე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ბაზრისთვის. იქნება თუ არა მხოლოდ თქვენი ეკა შემდეგ ისვამ ამ კითხვას, იქნება თუ არა კონკრეტულად თქვენი ჯგუფისთვის განკუთვნილი ეს სასწავლებელი მომავალში და საერთოდ დაგეგმილი როგორ თქვა მარტო ჩვენი ჯგუფისთვის არა, ზოგადად ჩვენ ქვეყანას ჭირდება, იმიტომ რომ ეს სერვისი ძალიან ახალია და ეხლა იდგავს ფეხს და არის ამისი სერიოზული საჭიროება. ამიტომ მარტო ჯგუფისთვის არ იქნება, რა თქმა უნდა. ღვინის კუთხით რა ნიშა გექნებათ დაკავებული? იქნება ეს მხოლოდ ქართული ღვინოქვევრის ღვინის გარშემო ორიენტირებული? მხოლოდ და მხოლოდ ქართული, არა მარტო ქვევრის, ევროპული ღვინოებიც იქნება. ნათიას გამორჩა აღნიშნა, რომ გუდაურში გვექნება ძალიან დიდი wine shop-ი, ანუ ღვინის მაღაზია, სადაც იქნება მხოლოდ და მხოლოდ ქართული ღვინის უზარმაზარი 150 მეტი, ანუ 150 ღვინოზე მეტი გვაქვს ამ ეტაპზე უკვე შეძენილი. როგორც პატარა მეწარმეებისგან, მეღვინეებისგან, ასევე ისეთი დიდი ბრენდებისგან. და არის თუ არა მაგალითად მომავალში გეგმა რომ Amber Group-ი გახდეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქართული სასტუმროების ბრენდი საქართველოში. და საქართველოს ფარგლებს გარეთ? საქართველოს ფარგლებს გარეთ ამ ეტაპზე არ ფიქრობ. მაგრამ ფიქრობ თბილისში თუ ფიქრობთ მომავალში გახსნას? ამ ეტაპზე არ გვაქვს დაგეგმილი pipeline-ში არ გვესწრებს ყოველ შემთხვევაში. ძირითადად ჩვენ ვისაუბრეთ რომ სეგმენტი თუ ვაწვდები არის ძირითადად უფრო საშუალო და მაღალ სეგმენტზე გათვლილი. რა ტიპის ასე ვთქვათ დამატებითი ღირებულებები გაქვთ ამ კონკრეტული სეგმენტისთვის შექმნილი მომსახურების კუთხით, კონცეფციის კუთხით და სხვა ასე ვთქვათ. სასტუმროში გვაქვს საკმაოდ დამატებით სერვისები, ეს არის სპა მომსახურება, დახურული აუზის ამასაჟე ოთახები და რაც ყველაზე მთავარია, უზარმაზარი ღია ჯაკუზი, რომელიც გადაყურებს ესე ვთქვათ გუდაურის სარაჩვეულებრივ ხედებს. ასევე გვაქვს სასტუმროში უზარმაზარი ლობი ბარი, გვექნება ეგრეთ წოდებული კონცეპტ სტორი, სადაც წარმოდგენილი იქნება ქართული პროდუქცია. სასტუმროში გაგვაჩნია უზარმაზარი სკიდეპო, რომელიც აღჭურვილია უახლოესი ინვენტარით და რაც საკმაოდ დიდ კომფორტს
წარმოადგენს მოთხილამური ადამიანისთვის, შესაძლებელი იქნება როგორც თხილამურების ქირაობა, მათი ტექნიკური შეკეთება და ასევე თხილამურების განთავსება. აქვე დავამატებ, რომ სასტუმროში რესტორან კულინარი მხაშერიასთან ერთად გვექნება გარე ბარი, რომელიც ეს უნიკალური ბარია, ეგრეთ წოდებული ასე ვთქვათ skin out ბარი, სადაც მომხმარებელს შეიძლება რომ დააგემოვნოს უგემრიელესი კოქტეილები. და პიკანტური ხაში. და პიკანტური ხაში. მე ბოლო კითხვა მინდა ეკას დავუსვა, იმიტომ რომ როგორ წურება სამწუხაროდ რა ასე ვთქვათ მთავარ გამოწვევას შეხვდით ამ ეტაპისთვის სასტუმროების ასე ვთქვათ კუთხით განვითარების კუთხით. მთავარი გამოწვევა იყო დრო, იმიტომ რომ ძალიან აგვისტოში და შემომთავაზეს ეს თანამდებობა და ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი რომ დროში ჩავტეულიყავით სეზონისთვის გაგვეხსნა დასაქმების კუთხით იმდენად მცირე დრო ქონდა რომ კადრების მოძიების კუთხითაც ქონდა საკმაოდ ისეთი ჩელენჯი ასე ვთქვათ ტრანჩენი მომავალში არის გაართვით თავი მე მინდა წარმატებები გისურვოთ და იმედი მაქვს რომ ბევრ კარგ სიახლეს გავიგებთ კიდე თქვენი ჯგუფისგან დიდი მადლობა წარმატებები ამბერ ჯგუფს გუდაური ლოჯს და ამბერ ჯგუფს რომელიც 6 სასტუმროს გახსნას გეგმავს 3 წლის განმავლობაში და იმედია რომ ეს 6 და ეს რაოდენობა კიდევ უფრო მოიმატებს მე ის ფაქტი ძალიან მახარებს რომ ერთი მათგანი იქნება რაჭაში, როგორც გავიგეთ, მაისი დამოიძე ProTravel Georgia-ს მმართველი პარტნიორი ეკატერინე დუჩიძეს, ამბერ ჯგუფის დირექტორს და ნათია ჭიაურას სასტუმრო გუდაური ლოჯის გენერალურ მენეჯერს მასპინძლობდა. საქმიანი დილა სამით ვასრულებთ. ყველამ დღემდე საქმის კურსის გამოშვებაში შეხვდებით ერთმანეთს პროექტი.